დილამშვიდობის, საქმიანი დილას 9 სექტემბრის გადაცემას ვიწყებთ BMG TV-ზე. გვიყურებთ ჩვენს არხზე, მთავარ ბიზნეს მედია არხზე და გადაცემის რეტრანსლირება ხდება ჩვენი პარტნიორის TV პირველის ეთერში. დილამშვიდობის, საქმიანი დილა მოშაბათის დილასაც საქმიანად სრული შემართები და პოზიტიურად ვიწყებთ. სექტემბრის მეორე კვირაც ამოიქუქა და BMG-ს გუნდიც მზად არის. მზადვართ ყველა, სიახლე ბიზნესიდან, ეკონომიკიდან, მსოფლიოს თუ საქართველოს მნიშვნელოვანი ამბებიდან საქმიანი დილას ეთერში გაგიზიაროთ. სტუდიაში ნინი ლონგურაშვილი და ბექა ბაციკაძე მუშაობენ. საქართველო ჩეხეთი 4-1, დიახ 4-1 და არა სხვა რამ. გაეშვით და ნუ მიათრეთ ჩვენი ფეხბურთელების ნაშრომს და დახატულს ერთუ მეორე გაპარტახებულ ბოსტანში. ისე გაპარტახებულზე და ბოსტანზე რამდენიმე წლის წინ საქართველოს საფეხბურთო ნაკრებიც გაგახსნდებოდათ, ნუ ბოსტანზე ნაკლებად, რადგან ხალხის ნაწილი სტადიონებზე უფრო მარცვლოვანი კულტურების დათესვას ითხოვდა, როგორიცა მაგალითად სიმინდი ან პარკოსანი კულტურა ლობიო და ამ შემთხვევაში ყანა უფრო შესაძლებელი სახელწოდება იყო. მაგრამ ეს გზა მწარსულია, ეს გზა გავიარეთ და დარწმუნებული ვარ, იქ აღარ დაუბრუნდებით. მოცა კარგად თამაშობდით და ვაგებდით, როცა ცუდად თამაშობდით და კიდე უფრო მკიუნეულად ვაგებდით, როცა ხან საჯისბრალი იყო, ხან უხარისხო მოედნის, ხან ამინდის, როცა ხან ღმერთი სიმედი ჰქონდა და ხანდახან აღარც ღმერთი ქშველოდა. იყო დრო, როცა ნაკრების დაკომპლექტებაც რთული საქმე იყო, ფეხბურთელები კლუბების გარეშე, მოტივაციის და პატივისცემის გარეშე. თუმცა ეს გზა, როგორც ახსენე, უკვე გავიარეთ. თამაში ვისწავლეთ, ხო ვერ ვიტყვი, თამაში მაშინაც ვიცოდით, მაგრამ არ ვიცოდით, როგორ უნდა ყოფილიყავით ერთი გუნდი, ერთი მუშტი, რომელიც ნებისმიერ მეტოქეს შიშის ზარს სცემს. დღეს გუნდი ვართ თანამასობაში არა მარტო ფეხბურთელები, არამედ გულშემატკივრებიც. ჩვენც გავიზარდეთ, ჩვენც ვისწავლეთ, როგორ დავაფასოთ, როგორ უთანაგრძნოთ, როგორ გავამხნევოთ, როგორ გავიმარჯვოთ და როგორ დავამარცხდეთ. როგორ მოვახერხოთ და ესპანური ვალენსიიდან ერთ-ერთი საფეხბურთო კლუბის სოციალური ქსელის მენეჯერი საქართველოში ჩამოიყვანოთ და LRG გავაკეთებინოთ, ქართულად წერა დავაწყებინოთ და ვინ იცის, კიდევ რა შეგვიძლია შევასწავლოთ ბატონ ხავის. ოცნებები გზად მიღწეული წარმატებების გარეშე მხოლოდ ოცნებებია. ჩვენ კი როგორც ერთ-ერთ ვიდეოში, რომლის ყურებს დროსაც ალბათ ყოველას ყელში ბურთი გვეჭხირება, დავტირით კიდეც, ჩვენ უკვე აღარ გჯერა, ჩვენ უკვე ვიცით. აქ ნინის უნდა ეტირა და აგვისტოში საქართველოს საერთაშორისო რეზერვები გაიზარდა, წლიურად კლება თითქმის 600 მილიონი ამერიკული დოლარი. TBC კაპიტალმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გაუმჯობესა. მთავარი ეკონომისტის ყოველკვირეული განახლების თანახმად 2024 წლის რეალური ეკონომიკური ზრდა დაახლოებით 9%-ით განისაზღვრება. 2024 წლის პირველ ნახევარში სადაზღვევო კომპანიებმა 415 მილიონი ლარის სადაზღვევო ზარალი აანაზღაურეს პირდაპირი დაზღვევის საქმიანობიდან. აანაზღაურებული ზარალის ოდენობა წლიურად 57%-ით არის გაზრდილი. მიმდინარე წლის აგვისტოში 230 მილიონი ლარის სახაზინო ობლიგაციები და 40 მილიონი ლარის სახაზინო ვალდებულებები გაიყიდა. გალტენ თაგარტი მიუთითებს, რომ თვის ჭრილში საპროცენტო განაკვეთები ყველა ინსტრუმენტს შემცირდა. მთავრობა ეროვნულ ბანკს 28 მილიონ 600 ათას ლარად პირდაპირი მიყიდვის ფორმით გულიას 3 ნომერში მდებარე მიწამ და მშენებარე შენობა ნაგებობა მიჰყიდა. აღნიშნული ინფორმაცია BMG-ის ეკონომიკის სამინისტროში დაუდასტურეს და განავრცეს, რომ ქონებასთან ერთად მარეგულირებელ უწყებას უკვე მომზადებული შენობის პროექტიც გადაეცემა. წინასწარი პროგნოზით წელს რთველში ჯამურად 500-ზე მეტი ღვინის საწარმო იქნება ჩართული. 6 სექტემბრის მდგომარეობით გადამუშავებულია 30000 ტონამდე ყურძენი, აქედან 15000 ტონამდე რქაწითელი, 10000 ტონამდე საფერავი, ხოლო დანარჩენი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. საქართველოდან ჩინეთის მიმართულებით საერთაშორისო სახმელეთო სატვირთო გადაზიდვების კვოტები იზრდება. თუ 2024 წელს ორმხრივი ტრანზიტული ნებართვებისთვის 3000 ერთეული კვოტა იყო გამოყოფილი, მომავალი წლიდან ეს კვოტა 66%-ით გაიზრდება. უხსტუმრიანობა გვაქვს 9 სექტემბრის საქმიანი დილას ეთერში. ორშაბათ დილას ჩვენთან ერთად საქმიანად დაიწყებენ გიორგის ხერტლაძე, მეღვინეობა რტონის და მეღვინეობა მელიტონის დამფუძნებელი. სტუმართან ერთად რთველის მიმდინარეობას შევაფასებთ. ასევე დისტანციურ კავშირზე გვეყოლება ლემან სილაგავა, ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი, მასთან ერთად პურის ფასის სტაბილურობაზე და ფქვილის საიმპორტო ფასის გახანგრძლებაზე ვისაუბრებთ. ასევე დღევანდელ გადაცემაში ეკონომიკის ოლიმპიადის ფინალურ რაუნდზე სასაუბროდ შემოგვერთდებიან თამთა კაკაურიძე, ეკონომიკის ოლიმპიადის ხელმძღვანელი და მირიან ფაიქიძე, ეკონომიკის ოლიმპიადის საერთაშორისო ფინალური რაუნდის ოქროს მედლის მფლობელი.
ათი საათის შემდეგ თათია ჩაფიჩაძე ორშაბათი დილიდან მასპინძლობს. პაატა ცაგარაიშვილს სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის დირექტორს მასთან ერთად მოვიკითხავთ. ანტიდასავლური პოლიტიკის ეკონომიკურ საფრთხებს, ასევე სტუდიაში ველით ირაკლი მაკალათიას ეკონომისტს, ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლის მიზეზებს განმარტავთ. Лаша Берекашвили, Travel to Georgia-ს დირექტორი შემოგვერთდება დისტანციურად და მასთან ერთად მოვიკითხავთ, თუ როგორ დასრულდა ზაფხულის ტურისტული სეზონი იმერეთში და გადაცემის ბოლო სტუმარი იქნება ნანა ჩარკვიანი. Vineflyer-ის მარკეტინგის ხელმძღვანელი სტარტაპის გეგმებს მოვისმენთ და შეთავაზებებს, რომელიც კომპანიას შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს აქვს მორგებული. ჩინეთის მდიდარი ადამიანები სულ უფრო მეტად ეძებენ საზღვარგარეთ ბიზნესის ინვესტიციების საშუალებებს. ამ სათაურით აქვეყნებს სტატია CNBC, როგორც გამოცემა წერს, წელს ჩინეთიდან ინვესტიციების იაპონიაში გადატანის მნიშვნელოვანი ტენდენცია დაფიქსირდა, რასაც ხელს უწყობს ჩინურთან შედარებით იაპონური იენის გაუფასურებაც. ამასთანავე, მიუხედავად მცირე გამყარებისა, იაპონური იენი ამჟამად მაინც სუსტ მდგომარეობაში რჩება. CNBC აღნიშნავს, რომ მდიდარი ჩინელები ქვეყნის გარეთ სიმდიდრის ზრდისთვის ალტერნატიულ გზებს დიდი ხანი ეძებენ. გამოცემის ცნობით, ჩინეთის ვაჭრობის სამინისტროში განაცხადეს, რომ მიმდინარე წლის იანვარ-ივლისში ჩინეთში დაფუძნებული ინვესტორების არაფინანსური პირდაპირ ინვესტიციები საზღვარგარეთ 16.2%-ით გაიზარდა და ჯამურმა ღირებულებამ 83.76 მილიარდი დოლარი შეადგინა. ჩინეთის ვაჭრობის სამინისტროში განმარტეს, რომ აღნიშნული ინვესტიციები 6100-ზე მეტმა ბიზნესმა განახორციელა. ამასთანავე, არაფინანსური პირდაპირ ინვესტიციები ჯამში 152 ქვეყანაში განხორციელდა. CNBC-ის სტატიის გასამყარებლად კი გეტყვით, რომ ჩინური კომპანია Hygreen Energy ესპანეთში, ანდალუსიას რეგიონში მწვანე წყალბადის საწარმოს ასაშენებლად 2.2 მილიარდი დოლარის ინვესტიციას ჩადებს და ამის შესახებ უკვე Reuters-ი რეგიონულ მთავრობაზე დააყრდნობით იტყობინება. ოფიციალური განცხადების თანახმად კი ინვესტიცია უფრო ფართო შეთანხმების ნაწილი გახლავთ, რომელიც ესპანურ კომპანია Cocabenguas-თან თანამშრომლობას ითვალისწინებს. კომპანიას ესპანეთში მწვანე წყალბადის ტექნოლოგიის შექმნა და განვითარება ებალება. ცნობისთვის, ანდალუსია ესპანეთსა და ევროპის მასშტაბით მწვანე წყალბადის წარმოებაში ლიდერი პოზიციის დაკავებას ცდილობს, რასაც ხელს მისი ქარისა და მზის ენერგიების მზარდი პოტენციალიც უწყობს. მწვანე წყალბადი განახლებადი ენერგიის გამოყენებით იწარმოება და მიუხედავად იმისა, რომ ევროპის დეკარბონიზაციის მთავარ ფაქტორად სწორედ მწვანე წყალბადი მიიჩნევა, როგორც წესი მისი წარმოება კონკურენტული არ არის, რადგან სუბსიდირების გარეშე დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ამასობაში ინდოეთის რიგით მეორე ყველაზე მდიდარი ადამიანი, ადანი გრუპის დამფუძნებელი გაუტამ ადანი, მშობლიურ მხარეში მიკროჩიპების 10 მილიარდ დოლარიანი ქარხნის მშენებლობას აანონსებს. ქარხანა, რომელიც მუმბაის მახლობლად ტალოჯაში განთავსდება, ისრაელურ Tower Semiconductor-თან თანამშრომლობით აშენდება. კონკრეტულად, როდის ამოქმედება ქარხანა დაზუსტებული არ არის, მაგრამ ცნობილია, რომ თავდაპირველად ქარხანაში თვეში 40,000 ჩიპი დამზადდება, მეორე ეტაპზე კი წარმოდობა გაორმაგდება. მიკროჩიპები, რომლებსაც გაუტამ ადამის ქარხანაში დამზადებენ, სხვადასხვა მოწყობილობებში იქნება გამოყენებული, მათ შორის დრონებში, ავტომობილებსა და smartphone-ებში. გაუტამ ადანის ამ გადაწყვეტილებას რამდენიმე ახსნა აქვს. პირველ რიგში, გაუტამ ადანის შემოსავლის გაზრდა სურს, რადგან კვლევითმა ორგანიზაცია Heidelberg Research-მა მის კომპანიას ფაქტობრივად ხაზი გადაუსვა და ადანი, რომელიც თავის დროზე უმდიდრესი ადამიანების სამეულში შედიოდა, რამდენიმე ათეული პოზიციით უკან დახია. ამასთან, მიკროჩიპების სექტორის განვითარება ინდოეთის პრემიერ-მინისტრის ნარენდრა მოდის ხედვასაც ემთხვევა, რაც გასაკვირი არ არის, რადგან ადანი და მოდი ხშირად თანამშრომლობენ. თუმცა წმინდა ფინანსურ სარგებელთან ერთად მიკროჩიპების წარმოება ძალიან მნიშვნელოვანი არის გეოპოლიტიკურადაც, მით უფრო მას შემდეგ, რაც ნარენდრა მოდი ტრანსფორმირდა და ერთ-ერთ მთავარ ლიდერად ჩამოყალიბდა პლანეტაზე. დღეს მიკროჩიპების ბაზრის 60%-იან წილს ტაივანური TSMC ფლობს, რომელიც მიკროჩიპებს რამდენიმე ადგილას აწარმოებს და მათ შორის ტაივანში, რომელიც ბოლო წლებში ჩინეთს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის მიმდინარე სავაჭრო ომის ერთ-ერთ ყველაზე ხელ წერტილად იქცა. მიკროჩიპების ინდუსტრიის განვითარება კი პირდაპირ კავშირში არის სამყაროს ტექნოლოგიურ განვითარებასთან, რადგან ნებისმიერი მოწყობილობა, რომელსაც დღეს ვიყენებთ და იყენებს სხვადასხვა ტექნოლოგიური კომპანია და ამა თუ იმ ჩიპის
არის აღჭურვილი და დროსთან ერთად ასეთი მოწყობილობების რაოდენობაც მხოლოდ გაიზრდება. ამასთან მიკროჩიპებზე და პროცესორებზე მოთხოვნის მკვეთრი ზრდაც ხელოვნური ინტელექტის ბუმთანაც არის მათ შორის დაკავშირებული, რადგან საკმაოდ დიდი ზომის ნეირონული მოდელების განვითარებისათვის დიდძალი კომპიუტერული სიმძლავრე არის საჭირო, რომელსაც სწორედ რომ პროცესორები ქმნიან. Სურსათის გლობალური ფასების თაობაზეც მოგახსენებთ, რომელიც გაეროს ინდექსის მიხედვით აგვისტოში ოდნავ შემცირდა. ინფორმაციას როიტერი ავრცელებს, კერძოდ ინდექსი ივლისის 121 პუნქტიდან აგვისტოში 120.7 პუნქტამდე დაეცა. შაქრის, ხორცისა და მარცვლეულის გაიაფება, მზის პროდუქტებსა და მცენარეულ ზეთზე ფასების ზრდა დააკომპენსირა. Ამასთან აგვისტოს მაჩვენებელი 1 წლის წინანდელ დონეზე 1.1%-ით, ხოლო 2022 წლის მარტში დაფიქსირებულ პიკზე 84.7%-ით დაბალი იყო. მსოფლიოში ყველაზე გაყიდვადი სასურსათო პროდუქტების მონიტორინგისთვის ფასების ინდექსი აეროსურსათის და მსოფლის მეურნეობის აგენტოს მიერ გამოითვლება. ორგანიზაციამ წელს მარცვლეულის გლობალური წარმოების პროგნოზი 2.8 მილიონი ტონით 2.8 მილიარდ ტონამდე შეამცირა, რაც თითქმის 2023 წლის დონის იდენტურია. კლება ძირითადად ფურაჟული მარცვლეულის მოსავლის გაუარესება შეეხება, რისი მიზეზიც ევროკავშირში, უკრაინასა და მექსიკაში სიცხეები და გვალვა. სააგენტო ასევე 2024-2025 წლების სეზონური წლის ბოლოსთვის მარცვლეულის გლობალური მარაგის შესახებ თავისი პროგნოზი 4.5 მილიონი ტონით 890 მილიონ ტონამდე შეამცირა. კლიმატური პირობები კი საფრთხეს უქმნის იტალიის სამხრეთ რეგიონებში ზეითუნის ზეთის წარმოებასაც. ევრონიუსი იტყობინება, რომ ნოემბერში ზეთის ხილის მოსავლიანობის პროგნოზი გასულ წელთან შედარებით 50-დან 80%-ით არის შემცირებული. ფოჯის პროვინციაში, რომელიც იტალიური ზეითუნის ზეთის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი წარმოებელია, ინდუსტრია წყლით 4 სხვადასხვა რეზერვუარიდან მარაგდება, რომლებიც წვიმის წყლით ივსება, თუმცა წელს 4-დან 3 რეზერვუარი მხოლოდ ნახევრადა ყოსავსე და ერთ-ერთ მათგანში კი მხოლოდ 2.5 კუბური მეტრი წყალი არის, მაშინ როდესაც წყალსატევის მოცულობა 17 მილიონი კუბური მეტრია. მართალია, ზეთისხილის ხეს ნაყოფიერებისათვის თუ სხვა მცენარეებთან შედარებით ნაკლები წყალი სჭირდება, თუმცა გვალვა და 50 დღის განმავლობაში 40 გრადუსიანი ტემპერატურა მათ მოსავლიანობაზე მაინც მოქმედებს. ანალოგიური ვითარება არის ასევე საბერძნეთშიც, სადაც მოსავლის აღებამდე 6 კვირით ადრე ნიადაგში ზეთისხილისთვის საკმარისი წყალი აღარ აღმოჩნდა. ადგილობრივი ფერმერები იტყობინებიან, რომ საშუალოზე დაბალი ნალექი და თბური ტალღები ინდუსტრიას საკმაოდ ძვირი უჩდება. კლიმატური პირობები და სითბო დადებითად მოქმედებს ლიეტუას საზამთროს წარმოებლებზე, რომელთა რაოდენობა ქვეყანაში ბოლო წლებში მზარდია. უკვე გამოყვანილია ლიეტუას კლიმატზე ადაპტირებული საზამთროს რამდენიმე ახალი ჯიშიც. ყველაზე დიდი საზამთრო რა წელს გავზარდა 25 კილოგრამს იწონის, ვაპირებ ის ლიეტუას ეროვნულ რეკორდზე დავარეგისტრირო, ამბობს საზამთროს მწარმოებელი ნელიუს ზალეცკისი. გასულ წელს ზალეცკისის ფერმაში მოყვანილი ყველაზე დიდი საზამთრო 16 კილოგრამს იწონიდა, წელს კი რეკორდული ნაყოფი გაცილებით დიდია. მის ფერმას ელექტრიას მახლობლად მდებარე 20 ჰექტარ მიწაზე მთლიანობაში დაახლოებით 7 ტონა საზამთროს წარმოება მოყვანა შეუძლია. ფერმერის თქმით, კლიმატის დათბობის წყალობით საზამთროს მომყვანი ფერმერების რაოდენობა ლიეტუაში ყოველწლიურად იზრდება. საზამთროს მომწიფებას ბევრი მზე სჭირდება, ამიტომ კლიმატის დათბობასთან ერთად ეს ტენდენცია შენარჩუნდება. თავის ფერმაში ზალეცკის საზამთროს 6 სახეობა აქვს, თუმცა ამაში არ შედის ლიეტუური ჯიშები, რომლებიც უკვე გაყიდვაშია. საზამთრო ანტიოქსიდანტების და C ვიტამინის წყაროა, მაგრამ ისინი ზომიერად უნდა მოიხმაროთ, რადგან დიდი რაოდენობით შაქარსაც შეიცავს. ლიეტუური ფერმერებისგან განსხვავებით კი ნაკლებად ბედნიერები არიან თურქი ფერმერები, სადაც სამხრეთის კონიას რეგიონში, რომელიც თავისი ხორბლის მინდვრებით არის ცნობილი, ბოლო დროს მიწაში დიდი ზომის ღრმულები ჩნდება. ეს კი საფრთხეს უქმნის სასოფლო სამეურნეობო საქმიანობას და ასევე უახლოვდება დასახლებულ ადგილებს. ბოლო ინფორმაციით, ასეთი ორმოების რაოდენობა უკვე 2600-ს გადასცდა. როგორც ვარაუდობენ, უმეტესობა გვალვისა და მიწისქვეშა წყლების უკონტროლო გამოყენებას უკავშირდება. ხრმულების შემსწავლელი კვლევითი ცენტრის დირექტორი აცხადებს, რომ ეს ფენომენი ყოველთვის არსებობდა და იარსებებს, თუმცა ადამიანის საქმიანობა მათი რაოდენობის ზრდასაც იწვევს.
თბილისში ესთეტიკის ახალი ცენტრი გაიხსნა და ჩვენ უკვე გადავედით, მე მგონი, უკვე სიუჟეტების ნაწილზე. შემოგვეპარა სიუჟეტები და ქართული აქაური ჩვენებური ამბები, სიახლეები არის ქართულ ესთეტიკურ ბაზარზე. მაგ როგორი არის ლილაკ ესთეტიკის კონცეფცია? რითი არის ის გამორჩეული და ასევე განსხვავებული? და რას შესთავაზებს თავის მომხმარებლებს აი ამ დეტალებს უკვე ესთეტიკის ახლად გახსნილი ცენტრის შესახებ ჩვენი სიუჟეტიდან მოგიყვებით, რომელიც თიკონ ადმელაძემ მომზადა ოშებათი დილისთვის. Pesarion Shghentis 8 numeri Lilac Estetike. Esa Silamazis akhali tsentri Tbilisshi, romelits tavis movlistvis ganqutsmel qvela protseduras ert sirtseshi aertianebs da tavis momkhmareblebs sruqopil. Braval mkhri momsakhurebas tavazobs. Misi shekmnis mizanit stored es iqo. Adamianebistvis mietsa shesadzrebloba rom qvela sasurvali protsedura drois da energiis dazlogvit ert sirtseshi chaetarebinat. Lilac Estetike amjama 15-18 adamians asakmebs, tumtsa kompanias tsin didi gegmebi aqs. Ganvitarebas akhali servisebis da მეტებას, გაფართოებას და შესაბამისად დასაქმებულების რიცხვის ზრდასაც გეგმავენ. ჩვენი მიზანი იყო ის, რომ ყველაფერი ყოფილიყო ერთ სივრცეში, რაც სილამაზესთან არის ასოცირებული. ეს არის ლაზეროთერაპია, ვიზაჟი, კოსმეტოლოგია, მასაჟი, მაკიაჟი, პედიკური, მანიკური, ყველაფერი ერთ სივრცეში, რაც ადამიანს უფრო კომფორტულად აგრძნობინებს თავს. ესთეტიკის ცენტრის გახსნის ღონისძიება 8 სექტემბერს გაიმართა. დასაწყისშივე გახსნის დღესვე ამ ობიექტმა უამრავი დედებითი ენერგიითა და განწყობით სავსე ადამიანი გააერთიანა, რომლებსაც ლილაკ ესთეტიკის ინტერიერის დათვალიერების, აქაური სერვისების გაცნობისა და მისი შეფასების შესაძლებლობა მიეცათ. დღეს მიმყოფებით ესთეტიკის ახალი ესთეტიკის ცენტრის გახსნაზე ლილაკის სახელწოდებით. Ну, რა შეიძლება ვთქვა, მე ხა პირველად ვარ აქ, რა თქმა უნდა, და შესანიშნავი ხარისხიდან ხვდა, უმაღლესი ხარისხიდან ხვდა და დამხვდა და მე მაგალითად დიდი მოყვარული არა ვარ თავის მოვლის, მაგრამ ნუ აქ ხარისხს და დონეს რო უყურებ, მე მგონი დავიწყებ აქ სიარულს და რა თქმა უნდა ხშირად ვივლი ხოლმე აქ. ძალიან მომეწონა პირველ რიგში, მინდა აღნიშნო და შემოსვლისთანავე მივხვდი, რომ ამ ადგილის ხშირი სტუმარი ვიქნებოდი. ძალიან მიყვარს ეს ხალხი, ძალიან თბილი და საყვარელი ხალხია და შესაბამისად ვულოცავ, მიხარია ყოველი წარმატება და განსაკუთრებულად გადადგმული დიდი ნაბიჯები მათი. საოცარი სივრცე გაიხსნა ქალბატონებისთვის და არა მხოლოდ. უზომოდ მოხარული ვარ, რომ ვარ დღეს აქ ამ მნიშვნელოვან დღეს ამ უსაყვარლეს გოგოებთან. ინტერიერი ყველაფერი უზომოდ ახვეწილია უმაღლეს დონეზე, როგორც შეეფერება ამ საოცარ გოგონებს. ლილაკ ესთეტიკმა მომხმარებლების ყურადღების მიქცევა პირველივე დღიდან მოახერხა. შესაბამისად წინ დიდი გზა, რომელსაც ის თავის დასაქმებულებით, პრემიუმ კლასის მომსახურებით და სერვისებით თავის მომხმარებლებთან ერთად გააგრძელებს და ყოველდღიურად სულ უფრო მეტ ერთგულ ვიზიტორს შეიძენს. საქართველოს ბანკის მხარდაჭერით სასტუმროების სექტორისთვის 6 სექტემბერს ბათუმში ამადეუსის მასტერკლასი სახელწოდებით ციფრული შესაძლებლობები სასტუმროს ბიზნესისთვის გაიმართა. ამადეუსი საერთაშორისო კომპანიაა, რომლის საქმიანობა ავიაკომპანიებისათვის, აეროპორტებისა და სასტუმროებისათვის ტურისტული ტექნოლოგიების და გადახდის გადაწყვეტილებებს უზრუნველყოფს. უფრო მეტ დეტალს ღონისძიებისა და განხილული თემების შესახებ სიუჟეტიდან გიამბობთ. საქართველოს ბანკისთვის ტურიზმისა და სტუმარ მასპინძლობის სექტორის განვითარება ერთ-ერთი პრიორიტეტულია და ამ მიმართულებით ინიციატივებს აქტიურად ახორციელებს. ამჯერად ბანკის მხარდაჭერით სასტუმროების სექტორისთვის ბათუმში ამადეუსის მასტერკლასი სახელწოდებით ციფრული შესაძლებლობები სასტუმროს ბიზნესისთვის ჩატარდა. ამადეუსის საერთაშორისო კომპანია, რომლის საქმიანობა ავიაკომპანიებისთვის, აეროპორტებისა და სასტუმროებისთვის ტურისტული ტექნოლოგიებისა და გადახდის გადაწყვეტილებებს უზრუნველყოფს. მასტერკლას ჯოიგოში წყვებოდა, რომელიც ამადეუს ჰოსპიტალიტის კომერციული დირექტორია ინდოეთის, ახლო აღმოსავლეთის, აფრიკისა და თურქეთის ბაზრებისთვის. შეხვედრაზე მან ფასწარმოქმნისა და ციფრული ტექნოლოგიების როლზე, მიმდინარე და სამომავლო ტენდენციებზე და ხო საინტერესო თემებზე ისაუბრა. დღევანდელი ღონისძიება იმ ჰოტელიერებზე არის გათვლილი, რომლებიც ბათუმში ოპერირებენ. მნიშვნელოვანია მათ გააცნობიერონ, თუ როგორ იცვლება მომხმარებელთა ქცევა, ინტერესები. თანამედროვე ეპოქის მომხმარებელს მხოლოდ ერთ ადგილას ჩატარებული კვლევის არ ჯერა, არამედ ისინი ამ კვლევებს უამრავ სხვადასხვა ადგილას ატარებენ. ასევე მნიშვნელოვანია იმიცოდნა, თუ როგორ შევქმნათ ბრენდი ციფრულ სამყაროში და დავრწმუნდეთ, რომ ის ამ ეპოქის მომხმარებელს საუკეთესო გამოცდილება შეუქმნის. ციფრული რეალობა სულ უფრო დიდ მნიშვნელობას იძენს. მართალია, ტრადიციული ტურისტული სააგენტოები კვლავ იარსებებენ, თუმცა მოგზაურობის ონლაინ სამყარო სულ უფრო მნიშვნელოვანი, რთული და კომპლექსური ხდება. ამიტომ სასტუმროებისთვის გარდაუვალი მოცემულობაა ონლაინ მარკეტინგზე კიდევ უფრო მეტად კონცენტრირება.
სემინარზე საქართველოს ბანკის ციფრული საბანკო ეკოსისტემის სამსახურის უფროსმა გიორგი კინწურაშვილმა დამსწრე აუდიტორიას ბიზნეს მენეჯერის პლატფორმა და მისი შესაძლებლობები გააცნო. საქართველოს ბანკი განაგრძობს ბიზნესის მხარდაჭერას და დღეს კერძოდ ტურიზმის ბიზნესის განვითარებისთვის ჩამოვიყვანეთ ერთ-ერთ საერთაშორისო ორგანიზაცია ამადეუსი, რომელიც არის ტექნოლოგიური ორგანიზაცია, რომელსაც აქვს პროდუქტები, რომელიც დაეხმარება ჩვენ მომხმარებლებს და საქართველოში ყველა ამ სექტორში მოღვაწეს, რომ უფრო განვითაროს თავის ბიზნესი და უფრო რაღაც მაღალ ნიშნულზე აიყვანოს შემოსავლები. დღევანდელ ორგანიზებაში მონაწილეობს ვაცნობთ ETS managers, რომელიც არის საერთოდ ახალი სივრცე, სადაც ასტუმროებს შეუძლიათ რომ შექმნან საკუთარი შეთავაზებები მომხმარებლებისათვის. ეს არის ძალიან საინტერესო, რატომ რომ სოციალური მედიის და ინტერნეტის გარდა მათ საშუალება და მათი პროდუქტი განათავსონ საქართველოს ბანკის ციფრულ არხებში, მაგალითად mobile bank-ში, internet bank-ში და ასე. სადაც მილიონ ნახევარი ადამიანი ყოველდღურად შედის. ამის გარდა საინტერესოა იმიტომ, რომ რეკლამის მიწოდება მომხმარებლამდე ხდება მისი ტრანზაქციული მონაცემების ანალიზის საფუძველზე. ანუ სასტუმროებს საშუალება აქვთ ისეთ ადამიანებს მიწვდნენ, რომლებიც ზუსტად დაინტერესებული არიან სასტუმროების მოძებნით, შიდა ტურიზმით. ამადეუსის მასტერკლასის საშუალებით დამსწრე აუდიტორიას შესაძლებლობა ჰქონდა მიიღოს საჭირო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია ბიზნესის მართვისთვის, გაცნობოდნენ მიმდინარე და სამომავლო ტენდენციებს და ამასთანავე მიიღოთ ინფორმაცია, თუ როგორ შეუძლიათ საქართველოს ბანკის ბიზნეს მენეჯერის პლატფორმის გამოყენება ბიზნესის ზრდისა და განვითარებისთვის. UBS-ის გლობალური სიმდიდრის 23 წლის მოხსენების მიხედვით, გასულ წელს გლობალური სიმდიდრე საშუალოდ 4.2%-ით გაიზარდა, თუმცა მცხადი არ აერთგვა რონად. სიმდიდრის უთანასწორობა არამხოლოდ ქვეყნების, არამედ რეგიონების მიხედვითაც გამოკვეთილია, როგორც საშუალო, ასევე მედიანური საზომით. რომელ რეგიონებში არის სიმდიდრის ზრდის ყველაზე მაღალი ტემპი და რომელი ქვეყნები ლიდერობენ ერთ ზრდასრულზე სიმდიდრის ყველაზე მაღალი მაჩვენებლით? დეტალებს სიუჟეტიდან გიყვებით. ორიათას 23 წელს გლობალური სიმდიდრე 4.2%-ით გაიზარდა, რაც უპირველესად გლობალური საფონდო ბაზრების აღდგენასა და ინფლაციური წნეხის შემცირებას უკავშირდება. სიმდიდრის ყველაზე მკვეთრი ზრდა ევროპაში, ახლო აღმოსავლეთსა და აფრიკაში ფიქსირდება. ამ რეგიონებთან შედარებით ზრდის ტემპი შედარებით დაბალია ამერიკის შეერთებულ შტატებში, რაც წლიურად დაახლოებით 2.5%-ით განისაზღვრება. რეგიონული თვალსაზრისით 2023 წელს საშუალო სიმდიდრე შემდეგნაირად ნაწილდება: ახლო აღმოსავლეთისა და აფრიკის შემთხვევაში ერთ ზრდასრულზე $76,000 მოდის. აზია-წყნარ ოკეანეში ეს მაჩვენებელი $156,000 შეადგენს, ხოლო ამერიკაში $56,000-ია, რაც შეეხება ცალკეულ ქვეყნებს. UBS-ის უახლეს მონაცემებზე დაყრდნობით, ერთ ადამიანზე ყველაზე მაღალი საშუალო სიმდიდრის მაჩვენებლით ლიდერი ქვეყანა შვეიცარია. თუ კი 2022 წელს ერთ ზრდასრულ შვეიცარიელზე $685,226 მოდიოდა, 2023 წელს ეს მაჩვენებელი $79,612 გაიზარდა. რომ განმარტოთ, ერთ ადამიანზე ყველაზე მაღალი საშუალო სიმდიდრე ქვეყნის მთლიანი სიმდიდრის ზრდასრულ მოსახლეთა რაოდენობაზე გაყოფით ითვლება. ეს მაჩვენებელი შეიძლება იყოს გადახრილი უკიდურესად მაღალი ან დაბალი ღირებულებებით, როგორიცაა მილიარდერების მფლობელობაში არსებული სიმდიდრე. ამავე რეიტინგის მიხედვით მეორე ქვეყანა ლუქსემბურგია, $67,524. ეს არის თანხა, რომელიც სიმდიდრის განაწილებით ლუქსემბურგის ერთ ზრდასრულ მოსახლეს ხვდება. ევროპული სახელმწიფოების შემდეგ მესამე ადგილს ჰონგ-კონგი ეკავებს, სადაც ერთ ზრდასრულ მოსახლეზე საშუალოდ $582,000 მოდის. რეიტინგის ათეულში კი პოზიციებს ამერიკის შეერთებული შტატები, ავსტრალია, დანია, ახალი ზელანდია, სინგაპური, ნორვეგია და კანადა ინაწილებენ. როგორც ვხედავთ, ყველაზე შეძლებული ქვეყნებიდან ბევრი პატარა ქვეყანაა წარმატებული ფინანსური სექტორით, მათ შორის ლუქსემბურგი და სინგაპური. ეს ქვეყნები საკმაოდ მოცულობითი პირდაპირი უცხოური ინვესტიციებით სარგებლობენ და ამავე დროს პრო-ბიზნესის პოლიტიკით გამოირჩევიან, რაც თავის მხრივ სიმდიდრის ზრდას უზრუნველყოფს. თუ ჩვენ გადავხედავთ სიმდიდრის განაწილების უფრო წარმომადგენლობითი მედიანური საზომით შეფასებულ ქონებას, ის სულ სხვა შედეგს მოგვცემს. მედიანური სიმდიდრე არის ღირებულება, რომელიც მოსახლეობის მთლიან სიმდიდრეს ნახევრად ყოფს.
ხობს, რაც იმას ნიშნავს, რომ მოსახლეობის ნახევარს მეტი აქვს ნახევარსკი ნაკლები. ის ეგრეთ წოდებული შეფუთვის შუაგულს წარმოადგენს. უამრავი ქვეყნის მაგალითზე შედეგები ხატყობს, რომ მედიანური სიმდიდრე ერთ ზრდასრულ მოსახლეზე გაცილებით დაბალია ვიდრე საშუალო, რაც ხას უსვამს სიმდიდრის სხვაობას პოპულაციაში. მაგალითისთვის, საშუალოსთან შედარებით მედიანური სიმდიდრის მაჩვენებელი 4-ჯერ ნაკლებია შვეიცარიაში, ხოლო ამერიკის შეერთებულ შტატებში 5-ჯერ. სიმდიდრის მედიანური განაწილებით რეიტინგის სათავეში ლუქსემბურგია, ქვეყანა სადაც პოპულაციასთან შეფარდებით მილიონერების ყველაზე მაღალი კონცენტრაცია. მაგალითად, თუ 56 ქვეყანაში მილიონერების რაოდენობა საშუალოდ 1.5%-ით განისაზღვრება ლუქსემბურგში, ის 16% შეადგენს. რაც შეეხება სიმდიდრის მაჩვენებელს მედიანური საზომით ერთ ზრდასრულ ლუქსემბურგელზე, $372,248 მოდის. რეიტინგის ხუთეულში ასევე პოზიციონირებს ავსტრალია, ბელგია, ჰონგ-კონგი და ახალი ზელანდია. ილამ მშვიდობის, ვინც ახლა შემოუერთდით ბიზნეს მედიას, ეს BMG-ა და მისი ტელეპროექტი საქმიანი დილა. სტუდიაში ნინი ლონგურაშვილი და ბექა ბაციკაძე მუშაობთ 9 სექტემბრის საქმიან დილას. 9 სექტემბერს გარემოს ეროვნული სააგენტო საქართველოში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას პროგნოზირებს, ზოგან ხანმოკლე წვიმას ელჭექით. დასავლეთ საქართველოში ჰაერის ტემპერატურა 25-დან 30 გრადუსამდე გათბება, აღმოსავლეთ საქართველოში ასევე დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატების ფონზე შესაძლოა ზოგან ხანმოკლე წვიმა და ელჭექი იყოს. ჰაერის ტემპერატურა კი 26-31 გრადუსს მიაღწევს. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება იქნება, თუმცა 9 სექტემბერი დედაქალაქში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის. ჰაერის ტემპერატურა ღამით 17, დღესით კი 30 გრადუსი იქნება. აქვე ვიდრე სხვა ამბებზე გადავალთ, აწ უკვე გასული ზაფხულიდან მოყოლებული ამბები რომ ამოვწუროთ, გეტყვით რომ 2024 წლის ზაფხული რეკორდულად ცხელი იყო. ევრონიუსის ცნობით 2023 წლის აგვისტოში დაფიქსირებული მაღალი ტემპერატურის გამო კლიმატის მეცნიერები ახალი რეკორდის დამყარებას წელს აღარ ვარაუდობდნენ, თუმცა 2024 წლის აგვისტო გასული წლის მსგავსი იყო და რეკორდულად ცხელი ზაფხულის გამო კოპერნიკუსი წლის პროგნოზიც განაახლა და ვარაუდობს, რომ მთლიანად 2024 ასევე რეკორდულად ცხელი იქნება. ევროკავშირის კლიმატის სამსახურის ინფორმაციით, ივნისში, ივლისსა და აგვისტოში გლობალური საშუალო ტემპერატურა 16.8 ცელსიუსი იყო, 0.3 გრადუსით მაღალი, ვიდრე 2023 წლის ანალოგიურ პერიოდში. აღსანიშნავია, რომ კოპერნიკუსის ინფორმაციას 1940-იანი წლებიდან აგროვებს ეს ორგანიზაცია და სწორედ ამ ბაზას ადარებს მიმდინარე მონაცემებს, თუმცა სხვადასხვა ამერიკული, ბრიტანული თუ იაპონური ბაზები, რომელთა წარმოებაც ადრეული 19 საუკუნიდან დაიწყო, ასევე გვეუბნება, რომ ბოლო ათწლეულში საშუალო ტემპერატურა ყველაზე შესამჩნევად გაიზარდა. დღევანდელ ვალუტის კურსსაც მოგახსენებთ, ვიდრე 17 საათზე საქართველოს ეროვნული ბანკის შეცვლილ კურს გამოაქვეყნებს, იქამდე 9 სექტემბერს დოლარის ოფიციალური ღირებულება 2.69 თეთრი იქნება, 1 ევროს ოფიციალური ღირებულება კი 2.99 თეთრს შეადგენს. 14.1 თეთრით გამყარდა 6 სექტემბერს ლარი გირვანქას ტერმინთან მიმართებით, რომლის ფასმაც 3.54 თეთრი შეადგინა. საქართველოს ეკონომიკას არ ვწდებით და აი ამ თემით ვაგრძელებთ გადაცემას და სულ რამდენიმე წუთში მოგიყვებით სიახლეების შესახებ საქართველოს თუ მსოფლიოს ეკონომიკიდან, რომელიც მიმდინარე კვირაში უნდა გასაჯაროდეს. იქამდე კი ლონდონის საფონდო ბირჟას გადავხედოთ, სადაც საქართველოს ეკონომიკა სამი კომპანიის მეშვეობით არის წარმოდგენილი. საქართველოს ბანკის აქციების ფასი 10.98%-ით შემცირდა და ამჟამად ერთი აქციის ღირებულება 40.55 გირბანკა სტერლინგი ღირს. კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 1.930 მილიარდ სტერლინგს აღწევს და ბოლო 6 თვეში საქართველოს ბანკი ის აქციები 6.71%-ით გაიზარდა. TBC PLC-ის აქციების ღირებულება ერთ კვირიან ჭრილში 9.94%-ით შემცირდა. ბანკის ერთი აქცია 28.40 გირვანქა სტერლინგი ღირს, კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია კი ამჟამად 1.560 მილიონ გირვანქა სტერლინგს აღწევს და ბოლო 6 თვეში TBC PLC-ის აქციები 2.24%-ით შემცირდა. საქართველოს კაპიტალის აქციებს რაც შეეხება, ღირებულება 5.38%-ით შემცირდა და შედეგად ერთი აქციის ფასი 9.67 გირვანქა სტერლინგი გახდა. შედეგად კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 450 მილიონ გირვანქა სტერლინგს აღწევს და ბოლო 6 თვეში კომპანიის აქციები 13.20%-ით შემცირდა.
Կասոլի կվերիս էկոնոմիկ ուրի անպեպիրո մամով ծորոտ, գլոբալ ուր բիժեպսած կատավխետոտ, Կասոլի Սամուշաու կվերը, ամերիկուլի Սապոնդո բիժիստույս կանսակութրեպիտ առասախարբի էլու աղմջնտա, դող ջոնսիս նաստակիսատա, ինդեկսաց ռոմելից էրտկույրաշի թիտքմիս 7% իտ տայցա։ Հատ շեխաբ ուգվ է բունեպրիվայիր Սևրուկավ շիրծ մաշտաբիտ մեկավատ սատի էներգիի սպասի 80-տեկուսմետի էվրոս պարգլեպ շիմարգիով սրած 7% են կլեպաս ծարմուատգենց Հուբրիկիս ծարմդգենիա G4C, Եվրոխութիս ստանդարդիս սացուավի սակարտվելոշի։ Եներգետիկուլ բիրժածեց գադավինացլոց սեկտեմբրիս տույս տասացղիսիս կան գանսխոյաբիտ, պրենտիս մարկիս նավտովիս պասի դայեցադա, դղես միսի պասի 71 դոլարիս պարգլեպշի է, WTI-ի դախոյաբիտ 77 դոլարա դիվաճրեպարած էրտկիրաշի 100% են կլեպաս նիշնոս։ Ռուսուն ավտովսրած չեխեբա գիրեբուլ է բողծուլալիա դա բարելի ուրալցիս պասի 77 դոլարիս պարգլեպշի է։ Ադգլոբրի բազարձ է սարձողիս պասերցրած չեխեբա սակարտովս բազարձի արսեբուս խադասխավա բրենդիս կասամարսադուգրևզի ապրելիս բոլո դեկադի շեմդեք սարձողիս պասի Պեղայն աշի սխատասխոս ադգուրզը սացողիս գիրեբուլ է բամ ասեք ամոյի կուրեմը։ Հուբրիկիս ծարմդգենիա G4C, Եվրոխութիս ստանդարդիս սացողիս սակարտվելոշի։ Վիդրե նինի եմզադե բատքեն տույսմիմ դինարեք իրիս խոնիս ձիև էբի կագացնոտ, իկամդե մոգախսենև տեկանոմիկ ուրում տավար սիախլ էպս, ռոմասաց ծխրա սեկնեմբրիս կիրաշի ունդավելոդոտ, այնպորմացի էբի Իխիլավոտ մաղուրեպլեպիշտույս կեմ գետգիտրամ իմ դինարեք իրաս ինուստորտը ուրադղեպի սենտրշի էուրոկավշիրի իկնեբա, ռոմլի սենտրալ ուրումա բանքման մոնիտարվուլ պոլիտիկաստան դակավշիրեպիտ ումնիշնոլովանեսի Սայմտելի 5%-ի գանիսազգրեմա նացլոտ Սայմտելի 5%-ի։ Թավատ ECB-ս գադացխետի լեպամ դամուկ իտեպուլի իկնեպա Եվրոզոնիս մաշտապիտ ինվլասի շեմ ծիրեպած դե էկոնոմիկ ուրի զրդիս դինամիկազեմ, ռոմլիս թավոբազի ինպլացի որիմտելի 6% դեկնեպամ շեմցիր է բուլիր, ասաց պետերալ ուրի ռեզերույստույս կոնգրետ ուլի կրիտիկ ուլի նիշնլով բակուս։ Ինպլացիս գանախլ է բուլ մոնաց եմ զգագացնով շինետիս խայլիսուպլեպատ Նեսկույրա մակրոեկոնոմիկ ուրի մողլեն էբի թիքնեբա դատրդուլի, թումցա գարկով սիախլ էպ շեղիտ խոպտ կոմպանի էբի սմխրիդանած մագալիտատ էդոբիմ դա ինդի դեկսմա կոհարտալ ուրիշ էդեգեբի ունդած արմուատ գինան խոլո որակումա, նայիքմա, կրոգերմա ինվեստոր էպտան շեխոդրեբի ունդա գամարդոն դա սամամավոլո զրդիս մոլոդին էպի ծարմուատ գինան։ Չեխեբա սակարտովոս ստատիստեկիս էրունուլի սամսախուրի գասաջորեպս մոնիտարուլի սիստեմիս պինասուրի բազրիստա պիսկալուրի ստատիստեկիս մաչունեպլեպս ասև է շեղիտ խոպտ իրդապերի ուծխորի ինվեստիցի էպիս մաչունեպլս գամուկղնդեպա մաչորի սամխման բլով պասեպիս հարմոնիզ է բուլի ինդեկսի։ Վաճրոբիս էկսպրես մոնացեմ էբի, նամուշեվարի ծատեպիս ինդեկսի դա բրունույս մոցուլոբիս ինդեկսի, որյատաս 84 իմլիսիս ընդգոմարևովիցի։
ეკონომიკური კალენდრის შემდეგ ღონისძიებების აფიშაზეც გეტყვით და დილიდან სრულად ინფორმირებული იქნებით მიმდინარე კვირაში დაგეგმილი აქტივობების შესახებ. მით უფრო რომ ჩვენი პარტნიორი TicketGIS ვებგვერდზე მრავალფეროვანი არჩევანი არის საკმაოდ ბევრი მიმართულებით და გამორჩეულად ხუთ ღონისძიებას, რაც შეეხება დღეიდან თბილისში სტარტს აიღებს თბილისის გასტროკვირეული. თბილისის გასტროკვირეული ის პირველი არის, ვინც საქართველოში მდგრად გასტრონომიაზე დაფუძნებულ კულინარიულ პრაქტიკებს ნერგავს დახვეწილი. კულინარიული შედევრების ფონზე თბილისი გასტროკვირეულის ვახშმების სერია საყრდნობა მდგრადი გასტრონომიის კონცეფციას, რაც აჩვენებს რამდენად ეკომეგობრული და პასუხისმგებლიანი შეიძლება იყოს კულინარიის ხელოვნება. გასტროვიკის პირველ დღეს 19 სექტემბერს გლაროს ოლდ თაუნი უმასპინძლებს თბილისის გასტროკვირეული დღეიდან ორშაბათიდან 9 სექტემბრიდან 15 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდება. მეორე ამბავს, რაც შეეხება, ვინც ზაფხულის სეზონზე ვერ მოახერხა ბილეთების შეძენა, თაკარაზე ქართული ნაციონალური ბალეტის სუხიშვილების კონცერტები განახლდება 10 სექტემბრიდან. თაკარა ერთ-ერთი გამორჩეული სივრცე არის საქართველოში, სადაც ქართული ნაციონალური ბალეტი სუხიშვილები მუდმივად განახლებულ ქორეოგრაფიულ დადგმებს წარმოადგენს და სუხიშვილების კონცერტებიც სამშაბათიდან ხვალიდან, ანუ 10 სექტემბრიდან 15 სექტემბრის პერიოდში გაიმართება თაკარაზე ღია ცისქვეშ. გაბრიაძის თეატრს, რაც შეეხება, უკვე 5 შაბათს 12 სექტემბერს გელიან სპექტაკლზე ჩემი გაზაფხულის შემოდგომა. ეს არის ისტორია დიდი გულის მქონე პატარა ჩიტ ბორია გადაიზე. მოქმედება ომის შემდგომ ქუთაისში ვითარდება. სპექტაკლი 19 საათზე დაიწყება. 13 სექტემბერს კი მანკი უმასპინძლებს ტექნოს პიონერის რობერტ ჰუდისა და მისი შვილის ლირიკ ჰუდის ლეგენდარულ პროექტს ფლორ პლანს. ფლორ პლანი დეტროიტიდან წამოსული მამაშვილის უნიკალური პროექტი გახლავთ. მსოფლიოში ცნობილი ფლორ პლანი უკვე ქართული აუდიტორისთვისაც კარგად ნაცნობი პროექტი არის, რომლის პერფორმანსაც უკვე კუსტვაზე დაუწყარი მოგონებები აქვს შექმნილი. 13 სექტემბერს კი კონცერტი 23 საათიდან დაიწყება. ქალაქ თბილისის მერის მხარდაჭერით კი მე-16 თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი უკვე 17 სექტემბერს აიღებს სტარტს და 4 ოქტომბრამდე გაგრძელდება. 17-დან 18 სექტემბრის ჩათვლით თბილის თეატრის დიდი ვარსკვლავი რობერტ ვილსონის სპექტაკლით „ქარიშხალი“ ესტუმრება. 23 სექტემბერს, რაც შეეხება, ლეგენდარული რეჟისორი მონტის ნეკროშუმის უკანასკნელი სპექტაკლი „შიმშილის არტისტი“ გაიმართება, რომელიც კაფკას ტექსტის ხედვით არის შექმნილი. სპექტაკლი თეატრის სახელოსნოში იქნება წარმოდგენილი. 4 ოქტომბერს, რაც შეეხება, უკვე კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო თეატრი აკრამ ჰან კომპანიის ჯუნგლების ახალი წიგნს უმასპინძლებს. 24 სექტემბრიდან 29 სექტემბრის ჩათვლით კი ქართული სპექტაკლების პროგრამა ჯორჯიან შოუკეისი გაიმართება. წელს ჯორჯიან შოუკეისზე წარმოდგენილი არის 46 ქართული სპექტაკლი, როგორც დედაქალაქიდან, ასევე რეგიონებიდან. წინანდლის ისტორიულ მამულში 9 დღიანი მუსიკალური ზღაპარი დასრულდა. წინანდლის ფესტივალის მე-6 სეზონი, რომელსაც ტრადიციულად კომპანია სილკნეტი წარადგენს, 31 აგვისტოდან 8 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდა და მსმენელს 17 დაუვიწყარი დღის და საღამოს კონცერტები წარუდგინა.
წლევანდელ სეზონზე ბანკა უკასიურ ახალგაზრდულ ორკესტრში 7 ქვეყნის 80-მდე ახალგაზრდა მუსიკოსი გაერთიანდა მსოფლიოში აღიარებულ დირიჟორებთან და სოლისტებთან ერთად ფესტივალის სავიზიტო ბარათად ქცეულმა ორკესტრმა 4 კონცერტი გამართა. წინადის ფესტივალის 8 დღიან დატვირთულ საკონცერტო პროგრამას დამახსოვრებელ საღამოები შემატა თუმანიშვილის თეატრის სპექტაკლმა და ქართული ნაციონალური ბალეტის სუხიშვილების კონცერტმა. ამის მიღმა აღსანიშნავია ისიც, რომ ჭავჭავაძეების სახლ მუზეუმში მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ქართველი აბსტრაქციონისტი ფერმწერის ჯიფსონ ხუნდაძის გამოფენას მასპინძლობდა წლევანდელი წინადის ფესტივალი მსოფლიოში სახელგანთქმულმა ობოისტმა და დირიჟორმა ფრანსუა ლელუმ პანკავკასიურ ორკესტრთან ერთად დახურა. ეროვნულ ბანკს ახალი შენობა ექნება. მისამართი ნაცნობია. ჯერ ბიზნეს სახლის და მოგვიანებით კი ეკონომიკის სამინისტროსთვის ასაშენებელი სივრცე ცენტრალურ ბანკს 28 მილიონ 600 ლარად ჩაბარდა. განხორციელებელი იდეების მისამართზე სხვადასხვა პროექტისთვის გადასახადის გადამხდელებს თანხები არაერთჯერ აქვთ დახარჯული. ვიდრე ეროვნული ბანკის მომავალი შენობის ესკიზი საჯარო გახდება, საჯარო უწყებები არც იმას აზუსტებენ, თუ რა ბედიელის ეკონომიკის სამინისტროს, რომლის გუნდის წევრი ებიც მეცხრე წელია ერთდროულად რამდენიმე მისამართზე არიან გადანაწილებულები. რამდენი დავხარჯეთ განხორციელებელ იდეებში და რას გეგმავს გარაგეგმა აქვს ეკონომიკის სამინისტროს? ანუკა ჯოხაძე შეეცადა ყველა ინფორმაციის შეკრებას. ორთაჭალაში გულიას 3 ნომერში მდებარე ეს მიწისნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობა სულ ცოტახნის წინ ეროვნულმა ბანკმა მთავრობისგან პირდაპირი მიყიდვის წესით შეისყიდა. ეს კი ის შენობა ნაგებობა, რომელიც წლების წინ ბიზნეს სახლის იდეის განხორციელების მიზნით აშენდა, თუმცა ამ შენობა ნაგებობას წლების განმავლობაში დანიშნულება არაერთხელ შეეცვალა. გულიას 3 ნომერში ბიზნეს სუბიექტებს 600-ზე მეტი მომსახურების ერთდროულად ერთ სივრცეში მიღების შესაძლებლობა უნდა ჰქონოდათ. საპარტნიორო ფონჩი ფარცკი კომერციულად არარენტაბელურად აფასებდნენ, თუმცა განიხილავდნენ ამ ტერიტორიაზე მულტიფუნქციური ცენტრის მოწყობასაც. იმ ტერიტორიაზე, სადაც ეკონომიკის სამინისტრომ წესით ბინა უნდა დაიდოს, როგორც თქვენ ხედავთ, 10 თვის შემდეგაც არაფერი შეცვლილა. ბოლო ვერსიით ამ შენობის ადგილზე ეროვნული ბანკის სათავო ოფისი უნდა აშენდეს. ცენტრალურმა ბანკმა მთავრობისგან 28 მილიონ 600,000 ლარად 13421 კვადრატული მიწისნაკვეთი და მასზე განთავსებული ეს შენობა ნაგებობა შეისყიდა. გადაწყვეტილება 26 აგვისტოდ თარიღდება. ეროვნულ ბანკში ახალი სათავო ოფისის ღირებულებაზე დეტალურად არ საუბრობენ, თუმცა ამბობენ, რომ ადგილზე ახალი შენობა აშენდება. შესაბამისად, სავარაუდოდ ბანკს წლების წინ ბიზნეს სახლისთვის განკუთვნილი შენობის დემონტაჟი მოუწევს. ახალი თანამედროვე ოფისის აშენების მიზნით ეროვნულმა ბანკმა სახელმწიფოსგან მიწისნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობა შეიძინა. ბოლო წლების განმავლობაში სების ფუნქციების მნიშვნელოვანი ზრდის გამო ეროვნული ბანკის სათავო ოფისი ვეღარ უზრუნველყოფს საჭირო სამუშაო პირობების დაკმაყოფილებას. შესაბამისად, გასულ წლებში მიღებული იქნა გადაწყვეტილება დამატებითი ფართების იჯარით სარგებლობასთან დაკავშირებით. შედეგად, ამ ეტაპზე სების სტრუქტურული ქვედანაყოფები განთავსებულია სხვადასხვა შენობაში, რაც ქმნის ბიზნეს პროცესების დროში გახანგრძლივებისა და კომუნიკაციის შეფერხების რისკს და წარმოშობს დამატებით ხარჯებს. ეროვნული ბანკის სამუშაო პროცესის ეფექტიანი წარმართვის, ასევე ხარჯების ეკონომიისა და თანხების გონივრულად განაწილების მიზნით სახელმწიფოსგან შეძენილ მიწის ნაკვეთზე ეროვნული ბანკი საკუთარი სახსრებით ახალ ოფისს ააშენებს. კონსტრუქციის მშენებლობაზე ბრძანება ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა 2016 წელს გასცა. ვიწყებთ პროექტს, ეს არის ერთიანი ბიზნეს სივრცის შექმნის პროექტი, ბიზნეს სახლი. შენობის კონცეფციის პრეზენტაციისას მაშინდელი პრემიერი კვირიკაშვილი გვარწმუნებდა, რომ პროექტის განხორციელების შემდეგ ბიზნეს სახლი მომსახურების დროს და დანახარჯებს შეემცირებდა. შენობის კონსტრუქციის ასაშენებლად ბიუჯეტიდან 10 მილიონი ლარი დაიხარჯა, თუმცა თანხაც და დროც მხოლოდ გეგმის ერთი ნაწილის შესრულებისთვის აღმოჩნდა საკმარისი. კონტრაქტორი, რომელიც პროექტის აღსრულებას უზრუნველყოფდა, ორჯერ გამოცხადებული ტენდერის და გამოყოფილი 82 მილიონი ლარის მიუხედავად ვერ მოიძებნა. ამასობაში ბიზნეს სახლის შექმნის იდეას ქართული ოცნების მთავრობის შემადგენლობაში ცვლილებები წამოეწია და 2019 წელს ოცნების მთავრობის ახალი ხელმძღვანელობის გუნდმა პროექტის კონცეფცია დაიწუნა და ბიზნეს სახლის იდეამაც ვირტუალურ სივრცეში გადაინაცვლა. მოხდა გადაწყვეტილების მიღება იმასთან დაკავშირებით, რომ ამ სერვისების მიწოდება მოხდეს ელექტრონული სახით და ამისთვის არ არის საუცილებელი ცალკე მდგომი შენობის ქონა. იდეები ბევრი იყო, მათი შესრულების გეგმაზე ბიუჯეტიდან თანხებიც დაიხარჯა, თუმცა სიტყვა საქმედ ვერ იქცა.
ბიზნეს სახლისთვის აშენებული შენობის კარკასისთვის დანიშნულების მოძიებაში 2021 წელს საპარტნიორო ფონდი ჩაერთო, რომლის ხელმძღვანელიც ტერიტორიაზე მრავალფუნქციური ცენტრის შექმნას განიხილავდა. ერთ-ერთი ვარიანტი, რომელიც ახლა წარმოიჭრა, არის ის, რომ დამატებით აღებული იქნას ტერიტორია მის გვერდით, სადაც აშენდება საცხოვრებელი საოფისე, სასტუმრო, ანუ ასეთი კომპლექსური შიდაარსის შენობა და შეიძლება იქ უკვე გაკეთდეს დიდი სავაჭრო ცენტრი, ეს ერთ-ერთი ვარიანტია. ამ განცხადებიდან მალევე მეორედ გაპრემიერებულმა ირაკლი ღარიბაშვილმა წინამორბედების მსგავსად გადასახადების გადამხდელებს საკუთარი ხედვა გააცნო და ტერიტორიის განვითარების ახალი გეგმა დადო. ბიზნესმენია, რომ 7 წელი თავის შენობა არ აქვს ეკონომიკის სამინისტროს. ამიტომ ბატონ ლევანთერთი ვისაუბრეთ და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გვაქვს უნიკალური ადგილი ორთაჭალაში, იქ აშენდება ეკონომიკის სამინისტრო, სადაც მთელი თავისი სიპებით ყველაფრით განთავსდება თანამედროვე შენობაში. ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერობისას სამინისტროს ახალი შენობის პროექტირებაზე გამარტივებული შესყიდვით 1.700.000 ლარის ღირებულების ხელშეკრულება კონტრაქტორ კომპანია შპს მიდამოსთან გაფორმდა. კომპანიის დირექტორი ორი წლის წინ BMG-სთან ამბობდა, რომ პროექტი მზად იყო, რომელიც ადგილზე ორი 10-სართულიანი შენობის აშენებას მოიცავდა, სადაც სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებულ ყველა უწყებას უნდა დაედობინა. ამ მონაცემებით ღარიბაშვილის იდეად დარჩა და 26 აგვისტოს პრემიერ ირაკლი კობახიძის ბრძანებით ტერიტორია გაიყიდა. ეკონომიკის სამინისტრო კი ისევ ოფისის გარეშე დარჩა. ეროვნული ბანკის განმარტებით ქონება ესაჭიროებათ ადმინისტრაციული შენობის სათაო ოფისის ასაშენებლად. ეკონომიკის სამინისტრომ განიხილა ეროვნული ბანკის მიერ წარმოდგენილი დასაბუთება, გაითვალისწინა მისი საჭიროება და მიიღო გადაწყვეტილება შენობის პრივატიზებასთან დაკავშირებით. საპრივატიზებო თანხა 28,659,365 ლარს შეადგენს. ქონებასთან ერთად ეროვნულ ბანკს გადაეცემა მანამდე მომზადებული შენობის პროექტიც. რა დრო და რა ფინანსები დასჭირდება ორთაჭალაში ეროვნული ბანკისთვის ახალი შენობის აშენება მოწყობას ჯერ უცნობია. უცნობია რაბედიელის ეკონომიკის სამინისტროსაც, რომლის თანამშრომლებიც უწყების შენობის 2015 წელს გაყიდვის შემდეგ რამდენიმე მისამართზე არიან გადანაწილებული. ბიზნეს სახლის იდეა კი იდეად დარჩა, რომლის სისრულეში მოყვანა მთავრობამ 10 წელი ვერც რეალურ და ვერც ვირტუალურ სივრცეში ვერ შეძლო. საქართველოდან ჩინეთს მიმართულებით საერთაშორისო სახმელეთო სატვირთო გადაზიდვების კვოტები იზრდება. შეთანხმება საერთაშორისო საავტომობილო ტრანსპორტის სფეროში საქართველო-ჩინეთის პირველ შერეული კომისიის სხდომაზე შედგა, რომელსაც ქართული დელეგაციიდან სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან გამყველიძე ესწრებოდა. რამდენით იზრდება სატრანზიტო კვოტები ჩინეთთან და რა საშუალება ეს ქართველი გადამზიდავებისთვის? ბიზნესის შეფასებებს ელენე გოგბრაშვილის სიუჟეტში ნახოთ. ჩინეთ საქართველოს შორის სახმელეთო სატვირთო გადაზიდვების კვოტები იზრდება. ორ ქვეყანას შორის ჩინეთში მიღწეული შეთანხმებით ქართველი გადამზიდავებისთვის გამოყოფილი ნებართვები სახმელეთო ტვირთის ტრანსპორტირებისთვის 2025 წლიდან შევაძალაში. კერძოდ, როგორც სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოდან გვაცნობეს, თუ 2024 წელს ორ მხრივი ტრანზიტული ნებართვებისთვის 3000 ერთეული კვოტა იყო გამოყოფილი, მომავალი წლიდან ეს კვოტა 66%-ით გაიზრდება. 150%-ით იზრდება მესამე ქვეყანაში ან ქვეყნიდან ტვირთის ტრანსპორტირებისთვის გამოყოფილი კვოტა. ქართველი გადამზიდავები ჩინეთიდან ტვირთების გადაზიდვის ნებართვას წლებია ითხოვდნენ. წელს პირველი პრეცედენტი იყო, როცა ჩინურმა მხარემ საქართველოს შესაბამისი სატრანზიტო კვოტები განუსაზღვრა. ბიზნესი ამბობს, რომ ეს შესაძლებლობაა ქართველი გადამზიდავები ლოგისტიკური სერვისების ექსპორტიორებიც გახდნენ. პირველი ერთ-ერთი მიზეზი კიდე განვითარების გადაზიდვის თვალსაზრისით ეს არის სუეცის არხის კრიზისი და დღეს დაახლოებით 90-100 დღე უნდებით ტვირთის ჩამოტანას სვით. და ტარიფი საკმაოდ გაზვირებული არის და ამ შემთხვევაში სახმელეთო გადაზიდვები ერთ-ერთი კაი ალტერნატივა გახდა. პირველ რიგში ტარიფები დაიწია, ვინაიდან ჩვენ ქართული კომპანიები მას გრძელვადიანი გეგმით უყურებთ და ვითარდებით, აქამდე ვქირაობდით უცხოელ გადამზიდავებს, დღეს უკვე ჩვენ მანქანებში ვტვირთავთ ტვირთებს ჩინეთში, ახლო მოსაზღვრე ქვეყნებში და შემოგვაქვს ტვირთები საქართველოში. პირველი ეს, ხოლო კვოტების გაზდა და განსაკუთრებით მესამე ქვეყნებზე განვითარება მოიცავს საშუალებას, რომ მოახდინოთ ექსპორტი ჩვენი ლოგისტიკური მომსახურების ახლო სამეზობლო ქვეყნებში და ეს თავისთავად უკვე განვითარების ახალ ეტაპს გვაძლევს. წითელი ზღვის კრიზისის ფონზე ჩინეთიდან ევროპაში სახმელეთო გზით ტვირთის ტრანსპორტირება ერთ-ერთ ალტერნატივად იქცა. მიუხედავად იმისა, რომ საზღვაო ტრანსპორტირების ტარიფები 20-30%-ით იაფია, ვიდრე სახმელეთო მიმართულება, თუმცა როგორც ბიზნესი ამბობს, ტვირთმფლობელებისთვის დროის თვალსაზრისით სახმელეთო გადაზიდვები გაცილებით მომგებიანია.
ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო კვოტებზე მუშაობა და კვოტების რაოდენობის გაზრდაზე მუშაობა და ეს დაგვეხმარება ჩვენ ავითვისოთ კონკრეტულად ეს მიმართულება საზღვაოს გარდა სახმელეთო გადაზიდვები ჩინეთიდან საქართველოზე და ევროპის მიმართულებით. თუ შევადარებთ საზღვაო მიმართულებას, მოგეხსენებათ, რომ წითელი ზღვის კრიზისი ისევ აქტიურ ფაზაშია და აქედან გამომდინარე, ნელ-ნელა თვითონ კლიენტებმაც დაიწყეს მოთხოვნა სახმელეთო მიმართულებით, რადგან ნუ მართალია სახმელეთო ფასი ცოტათი ცდება საზღვაო გადაზიდვის ფასს, თუმცა დროის კუთხით იმდენად მომგებიანია, რომ ბევრ ჩვენს მომხმარებელს ურჩევნია ასე ვთქვათ, ცოტა მეტი გადაიხადონ, მაგრამ უფრო ადრე ჩამოვიდეთ ტვირთი. ამ ეტაპზე ჩინელი გადამზიდავები საქართველოს მიმართულებით ტვირთების ტრანსპორტირებით არ ინტერესდებიან. თუმცა, როგორც ტოპტრანსის აღმასრულებელი დირექტორი განმარტავს, სატრანზიტო კვოტა მხოლოდ ქართველი გადამზიდავებისთვის არ იზრდება. შესაბამისად, არსებობს რისკი, რომ მომავალში ჩინელი გადამზიდავები ქართულ კომპანიებთან სერიოზულ კონკურენციაში შევიდნენ. ძირითადი გადაზიდვები ხორციელდებოდა საზღვაო მიმართულებით. ამ შემთხვევაში გადამზიდავებს საშუალება ეძლევათ, რომ სახმელეთო ტრანსპორტით გადაზიდონ თითოეული ტვირთი, რაც თავისუფლ გარკვეულ პლუსებთან არის დაკავშირებული. ერთი, ვადები, შემდგომ უფრო მოქნილობა, კვოტების გაცემა სამცხლოდ არ გულისხმობს მხოლოდ ჩვენ ქვეყანაში არსებულ კომპანიებს, რომ ქონდეთ ამის შესაძლებლობა. ეს გულისხმობს ჩინეთში რეგისტრირებულ კომპანიებსაც, მათსაც გადის, ასე ვთქვათ, ეს ხაზი. და ამ დიდმა კომპანიებმა, რომ მოინდომონ ამ აქტივობის განხორციელება, ვფიქრობ, რომ დროის ცვალებადობასთან ერთად მომავალში შეიძლება გარკვეული საფრთხეები შეუქმნან ქართულ გადამზიდველებს. ჩინეთი საქართველოსთან სატრანსპორტო სფეროში ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებას გეგმავს. ორი ქვეყნის წარმომადგენლების შეხვედრაზე ცნობილი გახდა, რომ ჩინეთი საქართველოსთან ერთად ლოგისტიკური ცენტრების შექმნასაც განიხილავს. SBMG და მისი საქმიანი დილა ვაგრძელებთ. 9 სექტემბრის გადაცემას გვიყურებთ BMG TV-ზე და გადაცემის რეტრანსლირება ხდება ჩვენი პარტნიორი არხის. TV პირველის ეთერში სტუდიაში ბექა ბაციკაძემ და ნინი ლონგურაშვილი მუშაობენ. სეზონს შემოდგომას და რთველს ვეხმიანებით გადაცემის ამ ნაწილში სულ რამდენიმე წუთში დისტანციურად სტუმართან ერთად ვისაუბრებთ პირდაპირ ეთერში ამ თემაზე. იქამდე სტატისტიკას მოუშველიებ, რომელიც BMG-ს ღვინის ეროვნულმა სააგენტომ მიაწოდა. 6 სექტემბრის მდგომარეობით გადამუშავებული 30,000 ტონამდე ყურძენი, აქედან 15,000 ტონამდე რკაწითელი, 10,000 ტონამდე საფერავი, ხოლო დანარჩენი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. 2024 წელს ყურძნის საპროგნოზო მოსავალი 300,000 ტონა შეადგენს. დღეისათვის რთველის საკოორდინაციო შტაბში უკვე რეგისტრირებულია 340 ღვინის საწარმო, რომლებიც ეტაპობრივად ჩაერთვებიან ყურძნის.
მიზნის გადამუშავების პროცესში. სამინისტროს გავრცელებული ინფორმაციით, მევენახე ფერმერების მიერ ყურძნის მოსავლის რეალიზაციის ხელშეწყობის და მეღვინეობის დარგის სტაბილური განვითარების მხარდაჭერის მიზნით, საქართველოს მთავრობა რთველი სუბსიდირებას წელსაც ახორციელებს. სუბსიდია 20,000-ზე მეტ მევენახეს მოსავლის რეალიზაციის, ხოლო რთველში ჩართულ 500-მდე კომპანიას ყურძნის შეუფერხებლად შესყიდვა გადამუშავების საშუალებას მისცემს და ამ პროცესში უნდა დაეხმაროს. მოსავლიანობაზე, ფასებზე და რთველის ხარისხზე ვისაუბრებთ ნახლავ სტუმართან ერთად. საქმენდილას ეთერს დისტანციურად გიორგი სხირტლაძე, მეღვინეობა არტონის და მეღვინეობა მელიტონის დამფუძნებელი ვერდება. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობა. მოგესალმებით. პირველ რიგში რთველი კარს მოგვადგა თქვენც, როგორც ვიცი, რაღაც პროცესები უკვე დაწყებულია კახეთის რეგიონში. მოსავლიანობა როგორია, ამ თემაზე დავიწყოთ საუბარი. წელს, ასე ვთქვათ, ხარისხი და რაოდენობა როგორია თქვენ შემთხვევაში? კი ბატონო, რაც შეეხება რთველს, ანუ წელს შედარებით ადრე არის, ანუ ნაადრევი რთველი, ანუ როგორც დასავლეთ საქართველოში, ასევე აღმოსავლეთ საქართველოში უფრო ადრე შემოვიდა ყურძენი. რაც შეეხება მოსავალს, ანუ წელს უფრო შაშანდელთან შედარებით უკეთესის მოსავალია, უხვი და ხარისხითაც ნორმალური არის ამ ეტაპზე. რამ განაპირობა მოსავლის სიუხვე და ხარისხის გაუმჯობესება, თქვათ, 2023-თან შედარებით? იცით, როგორია, წინა წელი ითვლება, რომ ანუ მევენახეობის კუთხით ძალიან ცუდი წელი იყო. წინა წელი იყო თვითონ რაღაც დაავადებებით დახუნძლული და ისეთი, რომ ვენახები რაღაც 30-40% განადგურდა. წელს სტაბილური მოსავალი არის, ანუ კარგი წელი იყო წინა წელთან შედარებით და ამიტომ, ანუ ითვლება, რომ მოსავალი უხვია და აღარ არის თქვა ყურძნის პრობლემა. შედარებით ნაადრევი პერიოდი ახსენეთ რთველისთვის, რაჭის რეგიონისთვის განსაკუთრებით ახლა ცოტა ადრეა წესით ყურძნის კრეფა. თუმცა ეს აგრო პერიოდები და აგროვადები რაღაცნაირად იცვლება. ჩვენც გქონდა დღეს გადაცემაში, მაგალითად ლიეტუაში საზამთროს ფერმერების რაოდენობა იზრდება, იმიტომ რომ უფრო ცხელა ლიეტუაში, საბერძნეთ პრობლემა აქვს მოსავლიანობის ზეთის ხილის ნაწილში და ასე შემდეგ. მოკეთ, რამდენად მოუწევს სამომავლოდ ფერმერებს გადაწყობა მევენახეებს ამ აგრო ახალ აგრო პერიოდებზე? საჭიროა თუ არა ეს დღეს? თქვენი, ასე ვთქვათ, პროგნოზი და შეფასება როგორია? ანუ რაც შეეხება ამ ადრეულ რთველს, ანუ წელს გამოვიდა, რომ სადღაც ორი კვირით რაჭაში ზოგადად ოქტომბრის დასაწყისში არის ხოლმე და გუშინ გავზომეთ ჩვენ შაქრები და სადღაც 21-22 არის უკვე ალექსანდროულის ჯიშის ყურძენში შაქრიანობა. რაც შეეხება სიცხეებს, მაინც და მაინც სიცხეებით გამორჩეული ზაფხული არ ყოფილა. უბრალოდ რაღაცნაირად მოხდა ისე, რომ ნაადრევი მწიფობა, მევენახეები იმასაც აბრალებენ, რომ უბრალოდ წელს რახან წინა წელს არ იყო მოსავალი და რაღაც წინა წელი არ იყო უხმოსავლიანი, წელს იმან განაპირობა, რომ ვაზი შემზადებული იყო იმისათვის, რომ ცოტა ადრე დაამწიფა ყურძენი. ანუ ისევ შევეხებ იმას, რომ მაინც და მაინც ხელი ზაფხული არ იყო წლევანდელი წელი კონკრეტულად, თუმცა ყურძნები 2-3 კვირით ადრე დამწიფდა. ანუ ეს რაღაც ტენდენცია არ არის, ეს უფრო ბერჯიადი შემთხვევა? ზოგადად ხო, ეს ზოგადად იცვლება და მივდივართ, რომ გლობალური დათბობისკენ და თქვა სავენახე ზოლები იცვლება, მაგრამ წლევანდელ წელს ეგ არ ეხება, იმიტომ რომ იმდენად შეიცვალა რთველის თარიღი და იმდენად ნაადრევად დამწიფდა, რომ რაღაცა გამორჩეული წელი არის და თქვა იმ გლობალურ დათბობას ვერ დავაბრალებთ, რომ ის უფრო ნენელა ხდება და სავენახე ზოლები უფრო ნენელა იცვლება და ქვევიდან ზევით იწევს, მაგრამ ეს ალბათ უფრო ვადაში გაიწელება და რაღაცა პერიოდის მერე შეიძლება შეიცვალოს ზოლები, მაგრამ ეს ამ წელს არ ეხება, ამ წელს უბრალოდ რაღაც ანომალურად ადრე დამწიფდა ფუნქცია. ბატონო გიორგი, ვიდრე სხვა კითხვებზე გადავალთ, აკაურზე, რაც მაგალითად სუბსიდიას, ადგილობრივ ფასებს და ასე შემდეგ ეხება, ეს კითხვებიც გვაქვს. ცხადია, BMG-ს გონს იქამდე ამ კლიმატური ცვლილებების, რადგან ვახსენეთ და ესეც ერთგვარად აი ამ აგროპერიოდზეც აისახება, თავად ყურძნის მიმართულებით, აი ჯიშების მიმართულებით, ხომ არ უნდა შეიცვალოს რაიმე გეგმა, ან ხომ არ უნდა ადაპტირდეს უფრო აი თანამედროვე ტენდენციებზე, რასაც ითხოვს მაგალითად მსოფლიო და ის ქვეყნები, რომელზეც გადის, იგივე ან სუფრის ყურძენი იქნება ეს თუ უბრალოდ ღვინო და ის შედეგი, რასაც საქართველოს ყურძნისგან იღებს? კი ბატონო, ეს ცოტა ვრცელი თემაა. ჩემი გამოცდილებით ამასთან შემიძლია ვთქვა, რომ
ზოგადად როცა ახლა ვენახების შეწყვეტა ართული იქნება საქართველოსთვის, თუმცა როცა ახალი ვენახის გაშენება ხდება, რა თქმა უნდა, უნდა იყოს შერჩეული ჯიში მოთხოვნის მიხედვით და რეგიონის მიხედვით და იმის მიხედვით, თუ რა მოსავალს იძლევა და ზოგადად როგორ შეიძლება მერე მისი რეალიზაცია გავაკეთოთ. ანუ ზუსტად მე ვენახეს უდგას ხოლმე ის პრობლემა რეალიზაციის, მერე უკვე რაც ფასებზე გადის და როცა უკმაყოფილებას უჭევს ხოლმე. ზოგადად როცა ახალი ვენახი შენდება, უნდა იყოს გამოკვლეული რა რაოდენობის ყურძენი არის გაშენებული, რომელ ყურძენზე არის მოთხოვნა და თქვა მაქსიმალურად უნდა ეცადოს ფერმერი მე ვენახე, რომ ისეთი ყურძენი შეარჩიოს, რომელსაც არის მოთხოვნა, რომელსაც მოიყვანს ხარისხიანს და იპოვის მერე სარეალიზაციო ბაზარს, რომ მერე აღარ იყოს პრობლემა, რომ გაყიდვის და ასე შემდეგ, რაც მოსდევს მე ვენახეობას. მერე აღარ იყოს პრობლემა ალბათ იმისაც, რომ რეალურად სახელმწიფო სუბსიდირებულია ეს ნაწილი და სუბსიდიებზეც მინდა რომ კითხოთ. ერთ მხარეს სუბსიდირებული სექტორი წლებია თან ამაზე სხვა და ასთა სხვადასხვაობა მაინც არსებობს ქვეყანაში, ზოგიერთი ფერმერიც მეღვინეც მევენახეც ფიქრობს რომ სუბსიდიები არ არის საჭირო და პირიქით აფუჭებს ამ ყველაფერს. მეორე მხარეს არის მაგათ ერთ-ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ თქვა პირდაპირ ფასები, რომ ეს უნდა ღირდეს ყურძენი. ანუ აი ამ პროცესში ეს ორი მდგენელი ნამდვილად ხელი შემშნელია დარგის განვითარებისთვის, თქვენ როგორ უყურებთ? ანუ პირველ რიგში მე ამასთან დაკავშირებით ყოველთვის ესე ვიცახი, რომ სუბსიდია ჩვენი ქვეყნისთვის კარგია იმ კუთხით, რომ ფერმერებს ეხმარება მხოლოდ და მხოლოდ და ფერმერებს გარანტია აქვს, რომ იმ ყურძენს გაყიდიან. ზოგადად სოფლის მეურნეობა ისეთი დარგია, რომ შეიძლება რაღაც მომენტში გაფუჭდეს ყურძენი, ვერ მიიღოს სასურველი შედეგი და ბაზრისთვის ის საინტერესო არ იყოს და როცა სუბსიდიაა და როცა ფერმერს აქვს საშუალება, რომ ის ყურძენი მიუხედავად მისი ხარისხისა სადღაც გაყიდოს, ეს ამ ფერმერისთვის კარგია და მევენახეებს აძლევს მხოლოდ და მხოლოდ ხელს და მე ამას იმ კუთხით უჭერ მხარს, რომ არ მინდა რომ თქვა მევენახე რაღაცა დაიჩაგროს და ანუ პრობლემის წინაშე დადგეს და თქვა ეკონომიკური კუთხით. მეღვინეებისთვის რა თქმა უნდა ეს არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ხარისხი ფუჭდება, ამ ყურძენს უკვე მნიშვნელობა არ აქვს, როგორი იქნება მოყვანილი, როცა იცის ფერმერმა, რომ ის ნებისმიერ შემთხვევაში გაყიდის უკვე ხარისხზე აღარ ზრუნავს და ზრუნავს რაოდენობაზე, როცა რაოდენობას მაღალს ვიღებთ უკვე ხარისხი აღარ არის და მეღვინეებისთვის ეს ძალიან ცუდია. ამიტომ ორი მხარე არსებობს აქ, ანუ ცალკე არიან მეღვინეები ამ ამბავში და ცალკე არიან მევენახეები. ზოგადად საბოლოოდ უნდა დარეგულირდეს ისე, რომ თქვა იყოს ხარისხიანი ყურძენი და ბაზარმა დაარეგულიროს. ხო, მაგრამ ჯამში მევენახეც და მეღვინეც ერთ სექტორშია პრინციპში ჩართული. რა თქმა უნდა, თუმცა აი ამ შემთხვევაში საწინააღმდეგო მხარეს დგავარ დღესდღეობით რა მოცემულობაც არის. მევენახე ყოველთვის ცდილობს, რომ მიიღოს მაქსიმალური რაოდენობა და ხარისხს არ უყურებს. მეღვინეც ცდილობს, რომ ხარისხიანი ყურძენი იშოვოს და თუ თქვა თუ თავისი ვენახები არ აქვს გადაამუშავოს ხარჯს. ხო, პირდაპირ ჩახსნა ალბათ არ იქნება კარგი, მაგრამ რაღაც ეტაპობრივად შეიძლება სუბსიდია. რა თქმა უნდა, ჩვენთვის კარგია რომ არ იყოს სუბსიდია და ჩვენ გვექნება ძალიან ფართო არჩევანი შემდეგ თქვა ყურძნის შერჩევის პერიოდში მეღვინეებისთვის. თუმცა ძალიან ცუდი იქნება ფერმერებისთვის და ანუ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ერთი სექტორი ვართ, მაგრამ აი ამ საკითხში არის სრული საპირისპირო მხარეს დავართ ერთმანეთისაგან და აი ეს საკითხი არის. თუმცა მე ვერ ვიტყვი, რომ საერთოდ აღარ უნდა შეუწყოთ ხელი მევენახეებს, იმიტომ რომ რთული არის. შეიძლება მთელი წელი მიდიოდეს სწორი კულტივაცია, სწორი მოვლა პატრონობა ვენახის, მაგრამ აი ამიდის გამო შეიძლება გაფუჭდეს. ماشي რაღაცა პროგრამა უნდა იყოს რა ამისგან დაუშვათ. ხო, შეიძლება მან სადაზღვევო მექანიზმები სახელმწიფო მან სხვა ნაწილი შევიდეს და შემდეგ გადაზღვევის კუთხე შეიძლება სახელმწიფო იაქტიუროს, მით უმეტეს ვიცით რომ სოფლის მეურნეობის სექტორი მაინც და მაინც მაღალ რისკიანი სექტორია საკმაოდ. ფასების პოლიტიკას რაც შეეხება, წელს ფასების ნაწილში რა ფასებია, რა მოლოდინებია და მეორე რაც ვახსენე რომ აი ეს პირდაპირ დასახელება რომ ეს უნდა ღირდეს და ეს უნდა ღირდეს, ამდენად სწორია თუნდაც პოლიტიკოსების ხრიდან. ფასებთან დაკავშირებით, ანუ მე არ ვიცი, ვინ თქვა ყურძნის ფასი, თქვა რა უნდა იყოს, მაგრამ არის თქვა მინიმალური ფასი, რასაც სახელმწიფო არეგულირებს და ისე ვის, რომ თქვა ფერმერმა იცის, რომ მინიმალურ ფასად რა ყურძენიც არ უნდა იყოს იმას თქვა გაყიდის და ეს ფერმერების საკითხია. რა შეეხება ყურძენს, რომელიც თქვა მეღვინეობაში გამოიყენება და ხარისხიანია, ამას ისედაც ბაზარი არეგულირებს და ამანდაც მერკევი ფასებია, თქვა ყოველთვის ესე იყო, რომ თქვა მინიმალური ზღვარი თითელზე თქვა 51 ლარი თუ
გადგინდებოდა ხარისხის მიხედვით ორ ლარამდე წადიოდა კაცეთელი და ეს უკვე ინდივიდუალური ბაზრის რეგულირების კუთხით რეგულირდება. როგორც ვიცი, რაჭაში თქვენ ყურძნიშეძენა გიწევთ კახეთისგან განსხვავებით, თუ არ ვცდები, წელს ფასები როგორია თქვენი კომპანიის მაგალითზე, ხო არ გეტყოდით ჩარშანბათან შედარებით, ალექსანდროულს? ანუ ფასი უცვლელია, როგორც წინასწარ ვიცით, იქნება 7 ლარი. штаби გაიღება სადღაც 20 რიცხვისთვის, როგორც გითხარით, უკვე 1-2 კვირით ადრე და ანუ 20 რიცხვის მერე უკვე გაჩვენება ზუსტი ფასი. კი ბატონო. სავარაუდოდ წინასწარ ვიცით, რომ იქნება სადღაც 7 ლარი, ესე არის წლებია უკვე. გიორგი, რტონის და ასევე მელიტონის გეგმებზეც რომ ვუთხრათ ჩვენს მაყურებლებს აქვე, ვიდრე შესაძლებლობა გვაქვს და ჩვენთან კავშირზე ხართ, რა გეგმები აქვს კომპანიას საექსპორტო მიმართულებითაც საინტერესო არის გამომდინარე იქიდან რომ BMG-სთვისაც არახალია რომ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც გქონდათ ბევრი გასვლები, ესე რომ ვთქვათ, გამოფენებზე, სადაც რტონი და მელიტონი იყო წარმოდგენილი სხვადასხვა ორგანიზაციების მხრიდან. როგორი არის თქვენი უახლესი გეგმა? საექსპორტო კუთხით რაც შეეხება, ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ ექსპორტზე, 10-ზე მეტ ქვეყანაში გავაქვს ღვინო და მე ვცდილობთ რომ დავეხმაროთ ჩვენ ექსპორტიორებს გაყიდვაში. ერთ-ერთი სირთულე რასაც ხვდებით ხოლმე ქართული ტრადიციული და მეთოდი დამზადებულ ღვინოებში არის ის უფრო რომ ექსპორტიორებს უნდათ აქ ძალიან დიდი ენთუზიაზმი რომ ჩვენი ღვინო გაიტანონ, მოსწონთ უყართ, მაგრამ მოსჭირდება დახმარება, იმიტომ რომ მაინც ახალი პროდუქტი არის ეს თქვა სხვა სოფლიოსთვის და ძალიან მუშაობა არის საჭირო იმ მიმართულებით რომ ხახმა ეს გაიცნოს, პოპულარიზაცია ჭირდება. ჩვენ დავდივართ დავყვებით ყველა ქვეყანაში ჩვენ ღვინოებს, ხელს უწყობთ ექსპორტიორებს თუ რაიმე ღონისძიება არის ვეხმარებით, მაქსიმალურად ჩართულები ვართ. პრობლემას წარმოადგენს ცნობადობის ნაკლებობა და თქვათ ენთუზიაზმით იწყებენ ექსპორტიორები და შემდეგ რაღაცა ნაწილში უჭირთ ხოლმე, იმიტომ რომ მაინც ახალი პროდუქტია და უწევთ ახალი პროდუქტთან მუშაობა და აი ამ კუთხით ჩვენ ყველანაირად ხარში ვდგავართ ვითუსებთ ახალ ქვეყნებს და რაც შეგვიძლია მაქსიმალურად ვაკეთებთ, რომ რაღაცნაირად დავეხმაროთ ჩვენ თავს და ასევე ჩვენ ექსპორტიორებს. ყველაზე მაღალი მოთხოვნა რომელ ქვეყნებზე არის თქვენი კომპანიის შემთხვევაში და უახლესი გეგმების მიხედვით საექსპორტო მიმართულებით რომელი ქვეყანა აქვს შერჩეული რტონს და მელიტონს, სადაც შესაძლოა რომ ვიხილოთ ქართული ბრენდის ღვინო? ხო და წარმოების მოცულობაც შეიძლება თუ არა წელს თუ იგივე დარჩა? წარმოების მოცულობა ჯერჯერობით სტაბილურად ჩვენ სადღაც 30000 40000 ბოთლი გვაქვს ტონში და სადღაც 200000 ბოთლამდე წლიური წარმოება გვაქვს მელიტონში, რადგან მელიტონი ცოტათი საშუალო საწარმო არის ზომით რტონთან შედარებით უფრო დიდია. ბოლოს რადგან დაექსპორტეთ ღვინო იყო დიდი ბრიტანეთი, გამოიწავით გასული საერთაშორისო გამოფენაზე, ნახეთ ექსპორტიორი უკვე წავიდა ჩვენი ღვინო, ყველაზე ახლო მომავალი გვაქვს რა ბრიტანეთის ბაზარი რაღაცნაირად ავითვისოთ და გამეორდები, ანუ ჩვენი სამუშაო ექსპორტის შემდეგ არის ქვეყნებში სიარული, სადაც დაექსპორტებული გვაქვს და იქ ლოკალურად დახმარება ჩვენი ექსპორტიორისთვის, აი რითიც შეგვიძლია მაქსიმალურად დავყვებით სადაც ვთხოვთ თვითონ ექსპორტიორი და ვცდილობთ ასევე ჩვენ თვითონ მივეხმაროთ გაყიდვებში თუ რაიმე შეგვიძლია რომ ნახოთ ან ობიექტი ან კონტრაქტორი უკვე ექსპორტირებული ღვინის, ამასაც ვაკეთებთ ხოლმე მათთან ერთად. მადლობა გიორგი საინტერესო საუბრისთვის. წარმატებები რტონს და მელიტონს მიმდინარე რთველში. მადლობა კიდევ ერთხელ გიორგი ხირკლაძე, მეღვინეობა რტონის და მეღვინეობა მელიტონის დამფუძნებელი იყო საქმიანი დილას სტუმარი. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos. საქმიანი დილა აგრძელებს პარტნიორებთან ერთად გადაცემას, ამჯერად თეგეტასთან ერთად ავტოინდუსტრიის მთავარი სიახლეების შესახებ გეტყვით. ბექაბაციკაძე ტრადიციულად ახლა გადაინაცვლებს პლაზმასთან და ის მოგვახსენებს გასული კვირის მნიშვნელოვან ამბებს ავტო სამყაროდან, თუ რა იყო გამორჩეული.
Kibaton, now it's kept Japanuri Automs Armoblit, Toyota Tiram, Mats Electromobile, its Armobis, or Etasot Stacks, the Samis, the Machine, Belebir, Timisamedicium, Sira, Ritats in Arati Companies, Ritzkushevata, Romle Mats, Motonishem, Sirebis Gamo, Electrodes, Rausem, Mushaw Electrom, Mobile Bists, Armobis, Dam, Gadai Picles, Ahal, Mistanakma, Toyota, Retas, Old Stacks, Cells, 8 million Ertel Electromobiles, Armobs, Nats, Lotchapic, Rebuli, Million Nahuari. Automobilisa, official organs had a Vashi Automobile Magan Martarum, Ganzra, Foretas, Otstax, Slamdets, the Ura, their team Telhutimia, the Millionaire Teoli, Oretas, Otstat, Slamdekis, and Telhutimia, the Millioni, Electromobiliat, Armonut, Slalia, Tumsam, Agnishnuli, Skobiara, Samis, Nemachuneble, Aramet, Metzilevish, Twis, Ganses, Ruli, Nishnulebia, Tumsa, Millioni, Electromobilist Armoe, Batoitas, Twis, Ambitiuri Gegman, Japonurma Company, Gasuls, Asot Hiatas, Electromobiliga, Rida, Jamshiki, Global Urga, Redepshi, Matizilim, Erti. Information is Toyota, Ford, General Motors, Mahali, Electro, Model, Vizar, Mueva, Gadawa, De Sangau, Mesradgan, Motona, Mosolnel, the Dabalia, Mosta. Shedurma Volvo, Romosats, Oriata, Sotstat, it's Lidan, Holo, Electromobile, Vizgari, Dokonda, Ganzra, Huliga, that's what Elebashet, Solar, Gorts, Volvo, Shamboben, Atidan, Shrout, Ombini, Romosats, Company, Oriata, Sotstat, it's list to his Camo ships, Electromobile, and plug-in hybrid, Kneba, Holo, Limited, Rebulga, Odonobit, Company, Mild Hybrid, Automobile, Sats, Gamo ships, Rogorts, Shedabian, Boben, Ganitar, Bistrade, Gizgada, Hedo, Bazar, Z, Dressar, Sebulin, Gomero, Bitaris, Motivi, Rebuli, Romosats, Arabs, Gaulen, Samu, the Lorigis, Sruli, Electrificatis, Mizanzem, Radgan, Mas. Volvo დღემდე ინარჩუნებს. Უახლესი მონაცემებით შვედური ავტოკონცერნის სამოდელო რიგში ელექტრომობილების წილი 26% იყო, ანუ პრემიუმ ავტომობილებს შორის რაოდენობრივად ყველაზე მეტ ელექტრომობილს სწორედ Volvo აწარმოებს. Ელექტრომობილების და plug-in ჰიბრიდების ჯამურმა წილმა კი 48% შეადგინა, რაც ასევე მაღალი მაჩვენებელია. Ამ დრომდე Volvo სამოდელო რიგში 5 სრულად ელექტრომოდელს უხდებით, ესენია X30, X40, X80, EC40 და EM80. X30 is quite a short samokalako zomis, sakalako zomis SUV. Europa shirigit mesame qolaze gaqidvadi elektromobili. Shegaxsenebt rom elektrifikatsiis bumi romelits autoindustriashi 2021 tsels daiqo nenola tsarsul chabarda, tumtsa 3 tsels tsin samodelorigis elektrifikatsiis ambitsiuri gegma faktobrivat qola didma tu patara autokonsernma tsaradgina. Dges am gegmebis udidesi natsili ukve istorias miekutneba. You had a Volvo electrification strategy, and that's a little bit of a shedduri out on Zarmobile Electro Saturto, FH Electric Scoundrel Model, the Mushops, Romelis, Tidam of Tito Pro, Zelmanzil, Sexos, Kilometer Sky Ulis, Amistau, Baz, the company, and Tower Gautzel, Informatia, Volvo Stanakmat, Ahali Saturto, Bazar Zoretas, Otstahud, Tris Meur and Ahoshigamuch Debada, Imohmarvel Zeknema, Morge Bolivisats. Progzeli Marshutis Gaula Utsert. Automobile Mama Saturtos program Uligam Jobesabitada, Batarais Optimizazit, Viachia, Volvo Trucks, Romeritz, Electro Saturtobis Bazaris Lideria, Ahal Model Shi Electron Lim, Herdis Technologia Standard Gauss, Romeritz, Batarais, Motsulobis, Gasas, Zardela, Zravas, Eracemata Colopsa, Hertz, Ert, Ertel Shi Gartien, Soiteris Informatit, Electro Saturtobs, Samis, Misgan Molobashim, Zardi, Motonistam, Gardebit Record, Dulioretas, Otsta Sami Shendek, Cels Pazari. Stabilurdeba, amestan 2023 წლის მონაცემებით ელექტროსატვირთოების ფასები შიდაწვის ძრავიან მოდელებთან შედარებით შესამჩნევად მაღალია 250-დან 400,000 ევროს ფარგლებში მერყეობს. Germanuli automobile Volkswagen აცხადებს, რომ ინდუსტრიაში არსებული გამოწვევების გამო კომპანია მშობლიურ მხარეში საწარმოების დახურვას არ გამორიცხავს, რაც იმას ნიშნავს, რომ Volkswagen-ის ასევე მოუწევს 1994 წელს ამოქმედებული გარანტიის დარღვევა, რომლის თანახმადაც თანამშრომლებს კომპანიაში მუშაობა 2029 წლამდე შეუძლიათ. Volkswagen Group-ის ხელმძღვანელი Oliver Blumi აცხადებს, რომ ევროპული ავტოინდუსტრია სერიოზული გამოწვევების წინაშე, რადგან ბაზარზე უცხოელი კონკურენტების წილი იზრდება. Გერმანია კი ავტომობილების მთავარი მწარმოებლის პოზიციას კარგავს. კომპანიაში ასევე აცხადებენ, რომ ზომები, რომლებიც ხარჯების შემცირებისთვის შეიმუშავეს, მუშაობს, თუმცა ინდუსტრიაში გაურკვევლობა უფრო იზრდება. Europeans წარმოებლები გაზრდილ კონკურენციას ელექტრომობილების მწარმოებელი ჩინური კომპანიებისგან ებრძვიან. Volkswagen-ის ნახევარი წლის შედეგები აჩვენებს, რომ კომპანია დასახულს მიზანს 2026 წლისთვის
10 მილიარდი ევროს გამოუშვებას ვერ შეძლებს. კომპანიის საოპერაციო შემოსავლები ერთ წელიწადში 1.64 მილიარდი ევროდან 966 მილიონამდე შემცირდა. გადაწყვეტილების დადასტურების შემთხვევაში ეს ევროპაში Volkswagen-ის ქარხნის დახურვის პირველი შემთხვევა იქნება. მანამდე საწარმო კომპანიამ ბოლოს 1988 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში, პენსილვანიის შტატში დახურა. საბაზრო კაპიტალიზაციით მსოფლიოს უდიდესი ავტომწარმოებელი კომპანია, როგორც ჩანს, ილონ მასკის მთავარ დაპირებას მაინც აღასრულებს და ანონსებიდან მართალია არასრული 9 წელი გავიდა და თავა ტექნოლოგიამ 4 წლით დააგვიანა, მაგრამ 2025 წლის დასაწყისიდან ტესლას ავტომობილები სრული ავტოპილოტის რეჟიმით აღიჭურვებიან. აღნიშნული სერვისი ცხადია ფასიანი იქნება და პირველად ის მხოლოდ ევროკავშირში და ჩინეთში გამოჩნდება, მაგრამ ამისთვის ილონ მასკის კომპანიამ ჯერ შესაბამისი მარეგულირებლისგან წვანე შუქი უნდა მიიღოს. სრული ავტოპილოტის რეჟიმი, რომელსაც ინგლისურად Full Self Driving, ანუ FSD ეწოდება, ილონ მასკის მიერ ტესლაში დაწყებული AI რევოლუციის მქვაკუთხედია, რადგან თუ მილიარდერი ამბობს, რომ ტესლა ხელოვნური ინტელექტის კომპანიაა და არა ავტომობილების მოწყობილობებს, რომლებსაც ის ქმნის, ავტონომიურად გადაადგილება უნდა შეეძლო. თუმცა მნიშვნელოვანი გარემოებაა, რომ FSD რეჟიმის დროსაც კი ავტომობილის მძღოლი ვალდებულია, საჭესთან იჯდეს, გზას უყუროს და საჭიროების შემთხვევაში ავტომობილის მართვა ჩაიბაროს. ილონ მასკის ამ განცხადებას ტესლას ინვესტორები დადებითად შეხვდნენ. ბოლო პერიოდში ტესლას ფინანსური მდგომარეობა გამოსწორდა, რითაც ნაწილობრივ აღმოიფხვრა ის არარეალიზებული წაგება, რომელიც ილონ მასკის კომპანიამ მისი აქტივების გაუფასურებით მიიღო. ბოლო ერთ თვეში ტესლას აქციების ფასმა 15%-ით იმატა, ექვსთვიან ჭრილში კი ზრდა 30%-ის ტოლია. მიუხედავად ამისა, ერთ წლიან პერიოდში ტესლას აქციები თითქმის 9%-ითა გაუარესებული. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. დროებით. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos. რუნდავით პირდაპირ ეთერში. საქართველოში ფქვილის იმპორტი 59%-ით შემცირდა, სანგარიშო პერიოდში შემცირებულია საიმპორტო ფასიც. უფრო კონკრეტულად, გასული წლის 7 თვეში 1 კილოგრამი ფქვილის საშუალო საიმპორტო ფასი 28 ცენტი იყო, წელს კი შემცირებულია 26 ცენტამდე. საქართველოში იმპორტირებული ფქვილის უდიდესი ნაწილი რუსეთიდან შემოდის. კერძოდ, მიმდინარე წლის იანვარ-ივლისში რუსეთის წილი ფქვილის იმპორტში 91% შეადგენდა. წელს უმსხვილესი 5 იმპორტიორი ქვეყანა ასე გამოიყურება. რუსეთი 10.025.000 დოლარის ღირებულების 41.381 ტონა ფქვილი ვიყიდეთ, 1 კილოგრამი საშუალოდ 24 ცენტად. თურქეთიდან 605.000 დოლარის 1108 ტონა ფქვილი შევიძინეთ, 1 კილოგრამი საშუალოდ 54 ცენტი. იტალია 220.000 დოლარის 199 ტონა ფქვილი შემოვიდა, 1 კილოგრამის ფასი 1.1 დოლარი იყო. ლიეტუვიდან 49.000 დოლარის 125 ტონა ფქვილი შემოვიტანეთ, 1 კილოგრამი
ამის საშუალო ფასი 39 ცენტი იყო, საფრანგეთიდან 36000 დოლარის 30 ტონა ფქვილი შემოვიდა, 1 კილოგრამის საშუალოდ 1.2 დოლარი მღირდა. შეგახსენებთ, საქართველოში იმპორტირებულ ფქვილზე გადასახადი მოქმედებს განკარგულება მთავრობამ 2023 წლის 12 ივნისიდან ამოქმედა, რომელსაც 2024 წლის 1 მარტამდე უნდა ემოქმედა, თუმცა 1 სექტემბრამდე გახანგრძლივდა. თავდაპირველად ბაჟი ტონაზე 50 ლარს შეადგენდა, მოგვიანებით 2023 წლის 10 ოქტომბრიდან ეს გადასახადი 250 ლარამდე გაიზარდა. ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის ინფორმაციით, აღნიშნული გადასახადიდან ბიუჯეტში დაახლოებით 30 მილიონი ლარის გადასახადი შევიდა. როგორ აფასებენ ფქვილის მწარმოებლები ფქვილის საიმპორტო გადასახადის გახანგრძლივებას და რაზეა დამოკიდებული პურის ფასის სტაბილურობა, უნდა ველოდოთ თუ არა პურის გაძვირებას. კითხოს პასუხების მისაღებად საქმე დილას ეთერს დისტანციურად ლევან სილაგავა ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი ვრდება. ბატონ ლევან, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმები ბექა, მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს, გილოცავთ ახალი სატელევიზიო სეზონის დაწყებას, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა და გილოცავთ საქართველოს ნაკრების გამარჯვებას, როგორც ძველ გულშემატკივარს და მთელ საქართველოს. კი ბატონო, მადლობა, დიდი მადლობა. ახალ სეზონზეც ველოდებით აქტიურ თანამშრომლობას თქვენთან და საქართველოს ნაკრების მეორე გამარჯვებასაც ველოდებით უკვე ხვალ 10 სექტემბერს ტირანაში. რაც შეეხება ჩვენს თემას, მე ვახსენე 59% შემცირებული ფქვილის იმპორტი, ეს პირდაპირ კავშირშია თუ არა საიმპორტო გადასახადთან, ამ თემით რო გავხსნა ჩვენი საუბარი. კი ბატონო ბექა, პირდაპირ კავშირშია, პირდაპირ ვიტყვი, იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად იმის კვალდაკვალ, რაც თქვენ ახსენეთ 2021-23 წლის 12 ივნისის შემდეგ, რაც შემოვიდა ეს საიმპორტო გადასახადი, აქტიურად მოხდა ის, რომ დაბრუნდა ქვეყანაში კონკურენციის სწორი პირობები ფქვილის იმპორტს და ხორბლის იმპორტ შორის, ადგილობრივ წარმოებას მიეცა ხორბლის ჩაბარების საშუალება და ამან ნელ-ნელა დაიწყო სტატისტიკის დაბრუნება 2021 წლის სტატისტიკამდე, მაშინ როდესაც ქვეყანაში შემოდიოდა უმეტესად ხორბალი, იმპორტზე თუ გვაკლაპარაკი, ფქვილი შემოდიოდა მხოლოდ 1%-იც არ შემოდიოდა და შესაბამისად ის სწორი კონკურენციის პირობები ნელ-ნელა დაბრუნდა და რეალურად ეს ეფექტი იყო იმისი, რომ სწორედ საფირწონე და დამაბალანსებელ გადასახადს უძახით ხშირად ჩვენ ამას, ამან მოიტანა ეს ეფექტი და რეალურად ეს ეფექტი არის ის, რომ სტაბილურობა შეძინა ბაზარს, განჭრეტადობა შეძინა ბაზარს და შესაბამისად ყველა მხარე, მათ შორის ფქვილის იმპორტიც მოქმედებს, ხორბლის იმპორტიც მოქმედებს და ადგილობრივი მწარმოებლებიც ხორბალს აბარებენ და თქვენ ახსენეთ კიდე გადასახადი, რომელიც ჩვენ განცხადებაში რამოდენიმეჯერ პერიოდულად ვაქვეყნებთ ხოლმე, ეს არის 30 მილიონზე მეტი ლარის შემოსავალი საქართველოს ბიუჯეტში, რომელიც ადრე არ იყო და სწორედ ამ საფერწონე გადასახადით არის ეს ყველაფერი შესული. აქ ხაზგადმეტ მინდა აღნიშნო, რომ ეს არ არის რაღაც პრეფერენცია ადგილობრივი ციტრუსული კომბინატებისთვის, ეს არის პირობების გათანაბრების ეფექტი და შესაბამისად ეს არის ის, რომ თუ მოქმედებს რაღაც თქვა ფაქტორი გარედან, შესაბამისად შიგნიდან საქართველოს ბაზარზე საფერწონე თქვა ფაქტორი მოქმედებს. ბატონ ლევან, გადასახადის ამოქმედებამდე წინა პერიოდი რაც იყო, მძიმე პერიოდი ციტრუსული კომბინატებისთვის, მათ შორის მოლოდინები, რომელიც გადასახადის ამოქმედებას უკავშირდებოდა, შეგვიძლია თუ არა დღევანდელი გამოსახედიდან თქვათ, რომ ეს მოლოდინები სრულად რეალიზდა? კი ბატონო, გეტყვით, ფიქრობ, რომ უმეტეს წილად რეალიზდა, იქედან გამომდინარე, რომ ციტრუსული კომბინატები ამუშავდნენ, ადგილობრივი წარმოებდის ხორბლის ჩაბარება ხდება რეალურად და ნუ ეს ჯაჭვი სწორად მოქმედებს. პლუს კიდე ფქვილის ფასიდან გამომდინარე პურის ფასიც დაცულია და ჩვენ ხო რისკი იყო ერთ-ერთი სახელდებოდა, რომ პურის ფასები შეიძლება გაიზარდოს, იქიდან გამომდინარე, რომ გადასახადი დაწესდება, ნუ იაფეთ აღარ შემოა ფქვილი და შეიძლება რომ პურის ფასი გაიზარდოს. ეს რისკი იყო წინასწარ? კი ბატონო, ეს რისკი თითქოს იყო, მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, ნახეთ, ჩვენ თუ ამ საერთოდ ამ სიტუაციას რო შევხედოთ ფართო პრიზმიდან გამომდინარე, იმიდან გამომდინარე, რომ რა ეფექტი მიიღო საქართველოს ბაზარზე და მეტი სარგებლიანობის პრინციპის მიხედვით თუ წავალთ, ჩვენ შევხედავთ, რომ სამივე დარგმა სტაბილურად იმუშავა აქ და შესაბამისად თვითონ ეს მექანიზმი რო უზრუნველყოფს ხორბლის ჩაბარებას უმეტესწილად ადგილობრივი წარმოების
სხვა თემა არის თვითონ გამოწვევები არის ხოლმე ფასთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენ ვერსად ვერ გავექცევით, იმიტომ რომ საბაზრო ეკონომიკაა და ჩვენ სრულად ვერ ვაყოფილეთ ადგილობრივ ბაზარს, ხორბალთან დაკავშირებით მაქვს ადგილობრივზე ლაპარაკი და შესაბამისად გვინდა თუ არ გვინდა მიბმული ვართ საბაზრო ეკონომიკის მსოფლიო ბაზარს, რეგიონალურ ბაზარს და იმპორტირებული ხორბლის თანაბარდობით სწორდება ადგილობრივი ხორბლის ჩაბარება. აქ თავი არის ის, რომ ფერმერებს ეძლევათ საშუალება, რომ თვითონ თავიანთი ხორბალის რეალიზება მოხდეთ წისქვილ კომბინატებში და ნუ სხვა კომპანიებში, რომლებიც საფურაჟია და სხვა ხარჯებს ემსახურება და შესაბამისად პურის ფასთან მიმართებაში გამოწვევა არ იყოს. აქ თავია ეს ჯაჭვი მოქმედებდეს სწორად, დანარჩენის ფასის სეგმენტებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ხან არის გამოწვევა, ხან არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის მიმული საბაზრო ეკონომიკასთან და აქედან გამომდინარე ხდება ფაზის ფორმირება. მოსავლიანობა არის დღევანდელი სიტუაცია. მოსავლიანობა ხარისხი 2024 მიმდინარე წელს ფერმერებისთვის როგორი იყო და შემდეგ წისულ კომბინატებზეც კითხავთ მათი სამუშაო რეჟიმი როგორია მიმდინარე პერიოდში. კი ბატონო, მოგახსენებთ ფერმერების მიხედვით თუ შევხედავთ მარცვლეულის წარმოებელთა ასოციაციის თქვათ ანალიზი და გამოქვეყნებული თქვათ მიმართულებებით, რომელიც მათ შტაბის ხდომაზე გააჟღერეს, იცით რომ შტაბია შექმნილი და ნუ ეხა თავდება მისი მუშაობა და შესაბამისად რეალიზებული არის დაახლოებით 40,000 ტონამდე ხორბალი, რაც რეალურად საკმაოდ მაღალი ციფრი არის შარშანთელთან შედარებით თუ ავიღებ. თვითონ გამოწვევები მათ ჰქონდათ თვითონ დასაწყისში სეზონის ივნისის თვეში, როდესაც ალაზნის ველზე თქვათ წვიმების სიხშირემ გამოიწვია ის, რომ გარკვეული რაოდენობის ხორბლის მოსავალს ხარისხობრივი მაჩვენებელი გაუფუჭდა, მაგრამ ნელ-ნელა გამოსწორება მოხდა. რეალურად მათი საკომენტარო ეს ძირითადად, მაგრამ ნუ ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ შარშანთელთან შედარებით სეზონი უფრო კარგი იყო. ერთი არის, რომ თვითონ მიეცათ საშუალება მათ იმისა, რომ ამ გადასახადის და გაგრძელების კვალდაკვალ თვითონ გადაეწყვიტათ თავიანთი მიმართულებით, შეენახათ ნაწილი ხორბალი და შემდგომ რეალიზება გაეკეთებიათ, იმიტომ რომ გაგრძელდა თქვათ პირველი სექტემბრის შემდგომ ეს გადასახადის მოქმედება, თუ მანამდე გააეყიდათ. ნაწილმა გააყიდა, რაც მე ციფრი დავასახელე, ნაწილმა შეინახა იმ მოლოდინით, რომ ასი ისტორიულად იზრდება ხოლმე მას შემდეგ, რაც თქვათ ჩაივლის ალოობა და შემდეგ სექტემბერ-ოქტომბრის თვეში ნუ შესაძლებელია ფასმა გარკვეული ტენდენცია განიცადოს. არასეზონზე წეული შემოსავალი მიიღო. არასეზონზე უფრო მეტი იქნება ფასი. პურის ფასის მოლოდინებს მინდა კითხოთ, როგორ წესი ეს აქტუალური კითხვა ხოლმე და საინტერესო მაყურებლისთვისაც, დღევანდელი პურის ფასიდან გამომდინარე, რომ ეს დაახლოებით 44 ლარის პრაგლებშია. როგორც ვიცი, პურის ფასი მეტნაკლებად სტაბილურია ბოლო წლებია საქართველოში, რა მოლოდინებია წლის ბოლომდე თუ არის ეს და ფქვილის ფასთან მიმართებითაც ღადია რა მოლოდინები გქონთ პირველ რიგში? კი ბატონო, ანუ პურის ფასთან მიმართებაში პრინციპში სტაბილურობა, თქვენ სწორად ახსენეთ 44 ლარებიც იყო, ნუ ეხა 50-ის ფარგლებში მერყეობს, ნუ ჩვენ გვაქვს სამიზნე ფასი თქვათ მეყურეებისადმი დასახელებული, ეს არის 52 ლარის ფარგლებში, როდესაც თქვათ პურისთან მიმართება შეიძლება რაღაც ფათწრები იყოს, თუმცა ნუ ის სეზონი, რომელიც მათი მუშავე და ეს მათი კომენტარი არის ხშირა და ჩვენ კომუნიკაცია გვაქვს მათ, იყო საკმაოდ წარმატებული და უახლოეს მომავალში ასევე კომუნიკაციის შედეგად, რაც ჩვენ ვიცით, არ არის გამოწვევები პურის ფასთან მიმართებაში. ა რეალურად მე კიდე რაც ვახსენე თქვათ და თქვენც ახსენეთ დასაწყისში, როდესაც რა ეფექტი მოიტანა ამ გადასახადმა, ის აკუმულირებული თანხა, რომელიც 30 მილიონ ლარზე მეტია და კიდე შემოდის, ანუ იმიტომ რომ გაგრძელებულია ეს ყველაფერი, შესაძლებელია თუ ისე ფართო პრიზმაში შევხედავთ, იმ შემთხვევაში, კიდე ერთხელ ხალხს უსვამ, ეხლა არა, იმ შემთხვევაში ჰიპოთეტურად, თუ რაღაც ზრები შეიძლება პურთან მიმართებაში იყოს, შეიძლება გამოყენებული იყოს გარკვეული იმის სახით, რომ აი ყულაბა არის გარკვეული შექმნილი, ეს 30 მილიონი ლარი და ეს საკმაოდ დიდხან შეიძლება იყოს გამოწვევაც, რომ დაფიქსირდეს პურზე უკაცრავად. და შესაბამისად ზუსტად ეს არის ამ ყველაფრის ეფექტი, რომ გრძელვადიანად და ვთქვათ ფართო ხედვით თუ შევხედავთ, ზუსტად ეს ყველა მიმართულებით ეფექტი მოტანილი არის ამ გადასახადის ვთქვათ შემოღების შედეგად.
Akidertel has got with the Aurish Nor of Shiratari as the Kitwaro, Ramde Hansunda in Mokmedo Sam Gada Sahatma. No, as Gada Sahat, Shemo Rebuli, a Titon, Sapirs on it, but Shemo Rebuli, Rusetis Mir, Suravi Bajis, the Shesavamis, Ramde Hansat in Mokmedo, Suravi Baji, Rusetis Fridan, he kept me in the Hansunda in Mokmedo Sapir on it. I was taught Gada Sahat and Shemdek to Moix never he can academics. Filmis გაკეთება, რომელიც ამავდროულად ძალიან რეალისტურად გამოჩნდებოდა ეკრანზე. ობანონმა 99 გვერდიანი სცენარი დაწერა, რომელშიც ასტრონავტები იღებენ ხომალდზე უცნაურ სიგნალებს ერთ-ერთი პლანეტოიდიდან და შემდეგ კურშეცვლიან და პლანეტოიდისკენ მიემართებიან და ეს ყველაფერი შემდეგ გამოყენებული იქნა უცხოს პირველი ნაწილის საწყის სცენებში. სცენარის დაწერის პერიოდში მას მოუწია პაუზის აღებაც, რადგან გადაერთო ფილმ დიუნის ერთ-ერთი პირველი ეკრანიზაციის, ასე ვთქვათ, მუშაობაზე და საბოლოო ჯამში ამ დიუნმა პირველმა არ გაამართლა, რის გამოც ასე ვთქვათ, წარუმატებლობა პოვა ფინანსურ ნაწილში. გაკოტრების პირას მისულმა ობანონმა კი გააგრძელა პროექტზე მუშაობა, რომელსაც თავდაპირველად ვარსკვლავური ურჩხული უწოდა, მაგრამ შემდეგ უფრო გაამარტივა და უცხო დაარქვა. არსების ვიზუალი კი ნიჭიერ დიზაინერებს ანდო, რომლებმაც მისი თხოვნა გაითვალისწინეს, რომლის მიხედვითაც ქმნილება უნდა ყოფილიყო მიმზიდველი და ამავდროულად საშიშიც. Პროექტი 20th Century Fox ამ კინოპროდუქციას მიუტანეს, თუმცა კომპანიამ დაფინანსებაში ფეხს იტრევდა მაინც, იმიტომ რომ სამეცნიერო ფანტასტიკა იმ დროისთვის მეტად პოპულარული არ იყო, მაგრამ ამ დროს ეხდება ასეთი რამ, უნდა გავითვალისწინოთ ეს პერიოდი 1977 წელს კინოგაქირავებაში გამოდის ვარსკვლავური ომები, რომელმაც მთლიანად ამოაყირავა, ასე ვთქვათ, სამეცნიერო ჟანრი და ფანტასტიკის სფერო და აქედან ორ წელიწადში უკვე უცხოს პირველი ნაწილიც გამოდის დღის სინათლეზე, რომელსაც დიდი მოლოდინები გაუჩნდა ვარსკვლავური ომებიდან გამომდინარე და რეჟისორი ამ ფილმის იყო რიდლი სკოტი, რაც ახალ სამეცნიერო ჰორორს ასევე სხვებისგან გამოარჩევდა. იყო მსახიობების ასაკი, ვინაიდან და რადგანაც მსახიობები იყვნენ შედარებით ასაკიანები სხვა ძველი ჰორორ ჟანრის ფილმებისგან განსხვავებით და ეს მათ თამაშს უფრო მეტ დამაჯერებლობას სცემდა. კოსმოსში მოგზაურობთ პერსონაჟებთან ერთად და საკმაოდ უსიამოვნო გარემოა, იმიტომ რომ ხვდებით ადამიანი რაოდენ უსუსურია ამ უკიდეგანო სამყაროში. ქსენომორფი კი, რომელიც ფილმის მთავარი ანტაგონისტი არსება, აგებულებით ადამიანს აგავს, თუმცა ამავდროულად არის ძალიან საშიში მტაცებელი და ჭკვიანი დაუნდობელი არსება. ის ფილმის მიმდინარეობისას ძალიან იშვიათად ჩნდება და მას მხოლოდ ბნელ კუთხეებში ალაგ-ალაგ ხედავთ. ესეც რეჟისორის ერთგვარი ხრიკია, რადგან არ ცდილობს, რომ არ მიაჩვიოს მაყურებელი მის ხშირ გამოჩენას, რადგან შემდეგ უკვე ვიზუალური მხარის ეფექტი დაიკარგება და შიშიც ნაკლები ექნება მაყურებელს. ფილმში ვითარება ხდება ხომალდ ნოსტრომოზე, რომელიც უსასრულო კოსმოსის ვითომ და ერთადერთი ნათელი წერტილია, თუმცა ქსენომორფის ტერორი სწორედ ამ ხომალდზე ვითარდება და ყურებისას მუდმივად დისკომფორტის შეგრძნება გვაქვს, რასაც თან საკმაოდ დამთრგუნველი საუნდტრეკებით საფორმებს. ცალკე აღსანიშნავია ფემინიზმის ერთ-ერთი მკაფიო გამოვლინება პერსონაჟ ელენ რიპლის სახით. კინოს დასაწყისში ის თავიდან არის დაუცველი ადამიანის შთაბეჭდილებას ყოტავებს და უსუსურის, მაგრამ
თვითგადარჩენის ინსტინქტი აიძულებს, რომ მოიკრიბოს ზღონე და გადაიქცეს უშიშარმეომრად, რომელიც ფაქტობრივად მარტო შეერკინება ამ უცხო არსებას. ფილმის გადაღება 11 მილიონი დოლარი დაჭდა, მაგრამ მაყურებლებს შორის უდიდესი აღიარება მოიპოვა და 187 მილიონი დოლარი გამოიმუშავა, რაც იმ დროის კინო გაქირავებისთვის საკმაოდ დიდი თანხაა. რადგანაც რიცხვები ვახსენეთ, მოდი ვისაუბროთ, როგორია ფრენჩაიზის ჯამური შემოსავლები და უკვე რას ველოდებით ახალი ნაწილისგან, რომულუსისგან. ფილიანობაში არის სულ 8 ფილმი გამოსულია მოცხოსი, ბიუჯეტი არის 455 მილიონი, შემოსავალი კი 1.6 მილიარდი დოლარი, მაგრამ ცალკე კიდევ ორი კროსოვერი გადაიღეს ეგრეთ წოდებულ მტაცებელთან, რომელიც კიდევ ერთი უცხო პლანეტელი არსებაა და ამ კროსოვერმა ჯამში 37 მილიონი დოლარი მოიტანა. რაც შეეხება ახალ ფილმ რომულუს, მას ძირითადად დადებითი შეფასებები აქვს კინოკრიტიკოსებისგან, მაგრამ ფილმის საწყისი მიმდინარეობა დაიწუნეს, რადგანაც არის ცოტა გაწელილი და მოსაბეზრებელი. ქსენომორფების ჭარბი რაოდენობითაა ფილმში და რეჟისორი ფედე ვალვერდეც არ ერიდება ეგრეთ წოდებულ ჯამსკერებს, ანუ მოულოდნელ გამოხტომებს და ამის ხარჯზე შიშის მოპოვებას. მაგრამ ახალ ნაწილში ასევე მთელი თანამედროვე ტექნოლოგიების, ესე ვთქვათ, სიკეთე იქნა გამოყენებული, რადგან მსახიობი, რომელიც გარდაცვლილი იყო, იან ჰოლმი, გააცოცხლეს ხელოვნური ინტელექტის საშუალებით. პირველ ნაწილში 1979 წელს ის ანდროიდის როლში გვევლინება და ახალ ფილმშიც გამოჩნდა ხელოვნური ინტელექტის გათვალისწინებით, მეტიც გენერაციული ხელოვნების ინტელექტის გამოყენებით სხვა მსახიობის, დენიელ ბეტისის ხმა გადაადეს და რეჟისორის განმარტებით ასეთი სცენების უმეტესი ნაწილი სწორედ ანიმატრონიკით იქნა გამოყენებული, რომელიც, ასე ვთქვათ, მიამსგავსეს ჰოლმსის ხმას. ამის შემდეგ გადაიდო უკვე CGI ეფექტები და კადრები უფრო დამაჯერებელი გახდა. ხელოვნურმა ინტელექტმა ხმა დაამუშავა და ასე ვთქვათ, გაცოცხლდა მსახიობი, რა თქმა უნდა, ოჯახისგანაც აიღეს ნებართვა. წინამორბედი ნაწილებისგან განსხვავებით, რომულუსი უფრო სლეშერ ჟანრის სამეცნიერო ჰორორია, სადაც დიდი რაოდენობით შეხვდებით იარაღიდან სროლას, მჟავას, დაჭრილ პერსონაჟებს და ამ შემდეგ ფილმის გადაღება 80 მილიონი დოლარი დაჭდა და ამ ეტაპისთვის 290 მილიონი დოლარი გამოიმუშავა, თუმცა კვლავაც რჩება ფილმი კინოგაქირავებაში და ველოდებით, რომ კიდევ და კიდევ უფრო მეტი თანხა გამოიმუშავოს. ნახოთ რა შედეგები ექნება უცხოს ბოლო ფილმს და ამ ნამუშევარს. მადლობა ირაკლი ჩართვისთვის, გაცნობისთვის ამ ფილმის ფრენჩაიზის მაყურებლისთვის და ჩვენ რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში, დაგვრჩა რამდენიმე თემა სასაუბროთ. ეს BMG-ა და მისი საქმიანი დილა ვაგრძელებთ გადაცემას და ამ ნაწილში ეკონომიკის ოლიმპიადის საერთაშორისო ფინალურ რაუნდზე მოგიყვებით, რომელიც წელს საბერძნეთში ძველ ოლიმპიაში ჩატარდა, იქ სადაც ოლიმპიური თამაშები დაიწყო. ეკონომიკის ოლიმპიადას უმასპინძლა საერთაშორისო ოლიმპიურმა აკადემიამ თავის კამპუსში. ოლიმპიადა 1 სექტემბრიდან 4 სექტემბრამდე მიმდინარეობდა და მოიცავდა ტურს ძველ ოლიმპიაში. დანახეს მოსწავლეებმა რა აღონიზებები იყო ჩანიშნული და ჯამში როგორ შეფასდა ფინალური რაუნდი სტუმრებისგან, მოვისმენთ დეტალებს. საქმენდილა სტუდიას თამთა კაკაურძე, ეკონომიკის ოლიმპიადის ხელმძღვანელი და მირიამ ფაიკიძე, ეკონომიკის ოლიმპიადის საერთაშორისო ფინალური რაუნდის ოქროს მედლის მფლობელი უერთდებიან. დილამშტობის მოგისალმებით. მადლობა მობრძანებისთვის. მირიამ, გილოცავ ოქროს მედალს. წელს თუ
პარიზიდან თუ საბერძნეთიდან ოქროს მედლები და მედლები არ გვაკლია და ეს სასიამოვნო რა თქმა უნდა თამთასთან გადავალ პირველი კითხვით მოლოდინები როგორი იყო ეკონომიკის ოლიმპიადაზე მოუყვეთ საერთაშორისო და შემდეგ უკვე ქართულ შედეგებზე რომელიც წელს დავაფიქსირეთ მივესალმები თქვენს მაყურებელს. წლევანდელი ოლიმპიადა ძალიან წარმატებული აღმოჩნდა საქართველოსთვის. შარშანდეს თუ შევადარებთ, ყველა კატეგორიაში წინსვლა ქონდა. მაგალითად, თუნდაც ქვეყნის რეიტინგის მიხედვით შარშან ვიყავით მე-5 ადგილზე და წელს ერთი ადგილით დავწინაურდით და მე-4 ადგილზე გადავედით და პოლონეთის, ჩეხეთის და საბერძნეთის შემდეგ არის უკვე საქართველო. ასევე ეს ქვეყნის, ზოგადად ქვეყნის რეიტინგი, რაც შეეხება მოსწავლეების მონაწილეების რეიტინგს, ამ კუთხითაც ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. როგორც იცით, ეკონომიკის ოლიმპიადის საერთაშორისო ფინალურ რაუნდზე მონაწილეობს ხოლმე 5 მონაწილე, რომელიც საქართველოდან სხვადასხვა ეტაპების გავლის შედეგად ირჩევა. ეს მაქსიმალური რაოდენობა მონაწილეების რაც შეიძლება წარმოიქმნას. დიახ, ნუ მაქსიმალური რაოდენობა, თუმცა ზოგიერთ ქვეყანას აქვს რაღაც ვიზის პრობლემები და ზოგიერთ შემთხვევაში უფრო ნაკლები მონაწილეობს ხოლმე, მაგალითად, რამდენიმე ქვეყანა იყო მხოლოდ 4 მოსწავლით წარმო თუმცა 5 მოსწავლეა დადგენილი რაუნდენობა და აღსანიშნავია რომ 5 მოსწავლემ მონაწილემ ჩამოიტანა მედალი, გვაქვს 1 ოქროს მედალი, 3 ვერცხლის მედალი და 1 ბრინჯაოს მედალი. ეს ძალიან კარგი შეფასება არის ამ კუთხით და შარშანდეს თუ შევადარებთ, ნუ მედლების რაღაც კატეგორია წელს დაწეს და მანამდე არ ქონდა, იმიტომ უფრო და უფრო მეტი ქვეყანა შეემატა და რაღაც უფრო რაღაცა მასშტაბური გახდა ეს დაჯილდოვების ცერემონია. შარშანდელს თუ შევადარებ, შარშან გვექნებოდა ვერცხლის მედლების რაოდენობა საკმაოდ დიდი. რა კატეგორიებია ამ შემთხვევაში ოლიმპიადაში? ოლიმპიადის შედეგების საფუძველზე მოსწავლეები გადიან სხვადასხვა ეტაპებს. ერთი არის ორნაწილიანი ტესტირება და ამ ტესტირების შემდეგ შედეგების საფუძველზე ირჩევა 10 საუკეთესო მოსწავლე, რომლებსაც უკვე გადაეცემა ოქროს მედლები. მათ შორის არის მირიანი და ამ 10 მონაწილიდან შემდეგ ირჩევა 3 საპრიზო ადგილი. წლევანდელ ოლიმპიადაში პოლონეთი გახდა პირველი ადგილის მფლობელი და მირიანს რეიტინგის მიხედვით აქვს მე-6 ადგილი საერთო ჯამში. წელს ოლიმპიადაში მონაწილეობდა 90-მდე მოსწავლე და 18 ქვეყანა. შედეგია, მშვენიერი შედეგია, მირიან კიდევ ერთხელ გილოსავ. მოდი დავიწყოთ საქართველოსშიც შესარჩევი ეტაპი ტარდება ხოლმე, ამაზე თამთას კითხვა მოგვიანებით, თუმცა შენთვის შესარჩევი ეტაპი, შემდეგ საერთაშორისო ოლიმპიადა, რა გამოცდილება, რა გამოწვევა იყო, რომელიც წარმატებით გადავახე? პირველ რიგში ნამდვილად საინტერესო გამოცდილება იყო, როგორც შესარჩევი ეტაპი, ისე თვითონ ოლიმპიადა, ძალიან ბევრი გამოცდილება დამიგროვდა და ეკონომიკა ამ ოლიმპიადით აღმოაჩინა რეალურად, როგორც ჩემი მისწრაფება. სამწუხაროდ შესარჩევ ეტაპზე საკმაოდ გამიჭირდა, ვინაიდან არ ვიყავი საკმარისად მომზადებული, თუმცა შემდეგ მოახერხე და დავდე ის შედეგი საერთაშორისო ოლიმპიადაზე, რაც დავდე და ძალიან მომხილო. რამდენად დიდი იყო კონკურენცია შენი შეფასებით? საკმაოდ დიდი კონკურენცია იყო, როგორც ისეთ ქვეყნების უმეტესობა უკვე დიდი ხანია მონაწილეობს. შესაბამისად, როდესაც ქვეყნებს აქვს ამ ოლიმპიადის ორგანიზების 7-წლიანი სტაჟი ერთულია, შენ როგორც ისი მესამე წელია, რაც საქართველოს მეორე წელია, რაც მონაწილეობს და ნამდვილად რთულია მათ კონკურენცია გაუწიო. თუმცა, ნუ ქართულ მასე თუ ისე ეს მოახერხეთ, ნამდვილად სამწუხაროა რომ ვერ მოახერხეთ მესამე ადგილზე გასვლა და საპრიზო ადგილის დაკავება, თუმცა ცოტა დაგვაკლდა და დარწმუნებული ვარ მომდენო წელს ამას შევძლებთ. ხო, თუმცა ჩვენი მონაწილეობის ასე თქვა გამოცდილებას თუ გავიაზრებთ, კონკურენტუნარიანები ვართ საკმაოდ, ხო? ამ გადმოსახედიდან იმ ქვეყნების მიმართებით, რომლებიც დიდი ხანია ამ პროცესში არიან ჩართულები. ან ერთია რაღაც გარკვეული ცოდნა, რომელიცაც მიდიხარ ოლიმპიადაზე და ალბათ მეორე გამოცდილება. ამ შემთხვევაში თანაფარდობა არ იყო ხო შესაბამისი? არა, ნამდვილად ოლიმპიადის განმავლობაში შეიძლება მეტი ქონდა ვიდრე გამოცდილება. დიახ, დიახ. სხვა მონაწილეებთან მიმართებით ქართული გუნდი რამდენად მომზადებული იყო? არა გამოცდილების, არამედ ცოდნის შერულში არის. ცოდნის კუთხითაც საკმაოდ მომზადებულები ვიყავით, ჩავიტარდა რამდენიმე ეტაპი, როგორც იყო საზაფხულო ბანაკი მაგალითად და სადაც ორგანიზატორებმა საკმაოდ საფუძვლიანი ცოდნა მოგვაწოდეს და საკმარისად მოგვამზადეს ამ ოლიმპიადისთვის და სწორედ ამ ცოდნის და გამოცდილების შედეგი იყო რომ საქართველო მოახერხა კონკურენცია გაიწია სხვა ქვეყნებისთვის საკმაოდ მაღალ დონეზე. მე მინდა შენ ასევე გაგვიზია, რომ ამ დღეების განმავლობაში გარდა ტესტირებისა და სამუშაოსი და გამოცდებისა, რა იყო მნიშვნელოვანი, რაც საბერძნეთში ამ უიერის ფარგლებში ნახეთ? პირველ რიგში, ნუ რა თქმა უნდა, საბერძნეთი ძალიან ლამაზი ქვეყანაა და
უამრავ ადგილი მომინახულეთ, სადაც დაიწყო რეალურად ოლიმპიური თამაშები და საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო ეგ ადგილიც. თუმცა ჩემთვის მაინც მთავარი ხალხთან ურთიერთობა იყო, როდესაც ხვდები ამდენ ახალგაზრდას, ამდენ ჭკვიან ახალგაზრდას, რომლებიც დიდი ალბათობით შემდეგ წარმატებული ბიზნესმენები და ეკონომისტები გახდებიან, ნამდვილად საინტერესოა და შეუძლებელია რა აღფრთოვანონც ამ გამოცდილებას. ხო, ალბათ მკავშირებით, რომელიც შეიძლება სამომავლოდ ღრმა გახდეს მეგობრობაში და შეიძლება ბიზნეს პარტნიორობაშიც კი გადაიზარდოს. თამთა გამოცდილებაზე ჩვენ საუბრობდით, ჯერჯერობით არასაკმარისია, თუმცა ეს აწყის ნაბიჯებია, რომელსაც თქვენც დგამთ და ქართველი ოლიმპიელები ამ მიმართულებით. ამიტომ მინდა კითხო, რა გაგრძელება აქვს, რა გეგმები გაქვთ და რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ეს გამოცდილება, რომელიც წელს მიიღო ქართულმა გუნდმა? კი, ძალიან მნიშვნელოვანია ეს გამოცდილება, რაც წელს გვაქვს. ჩვენც რაღაც ეტაპობრივად ძალიან ბევრ რაღაცას ვსწავლობთ ამ პროცესში. აღსანიშნავია ის, რომ როგორც მოგეხსენებათ, ბევრ სკოლაში, ნუ უმეტეს სკოლაში ჩვენთან ეკონომიკა არის სწავლება, არადა ძალიან მნიშვნელოვანი საგანია და ყოველთვის, როდესაც კომუნიკაცია გვაქვს კოორდინატორმა სწავლებთან, სკოლებთან, ყოველთვის და მათ შორის მოსწავლეებთან, აღნიშნავთ, რომ ეკონომიკა და ზოგადად ფინანსები ისეთი მიმართულებაა, რომ რაღაც დონეზე ყველა ადამიანმა, მიუხედავად მისი პროფესიული არჩევანისა, უნდა იცოდეს. აქედან გამოდინა, ნუ ჩვენ მონაწილეებში ყავდა კიდეც მოსწავლე, რომელიც სამედიცინო სტუდენტი გახდა, თუმცა ძალიან წარმატებულად იასპარეზე ეკონომიკის ოლიმპიადაზე. აი ამ პროცესში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სკოლების ჩართულობას, აქტიურობას, იმიტომ რომ მასწავლებლები არიან, ასე ვთქვათ, შუამავლები ჩვენსა და მონაწილეებს შორის. სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, ძალიან გვინდა, რომ მირიანმაც ახსენა ეკონომიკის საზაფხულო ბანაკი გვაქვს, იმის გამო რომ სკოლებში არ არის წარმოდგენილი ეკონომიკის სწავლება, ჩვენ ასე ვთქვათ, დამატებით შევქმნით რაღაცა ინსტრუმენტი, რომლის საშუალებითაც მოსწავლეებს მივაწვდით ამ ცოდნას. უნდა აღვნიშნოთ, რომ წლებამდელ ეკონომიკის საზაფხულო ბანაკში, რომელიცაც თავისუფალი უნივერსიტეტის ბაზალეთის სასწავლო ცენტრი მას პინძლობდა და მადლობა მათ ამისთვის, წინა წლისგან განსხვავებით წელს შემოერთდა აზერბაიჯანი და უკრაინაც. საერთო ჯამში 26 მოსწავლე მონაწილეობდა ბანაკში და ინტენსიური სწავლება ჰქონდათ, მაგამდე ჰქონდათ ონლაინ კურსები და Economic Fundamental Initiative-ის წარმომადგენლები ატარებდნენ ონლაინ, რომლებიც ასევე ჩვენი პარტნიორები არიან. და საბოლოო ჯამში მოსწავლეების მოტივაცია, კოორდინატორი მასწავლებლების რაღაცა კომუნიკაცია და ეს ბანაკი საერთო ჯამში გამოგვივიდა ის, რომ საკმაოდ კარგი შედეგები მიიღო საქართველომ და სამომავლოდ ფიქრობთ, რომ სწორედ აი ამ ბანაკის საფუძველზე გაფართოება შესაძლებელია თუ არა? რაღაც რაოდენობაში, რა თქმა უნდა, შეზღუდული შეიძლება იყოს, მაგრამ შეიძლება რაღაც პერიოდები დაიყოს, რომ თქო ერთი ნაკადი, ორი ნაკადი ან სამი. მოთხოვნა როგორია ამ შემთხვევაში, რაზეა დამოკიდებული ეს გაფართოების გეგმებიც თქვენი და იდეაში საერთაშორისო ოლიმპიადაზე ამ ბანაკის გავლით უნდა მოხდნენ, ხო, მოსწავლეები? ანუ ეგ ნაბიჯებიც რა არის, როგორ შეიძლება მოხდეს დაინტერესებული ახალგაზრდა ოლიმპიადაზე? დიახ, ზოგადად საქართველოში გვაქვს სამეტაპიანი მონაწილეობა ეკონომიკის ოლიმპიადაში, დაახლოებით შემოდგომის ბოლოს ვაცხადებთ ხოლმე სკოლების რაუნდს, რომლის განმავლობაშიც ხდება რეგისტრაცია მასწავლებლების, სკოლის მასწავლებლები, ძირითადად ყავს ქალაქოს მასწავლებლები, არიან მათემატიკის, ისტორიის, მათ შორის გეოგრაფიის მასწავლებლები. თუ ყოველ შემთხვევაში ნებისმიერ მსურველს სკოლის წარმოადგენ შეუძლია თავისი სკოლა დაარეგისტრიროს მონაწილე ოლიმპიადის და როგორც კი ეს მოხდება, შემდეგ ჩვენ როდესაც ტესტირება გვექნება, ამ სკოლის ყველა მოსწავლეს 10, 11 და 12 კლასის ჩათვლით შეუძლია მიიღოს მონაწილეობა ეკონომიკის ოლიმპიადაში. ჩვენ დამატებით რაღაც წინსწრებად რაღაც მასალას ვაწვდით, გაიდლაინს უკეთებთ კოორდინატორებს, როგორ უნდა გაუკეთონ, ასე ვთქვათ, მენეჯმენტი ამ ყველაფერს და ეს პროცესი მოგვარებული. და შედეგებიდან გამომდინარე შედეგებიდან ბანაკში. კი ბატონო, შედეგებიდან გამომდინარე ჯერ გვაქვს ეროვნული რაუნდი, სადაც 200 მოსწავლე, ну, ძირითადად 230-ია, ხო, მეტომ ქულებით ისე ნაწილდება, გადადიან ეროვნულ რაუნდზე და ეროვნული რაუნდის საფუძველზე შემდეგ ვარჩევთ 10 მონაწილეს შედეგების მიხედვით და ეს 10 მოსწავლე უკვე წელს უკვე აგვისტოში შეურთდა ეკონომიკის საზაფხულო ბანაკს. შარშან გვქონდა ეკონომიკის საზაფხულო ბანაკი, მაგრამ ხო ქართველი მონაწილეები მოსწავლეები მონაწილეობდნენ და შარშანაც კარგი შედეგების საფუძველზე გაუჩნდა სურვილი სხვა ქვეყნებს რომ შემოუერთდნენ და დარწმუნებული ვარ წელსაც ეს ეკონომიკის ბანაკი გაუზრდის პარტნიორ ქვეყნებს მოტივაციას რომ ჩამოვიდნენ საქართველოში და ჩაერთონ ეკონომიკის საზაფხულო ბანაკში. შენიერი, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა რომ იყავით საქმეინდილას სტუმრები. თამთა კაკაურიძე, ეკონომიკის ოლიმპიადის ხელმძღვანელი და მირიან ფაიქიძე, ეკონომიკის ოლიმპიადის საერთაშორისო ფინალური რაუნდის ოქროს მედლის მფლობელი.
მშობლები იყვნენ. საქმიან დილა სტუდიაში წარმატებები მათ ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ უკვე ავია სიახლეებზე საქმიან დილას ეთერში არის ამის დრო. გასულ კვირას საჰაერო ტვირთ გადაზიდვების მონაცემები გამოქვეყნდა რა მოცულობას აღწევს საჰაერო ტვირთბრუნვა და როგორია სტატისტიკა ამ და სხვა თემებს უფრო ცვლად მარიამ იზორია გაგვიზიარებს მარიამ დილამშიტოვის. Ილამშიტოვის აბეკა მიესალმები საქმიან დილას მაყურებელს. გასულ კვირას საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციამ გლობალური საჰაერო ტვირთბრუნვის სტატისტიკა გამოაქვეყნა. მონაცემები აჩვენებს, რომ 2024 წლის ივლისში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საჰაერო ტვირთების მოცულობა 13.6%-ით გაიზარდა. ივლისში წლიური თვალსაზრისით კი ზრდა 14%-ს აღწევს. ყველაზე ძლიერი მატება დაფიქსირდა აზია წყნარი ოკეანის რეგიონში, ახლო აღმოსავლეთში, შემდგომ ევროპაში და ლათინურ ამერიკაში. ჩრდილოეთ ამერიკაში საჰაერო ტვირთების მოცულობა გაიზარდა 8.7%-ით, აფრიკაში 6.2%-ით. საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით, საჰაერო ტვირთებზე მოთხოვნა მიაღწია წლის რეკორდულ მაჩვენებელს. მისივე თქმით, წლის მაჩვენებელი კიდევ უფრო მაღალი იქნება, რადგან საჰაერო გადაზიდვების პიკი ჯერ კიდევ წინ არის. რაც ეხება საჰაერო მიმოსვლის მონაცემებს, ივლისში წინა წელთან შედარებით 8%-იანი ზრდა ფიქსირდება. საერთაშორისო სამგზავრო საჰაერო მიმოსვლის მოცულობა ივლისში გასულ წელთან შედარებით 10.1%-ით, ხოლო შიდა ტრანსპორტის 4.8%-ით გაიზარდა. წლის დასაწყისიდან გლობალური სამგზავრო ტრაფიკის მოცულობა გაიზარდა 12.6%-ით, მათ შორის საერთაშორისო 16.3%-ით, შიდა 7.1%-ით. ყველაზე მეტად მიმოსვლა აზია წყნარი ოკეანის რეგიონში არის გასწრდილი. ასევე მატებაა ლათინურ ამერიკაში, ევროპაში და აფრიკაში. ნაკლები ზრდა ფიქსირდება ახლო აღმოსავლეთში და ჩრდილოეთ ამერიკაში. პარაგლაიდინგის პირველი შიდა ჩემპიონატი საქართველოს Open Cup 2024 წარმატებით ჩატარდა. შეჯიბრი, რომელიც კახეთის რეგიონში 29 აგვისტოდან 1 სექტემბრის ჩათვლით მიმდინარეობდა, საგარეჯოს პარაპლანერისტთა კლუბ როტორის ორგანიზებით გაიმართა, ხოლო ფრენების უსაფრთხოებაზე მონიტორინგ სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს, ფრენის უსაფრთხოების ინსპექტორები და საქართველოს პარაგლაიდინგის ფედერაციის წარმომადგენლები ახორციელებდნენ. ჩემპიონატში მონაწილეობა 15-მდე სერტიფიცირებულმა პილოტმა მიიღო, როგორც საქართველოდან, ისე საზღვარგარეთიდან. პარაპლანებით ფრენები სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მიერ გამოყოფილ საჰაერო სივრცეში განხორციელდა. შეჯიბრის ფარგლებში დაცული იყო ფრენების წარმოების, პარაპლანების ვარგისიანობის შემოწმების წესები და სხვა მოთხოვნები. საქართველოში უსაფრთხო პარაგლაიდინგის პოპულარიზაციის მიზნით სამოქალაქო ავიაციის სააგენტო კომპეტენციის ფარგლებში მზადაა მომავალშიც გაუწიოს დაინტერესებულ პირებს და ორგანიზატორებს ტექნიკური მხარდაჭერა ამგვარი საჰაერო სპორტული ღონისძიებებისთვის საჰაერო სივრცის გამოყოფის და საჭირო კოორდინერების კუთხით. გასულ კვირას სოციალურ ქსელში გავრცელდა დეზინფორმაცია, რომლის მიხედვითაც თითქოს თბილისის საერთაშორისო აეროპორტის დაკარგული და მოუკითხავი ბარგის განყოფილებაში მოხვედრილი ნივთები იყიდება. აღნიშნულ ფაქტს თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების მართველი კომპანია ტავ ჯორჯია გამოეხმაურა. კომპანიის განცხადებით, აღნიშნული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება და წარმოადგენს სრულ სიყალბეს, რომელიც საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ისახავს მიზნად. ტავ ჯორჯიამ დეზინფორმაციის გავრცელების აღსაკვეთა და ყალბიგვერდ ტების დასაბლოკად სათანადო რეაგირება უკვე მოახდინა. ავიაკომპანია Turkish Airlines-მა წარმატებით დაასრულა ორი ახალი Airbus A350 თვითმფრინავის დაფინანსება შვეიცარულ ფრანკში. გაფართოვა ფლოტი და გააძლიერა ფინანსური სტრატეგია. ავიაკომპანია, რომელიც ცნობილია თავისი ფართო საერთაშორისო მარშრუტებით, აგრძელებს ფლოტის აქტიურ გაფართოვებას ახალი თვითმფრინავებით, ნათქვამია THU Press Consultancy-ის განცხადებაში. ორი ერთეული Airbus A350, რომლებიც ავიაკომპანიის ფლოტში აგვისტოდან ირიცხება, დაფინანსდა შვეიცარულ ფრანკებში, რაც THU საშუალებას აძლევს განსაცხოვოს საფინანსო ბაზა და მინიმუმამდე დაიყვანოს სავალუტო რისკები. Commercial Market Outlook-ის ინფორმაციით, ჩინეთი ავიაფლოტს გასრდის. ქვეყნის ავიაფლოტი წელიწადში 4.1%-ით გაიზრდება, რაც იმას ნიშნავს, რომ 2053 წლისთვის 9.40 თვითფრინავამდე უნდა გაიზარდოს და მისი წლიური სამგზავრო ტრაფიკის ზრდა 5.9%-ით გადააჭარბებს გლობალურ საშუალო
4.7%-იან მატებას. ჩინეთს ექნება მსოფლიოში ყველაზე დიდი ფართო ფიუზელაჟიანი ფლოტი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ გეგმის მიხედვით ჩინეთის სატვირთო ფლოტი თითქმის სამჯერ გაიზრდება. ამ მასშტაბური გეგმის განხორციელებად ჩინეთის საავიაციო ინდუსტრიას 420.000 ახალი თანამშრომლის დაქირავება და მათი გადამზადება მოუწევს. აქვე გეტყვით, რომ ჩინეთი ბოინგის თვითმფრინავის ნაწილების უმსხვილესი მომხმარებელია. ჰოლდინგს 10.000-ზე მეტი თვითმფრინავი ბოინგის წარმოებული ნაწილებით დაფრინავს. ევროკავშირის ახალი რეგულაციით ევროპის აეროპორტებში მოქმედ ავიაკომპანიებს ევროკომისიისთვის ყოველწლიური ანგარიშის წარდგენა მოუწევთ, რომელშიც მათი თვითმფრინავების ძრავის კონდენსაციური კვალის კლიმატზე გავლენა იქნება შეფასებული. ისევე როგორც მათ მიერ ჰაერში გაფრქვეული ნახშირპატის დიოქსიდის რაოდენობა. ევრონიუსის თანახმად, საავიაციო ინდუსტრია ახალ წესებს ეწინააღმდეგება და მიიჩნევს, რომ გადაწყვეტილება, რომელიც ევროკავშირის დელეგატებმა დახურულ კარს მიღმა მიიღეს, საფუძვლიან კვლევას არ ემყარება. თუმცა ევროპული კომისია თვლის, რომ ავიაციის გავლენა გლობალურ დათბობაზე ისედაც ცნობილია. დამატებითი მონაცემების შეგროვება კი აღნიშნულ კვლევებს კიდევ უფრო სრულყოფილს გახდის. თეთრი კვალი, რომელსაც თვითმფრინავი ტოვებს, წყალბადის ოქსიდებს, შავ ნახშირბაცსა და კლიმატის დამაზიანებელ სხვა ნივთიერებებს შეიცავს. შესაბამისად, ზოგიერთი კვლევის თანახმად, გლობალურ დათბობაში საავიაციო ინდუსტრიის კონტრიბუცია უკვე აღწევს 2% თვითმფრინავებიდან გამოყოფილი ნახშირბადის მისების ხარჯზე. ახალი კანონმდებლობა ევროპის ბოლოდროინდელი რეფორმის ნაწილია, რომლის ფარგლებშიც კომპანიებს ატმოსფეროს CO2-ით დაბინძურების კომპენსაციისთვის გარკვეული ხარჯების გაწევა მოუწევთ. ფასი ამჟამად 1 ტონა CO2-ზე 70 ევროა. მადლობა მარიამ იზორია საავიაციო ახლებების გაზიარებისთვის. ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ. საქმე ენდილას პირველი ნაწილი ამი დასრულებულია. თათია ჩაფიჩაძე განაგზავს თქვენს მუშაობას სტუდიაში რამდენიმე წუთში. დროებით. ფილმ შუდობისა BMG TV-ს ადეტევე პირველის პირდაპირ ეთერებში 9 სექტემბრის საქმიანი დილის გამოშვებას ვაგრძელოთ. მე თათია ჩაფიჩაძე ვარ და მომდევნო საათნახევრის განმავლობაში BMG-ს გუნდთან ერთად სტუდიაში ვაგრძელებ მუშაობას. ასამდე შეჩერებული ინფრასტრუქტურული პროექტი, 10 მილიარდ ლარამდე დაკარგული ინვესტიცია და 100.000 ლამდე გაუქმებული სამუშაო ადგილი. ასეთია საქართველოს სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის შედეგები, რომელიც ორგანიზაცია მანტი დასავლური პოლიტიკის ეკონომიკური საფრთხეების გაანალიზების ფარგლებში მომზადა. ორგანიზაციის ანალიტიკის მიხედვით საფრთხის წინაშე არ როგორც მიმდინარე ინფრასტრუქტურული, ისე ენერგეტიკის გარემოს დაცვის თუ სოფლის მეურნეობის მიმართულებით არსებული მასშტაბური პროექტები, ეს კი მათი გათვლებით ქვეყნის ეკონომიკაზე წლიურად 1.5-დან 2%-ამდე შემცირებაში გადაითარგმნება. რან გაანგარიშებას ეფუძნება სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის მიერ მომზადებული კვლევა? დეტალებზე საუბარ სტუდიაში სტუმართან ერთად ვაგრძელებთ ბატა ცაგარეიშვილია, ჩვენთან ერთად დილმშვიდობისა. ბატა, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში, რას უკავშირდება ეს გათვლები, რა ტიპის დათქმებს და რა საფრთხებს, რაც თქვენს კვლევაში მოხდა? პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ
ჩვენი ორგანიზაცია ძირითადში ტრანსპორტის და ლოგისტიკის მიმართულებით იყო დაკავებული, მაგრამ გამომდინარე იმ რეალობიდან, რაშიც დღესდღეობით ქვეყანა აღმოჩნდა და დღითი დღე ძაფრდება ანტიდასავლური რიტორიკა, რაც ბუნებრივია პერსპექტივაში ეკონომიკური წინსვლის მუხრუჩს გამოიწვევს, აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ უფრო ჩაღრმავებულიყავით და მოგვემზადებინა სათანადო კვლევა, რომელიც ასახავს დღესდღეობით მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებს და სავარაუდოდ შესაძლებელია შეჩერდეს დროში გაიწელოს. ჰიპოთეტური დაშვება ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ჰიპოთეტური დაშვება. გამომდინარე იქიდან, რომ ეხლა დაიძრა ეს ანტიდასალური რიტორიკა და უკვე არის უკვე კავშირი სხვადასხვა სახელმწიფოების მხრიდან, რომლებიც და ამ სახელმწიფოების ქვეშ პირველში იგულისხმება ის ბანკები, რომლებიც სახელმწიფო ვერტიკალში არიან განლაგებულნი. ჩვენ შევარჩიეთ პირობითად აი ამ 100 ინფრასტრუქტურ პროექტებში ისეთები, რომელთა ფინანსური ტევადობა რიგ შემთხვევაში 100 მილიონ ლარს აჭარბებს. მიმართულებები, რომელიც შევირჩიეთ, ძირითადად ეხება, აი ორი სიტყვით აღნიშნავ, ეს არის ენერგეტიკა და კავშირგაბმულობა, რეგიონალური განვითარება, საერთაშორისო საავტომობილო გზები, მუნიციპალური ინტეგრირებული ინფრასტრუქტურა, წყალმომარაგება და წყალარინება, ურბანული მობილური ტრანსპორტი, ეს არის რეგიონებში სატრანსპორტო სისტემების განვითარება, სატრანზიტო შესაძლებლობა, ტრანსპორტის და ლოგისტიკის ინფრასტრუქტურა, ასევე გარემოს დაცვის ინფრასტრუქტურა, აქ ძირითადში მოიაზრება ცალკეული მონიტორინგის სისტემები, ტყის ინვენტარიზაციის პროექტები, საირიგაციო და სადრენაჟო ინფრასტრუქტურა და რაც თავარი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, თქვენ თავში გააკეთეთ პრეზენტაცია, იქ არ აღნიშნეთ, მაგრამ ინფრასტრუქტურის გრადობისკენ მიმართული პროექტები, ეს არის კაპიტალის ბაზრის განვითარება, ეკონომიკური უსაფრთხოება, მაკროეკონომიკური სტაბილურობა, მცირე ბიზნესის ხელშეწყობა. აი ეს 9 მიმართულება ერთობლიობაში, როგორც აღნიშნეთ, ჯამურად 10 მილიარდ ლარის კაპიტალ დაბადებასთან არის დაკავშირებული და მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისითაც, რომ ამ პროექტის შეჩერებამ შეიძლება გამოიწვიოს, აი ამას მინდა ხაზი გაუსვა, საბაზისო ინფრასტრუქტურა. აი მარტივად რო თქვა, ალბათ თქვენი სპენელისათვის გასაგები, საბაზისო ინფრასტრუქტურა, ეს არის წყალი, კანალიზაცია, ნაგავსაყრელი, ანუ ის, რაც ჩვენ მოსახლეობას პირველ რიგში ესაჭიროება. წარმოიდგინეთ ერთი წუთით, რომ აი ეს საბაზისო ინფრასტრუქტურის განვითარება შენელდეს, შეწყდეს ან გაჩერდეს. არა და სახელმწიფოს აქვს ასეთი მცდელობა, რომ ჩვენ გადავიდეთ მეორე ეტაპზე და განმოვითაროთ უფრო სხვა მიმართულება. აი ეს საბაზისო ინფრასტრუქტურა ჩვენ დღეს 2-3 წელიწადში უნდა დავასრულოთ. მე რამდენიმე პროექტზე თქვენ ნებართით, თუ შესაძლებელია გავამახვილებ ყურადღებას. მაგალითად, აი ისეთი პროექტები, როგორც არის ენერგეტიკული ქსელის განახლების პროექტი 900 მილიონი ლარი, ენერგეტიკის სექტორის ღია პროექტი 300 მილიონი ლარი, მაღალმთიანი დასახლების განვითარების პროექტი 700 მილიონი, აი რამდენიმეს ვიტყვი, რომ ესმის დროიდან გამომდინარე. ფოთისენაკი ლესელიძეს, აი ეს ავტობანს, რასაც ვეძახით, 4.7 მილიარდი არის მისი ტევადობა, 4 მილიარდი ჩადებულია, 700 მილიონი კიდე დასახარჯია. წარმოიდგინეთ, ეს პროექტი გარკვეულწილად 12 წელი მიმდინარეობს და 7 დაპირების შედეგად დღესაც დაუსრულებელია. ერთი წუთი წარმოიდგინოთ, 4 უბანი ჯერჯერობით დაწყებულიც კი არ არის აი ამ ავტობანთან დაკავშირებით. ანდა ცხეთა სტეფანწმინდა ლარსის პროექტი 1.3 მილიონი, 460 მილიონი დარჩენილია. თბილისი წითელი ხიდის პროექტი საერთოდ 460 მილიონი დარჩენილია. პირობითად მარტივი პროექტია, მაგრამ უკვე 8 წელი ვიწყებთ და ჯერჯერობით დაწყებული არ არის ფოთი რიონის ხიდი. აგრეთვე მუნიციპალური ინტეგრირებული ინფრასტრუქტურა, აქ არის წყალმომარაგების და წყალარინების სისტემა. აი მაგალითად
530 მილიონი ლარია განსაზღვრული იმერეთში წყალმომარაგების სისტემის გაუმჯობესებისათვის. აი 10 მილიონია ჯერ დახარჯული, 520 მილიონი დაუხარჯავია. რა თქმა უნდა, ასეთი პროექტები გარკვეული დარტყმის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს. ჩვენ მარტივად საუბრობთ, მაგრამ აი წარმოიდგინეთ სამტრედიაში ამ პროგრამაზე გაჩერების საუბარი დღის წესრიგში რატო დადგა თქვენი მხრიდან და მითუმეტეს კვლევის გაკეთების წინაპირობა არის თუ არა უკვე რაიმე კონკრეტული გზავნილები კონკრეტულ პროექტებთან მიმართები თუ ზოგადად არსებული ანტიდასალური რიტორიკა და განცხადებები გაძლევთ ამის მე ამ საკითხს ორი კუთხით ორი მიმართულებით განვიხილავდი. პირველი ეს არის ის რომ ხშირად დომინირებს ისეთი აზრი ჩვენ და თქვენ შეხვედრი ხართ ალბათ რაღაც პრივატულ კერძო საუბარში, რომ ალბათ დასავლეთი იმიტომ დევს ფულს და თანხას, რომ ალბათ ორჯერ და სამჯერ მეტს იღებს. ამიტომაც აი ამას კაფეო პასუხი რომ გავცეთ, აქ ერთი ნიუანსია. თითქმის პროექტების უმეტესობა 25 წლის ვადით არის გაცემული და სასესხო 1%-ზეა გათვლილი და უფრო მეტიც თითოეული პროექტის გაცემისას საგრანტო კომპონენტის დევს თავს ზდევს ეს ერთი მომენტი და მეორე ანუ გრანტის მიღების შემთხვევაში წინასწარ შეგვიძლია დაგეგმოთ პროექტის განვითარება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მეორე, აი ეს კვლევა შესაძლებელია ნებისმიერმა პოლიტიკურმა ძალამ გამოიყენოს წინასაარჩევნო ეტაპზე, რადგანაც აქცენტის გადატანა საბაზისო ინფრასტრუქტურის განვითარებაზე და აი ამ ჭრილში გაცემული დაპირებების ერთობლიობა, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ოპოზიციურ, მე ვიტყოდი პოლიტიკურ ძალას მისცემდა ძალიან დიდ არეალს, რომ განთავისუფდეს რაღაც სტანდარტული დაპირებებიდან თანხობრივთა და ასე შემდეგ და აი ეს კვლევა მათთვის ძალიან კარგი ასე ვთქვათ ბენეფიტი იქნებოდა თავიანთი ველზე თუნდაც პოლიტიკური ამბიციების გასაშლელად. აქედან გამომდინარე მრავალი პროექტია, მე უბრალოდ თუ მომცეთ საშუალებას რამდენიმეზე გავამახვილებ ყურადღებას. აი მაგალითად ურბანული მობილურობის პროექტები, თბილისის ავტობუსების და მეტროპოლიტენის განახლების პროექტი 740 მილიონი 536 ჩასდებია რომ ჩაიდოს. თუნდაც ურბანული რკინიგზის პროექტი, აი მეტროპოლიტენში ხო არ შეიძლება 50 წელი ძველი ვაგონების აღდგენა განახლებას ვაკეთებდით და სოფლიოდ გადიოდეს გამჭოლი ვაგონების სისტემაზე 600 მილიონი. თუნდაც მეტროპოლიტენის შიდა ინტერიერის გაუმჯობესება ხო არ შეიძლება 10 წელი დანგრეულ და ასე ვთქვათ ისეთ მეტროპოლიტენებში ვიდიოდით. არის ისეთი პროექტები, რომელიც კერძო უცხოურ ინვესტიციებზე არის დაფუძნებული. თუნდაც ფოთის ნავსადგურის გაფართოება 600-დან 900 მილიონ ლარზია. თბილისში და ქუთაისში ლოგისტიკური ცენტრები უკვე მერვე წელია ვსაუბრობთ, რომ ჭირდება ლოგისტიკური ცენტრები. ჩვენ მოპრობლისთვის გასაგებრები იყოს, აქ საუბარია დაბალ პროცენტიან სესხებზე, გრანტებზე. უმეტესობა დაბალ პროცენტიანი სესხებია. რა თქმა უნდა, მე აქ არ მომიყვანია ესეთი პროექტები, რომლის ფინანსური ტევადობა დაბალია, მაგრამ ხო, არ მინდოდა მეთქვა, ის რამდენად ასახავს სრულ დაფინანსების სურათს, რასაც დასავლეთიდან იღებს. არა, რა თქმა უნდა, არის მხოლოდ როგორც თავში აღნიშნია, 80-100 მილიონის ზემოთ, მაგრამ არის პროექტები და ალბათ თითოეული ჩვენთაგანის თვალსაწიერში ფიგურირებს, რა სახლიდან რო გავარდი ის ნაგვის ურნა, რომელიც ჩვენი სახლის გვერდზე დევს, ისეც გერმანული ბანკის მიერ არის დაფინანსებული და ამდაც იმ ავტობუსში რო ჩავჯდებით, ისეც გერმანული ბანკის მიერ არის და ამდაც იმ მანიშნებელს რო შევხედავთ, რომ 6 წუთში თუ 8 წუთში ავტობუსი მოვა, ისეც გერმანულ უცხოური დონორების მიერ არის და ამიტომაც აი გარკვეულ წილად აი ეს გაღმავება ჩვენი მოსახლეობის, რომ არა მართალი როგორც აი რომ მოვდიოდი რამდენიმე ადგილას ძირს ევროპელი და ასეთი რაღაც ისინი იყო წარწერილი კედელზე და ესეც თვანათლი ასახავს ჩვენი მოსახლეობის არაინფორმაციულობას ამ მიმართულებით. ამიტომაც აი ეს კვლევა თვალსაჩინო წარმოაჩენს იმ გარემოებას, რომ რთულ ეკონომიკურ სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ ახლო მომავალში. თუ აქცენტს ავიღებთ იქით კი, რომ ჩვენ აღჭირდება არანაირი დასავლური ინვესტიცია და ხშირ შემთხვევაში 25 წელზე გათვლილი ინვესტიცია, რომლის 1%-ის მოგებაზია დაფუძნებული და ამის ნიველირებას გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, ეს ჩვენ ქვეყანაში ციფრული მდგომარეობის მთავრობის რიტორიკა და პასუხი არის ხოლმე, რომ ეს არ ეხება ამ პროექტებს, სახელმწიფო პროექტებს, ეს ეხება მხოლოდ არასამთავრობო სექტორს ან მედიას და ასე შემდეგ. რატომ შეიძლება შეეხოს თითოეულ საქართველოს მოქალაქეს ამ პროგრამების გაჩერება? რა შეიძლება იყოს დასავლეთის პასუხი იმ ყველაფერზე, განცხადებებზე და იმ წარწერებზე, რაც მათ შორის ბოლო დროს სამწუხაროდ ეს რეზონული შეკითხვა ბუნებრივია, მაგრამ გარსეულს გარკვეული ბერკეტები
რომ შესაძლებელია ინვესტიციების შეჩერება კისეულად არ მოხდეს, მაგრამ ის დროში გაიწევოს. Реалურ შემთხვევაში ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ აი საბაზისო ინფრასტრუქტურა, მე რამდენჯერმე აღვნიშნე ჩემ გამოსვლაში, 2-3 წელიწადში დავასრულოთ. არ შეიძლება მუდმივად ლაპარაკობდეთ წყალმომარაგების და წყალარინების სისტემაზე. არ შეიძლება ქუთაისი მეორე ქალაქია და 150,000-იან მოსახლეობაში 50% არ ქონდეს პრიმიტიული კანალიზაცია. ამიტომ თუ ეს პროექტები დონორების ხარდაჭერით დროში გაიწელება, წარმოიდგინეთ, ეს არის ადეკვატური იმისა, რომ ჩვენ დროში გაწეული პროექტები, ისეც დროში გაწეულია, მე მოვიყვანე მაგალითი, რომ აი ავტობანის პროექტი 7-ჯერ მოხდა მისი დაპირება და წარმოიდგინეთ, რიგი პროექტებისა 3-4-5-ჯერ არის გადავადებული და ამას თუ დაერთობა, რომ ეს ინვესტიციები დროში გაეწელება, ანდაც ვიდრე გარკვეული ფაზა არ მორჩება, მერე მოხდეს მეორე ფაზის გადმორიცხვა, ანუ პედანტური მოქმედება არ ამოქმედოს დონორმა და გარკვეულ შეღავათებზე არ წავიდეს, ეს ისევ ჩვენი საზიანო იქნება. რა გავლენა იქნება ამ ყველაფერს მაკროეკონომიკური სტაბილურობისთვის? თქვენ ქონდათ მოყვანილი 1%-დან 2%-ამდე შემცირება ზოგადად ქვეყნის ეკონომიკის, რა შეიძლება იგრძნოს რეალურად მოსახლეობამ ამ პროექტების ღმერთმა არქნას გაჭერების შემთხვევაში? რა თქმა უნდა, ეხლა ეს მაკროეკონომიკურ სტაბილურობაზე რო იმოქმედებს და აქ მაკროეკონომიკური სტაბილურობა შესაძლებელია ბიუჯეტის დეფიციტში აისახოს და ბიუჯეტის შევსებას და ბიუჯეტის გამოყენებაზეც დარტმა მოხდეს, გამომდინარე იქიდან, რომ რიგი დაგეგმილი პროექტის თუ ვერ განხორციელდება ბიუჯეტმა უნდა აიღოს მასზე მისი განვითარება, შემდგომი განვითარება, აი როგორც ჩავარდნილ ხიდთან მიმართებაში ამოიწურა დონორის თანხა, მაგრამ ის ჩავარდნა, საუბარია სამტრედია გრიგოლეთის ხიდზე, ის ბიუჯეტი იღებს, ბიუჯეტზე დაწოლა ნიშნავს, რომ მაკროეკონომიკური პარამეტრებმა შეიძლება გარკვეულწილად უარყოფითი ზეგავლენა იქონიოს ამ ლარზე დაწოლა გამოიწვიოს და ასე შემდეგ, მაგრამ თვითონ ის ემპირიული გაანგარიშება, თუ სადღაც 1-ნახევრამდე შეიძლება დააგდეს ძალიან შიდა პროდუქტს, ესეც მნიშვნელოვანი არგუმენტია, რომ ჩვენ წინსწრებად ვიფიქროთ, დაეღირს კი განვავითაროთ ანტიდასავლური რიტორიკა იმის სანაცვლოდ, რომ გარკვეული პოლიტიკური დივიდენდები მიიღოთ ჩვენი მოსახლეობა ახლო მომავალში დაწყვის ქვეშ. ინფორმაცია მნიშვნელოვანი, რომ მათ შორის სწორი გადაწყვეტილება მივიღოთ მოახლოებულ არჩევნებს. მადლობა ბატონ ბადა თქვენი დროისთვის და საინტერესო ანალიტიკისთვის. ბადა ცაგარეიშვილი, სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის დირექტორი, პასუხობდა საქმიანი დილის კითხვებს. საინვესტიციო ბანკებმა საქართველოში 2024 წელს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი დააკორექტირეს. TBC კაპიტალის შემთხვევაში მაჩვენებელი 7.4-დან 9%-ამდე გაიზარდა, როგორც ორგანიზაციის ყოველკვირეულ მიმოხილვაში აღნიშნული TBC-ს არხებით განხორციელებული ტრანზაქციების ანალიტიკა აგვისტოში სავალუტო შემოდინებებისა და ზოგადად ეკონომიკური აქტივობის მაღალ დონეზე მიუთითებდა. ეს კი თავის მხრივ იწვევს ეგრეთ წოდებული ბუფერების დაგროვებას. წინასწარი მონაცემებით სახეზია სების სავალუტო რეზერვების დამატებით შევსება, ამავდროულად მნიშვნელოვანია სენტიმენტების ფაქტორიც, რაც ბოლო პერიოდში იურიდიული და ფიზიკური პირების მიერ უცხოური ვალუტის წმინდა შესყიდვის მნიშვნელოვან ზრდაში აისახება. ამ მხრივ TBC კაპიტალი ორ დასკვნას აკეთებს. პირველი, სავალუტო შემოდინებები იმდენად ძლიერია, რომ ეს გარემოება ლარის კურსზე არ აისახება, უფრო მეტიც საერთაშორისო რეზერვების დაგროვების შესაძლებლობასაც აჩენს, და მეორე, აღნიშნული სწორედ ბუფერია, რაც სენტიმენტების ცვლილებისას უკვე ლარის გამყარების მიმართულებით იმოქმედებს. ამასთან ასევე საყურადღებოა, რომ აგვისტოში არარეზიდენტების წილი ლარის სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების მფლობელობაში 4-თვიანი კლების შემდეგ კვლავ გაიზარდა. რაც შეეხება გალტენ ტაგარც, იანვარ-ივლისში დაფიქსირებული მოსალოდნელ ძლიერი ზრდის გათვალისწინებით 2024 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი მაინც 1%-ით 8%-ამდე გაიზარდა. კვლევითი ორგანიზაცია საქართველოს ეკონომიკური პარამეტრების მიმოხილვისას აღნიშნავს, რომ ივლისში დაფიქსირებული 13%-იანი ზრდის წინაპირობა იყო ერთი მხრივ მშენებლობის, დამამუშავებელი მრეწველობის, ინფორმაცია და კომუნიკაციების, პროფესიული და სამეცნიერო საქმიანობების და ვაჭრობის დარგების ზრდა, მეორე მხრივ კი საბანკო სექტორი, სადაც გაცემული სესხები წლიურად 19.6%-ით გაიზარდა. ამასთან გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით ივლისში სესხების პორტფელის წლიურმა ზრდამ 18%-ს გადააჭარბა. სექტორების მიხედვით კორპორატიული დაკრედიტება კურსის ეფექტის გამორიცხვით წლიურად 20.5%-ით გაიზარდა, ხოლო საცალო დაკრედიტების წლიური ზრდა 16.5%-ი იყო. 2024 წლის ივლისში სესხების დოლარიზაცია 44.2%-ამდე შემცირდა. ეკონომიკური ზრდის მოლოდინებზე და მიზეზებზე საუბარს ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად ვაგრძელებთ. ეკონომისტი ირაკლი მაკალათია ჩვენთან ერთად. დილმშვიდობის, ირაკლი, მადლობა. დილმშვიდობის, მოგესალმებით, მესალმებით ჩვენს მოყოლებს. პირველ რიგში, ემთხვევა თუ არა
თქვენი პროგნოზები საინვესტიციო ბანკების მოლოდინებს, რომლებმაც ზრდის მიმართულებით დააკორექტირეს თავიანთი მაჩვენებლები და ვნახეთ, რომ ივლისში საკმაოდ დიდი ზრდა იყო 9%-მდე ამ ტიპისის შემთხვევაში. გაზდები, თქვენ რას ფიქრობთ? Ну, ზრდის პროგნოზის დაკორექტირება პოზიტიური ნიშნით, ну, გამოწვეული იმით, რომ აღალი ეკონომიკური ზრდები გოგზა შესაბამისად, როგორც საერთაშორისო ორგანიზაციებმა, ისე ადგილობრივმა, ცხადა დააკორექტირდეს და პოზიტიურისკენ წავიდა. Ну, ეს პერიოდის განმავლობაში, თქვა, დაკორექტირება კიდე გვექნება, იმიტომ რომ არ არის ასე თქვა ესეთი მაჩვენებელი, რომელიც პროგნოზი დაიდება და წლის განმავლობაში შენარჩუნდება, წლის განმავლობაში ყოველთვის კორექტირდება. შესაბამისად, კორექტირებას წლის განმავლობაშიც უნდა ველოდო და დავაკვირდებით უკვე მომდენო ასე თქვა ეკონომიკურ აქტივობებს. აქ სანამ ეკონომიკურ ანალიზზე გადავედოთ, ერთ საკითხს მინდა შევეხო, რაც ასე თქვა ყველაზე აქტუალური საკითხი, როცა გვაქვს მაღალი ეკონომიკური ზრდა, შედარებით მაღალი ეკონომიკური ზრდა, ყოველთვის ესეთი განწყობა არის საზოგადოებაში, რატომ არ აისახება ეს მოსახლეობის ცხოვრების დონეზე. რეალურად პირიქით არის, რომ მოსახლეობის ცხოვრების დონის ზრდა აისახება რიცხვებში და ეკონომიკურ ზრდაში, და არა ეკონომიკური ზრდა მოსახლეობის ცხოვრების დონის ზრდაში, იმიტომ რომ ეს რაღაც რიცხვები, ასე ვთქვათ, აბსტრაქტული მაჩვენებლები არ არის, რომელიც მე გადმოდის ცხოვრების დონეზე. პირიქით, ჩვენ თუ გამდდით, შემოსავლები გაიზარდა, მეტი ეკონომიკური აქტივობა, ეს დის ეკონომიკურ ზრდას. და შესაბამისად, როცა საუბარია, რომ ჩვენი ეკონომიკა გაიზარდა და ცხოვრების დონე რატომ არისდება, ეს გამოწვეული იმით, რომ ესე იგი ვერ გაზდილა ჩვენი ცხოვრების დონე იმ ეტაპამდე, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი კეთილდღეობა დაკმაყოფილებულიყო და ის ეკონომიკური და ის პროცენტები, ასე ვთქვათ, მაღალი პროცენტები მოჩანს. Ну, შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ არის დამაკმაყოფილებელი. Და ისიც, რომ ჩვენ რო ვარიანტში მნიშვნელოვნად ჭამდა ამ ყველაფერს ინფლაციაზე, რაც ნაკლებად არის პრობლემა, თუმცა. ინფლაცია ცალკე, მაგრამ ნუ ვთქვათ, ეკონომიკურ ზრდაზე როცა საუბრობთ, ეს რეალური მთლიანში და პროდუქტის დაგვაქვს და ინფლაცია გამორიცხულია და ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვისაუბროთ პირდაპირ წმინდა ეკონომიკურ ზრდაზე, მაგრამ მიუხედავად ისა მაღალი არის ერთი ცხრი, მაგრამ რადგანაც ადამიანები ამბობენ, რომ ჩემ ცხოვრების დონეზე ვერ აისახა, ესე იგი არასაკმარისი ზრდაა. და როცა ვსაუბრობთ ორნიშნე ეკონომიკური ზრდა უნდა გქონდეს და ხანგრძლივი პერიოდით, ზუსტად ამას გულისხმობს, რომ ეტაპობრივად რომ იზრდება ცხოვრების დონე, იზრდება ასე თქვა მაღალი მაჩვენებლით, მერე უკვე მოსახლეობის კეთილდღეობაც იზრდება და ნიშნავს იმას, რომ ასე თქვა მაღალი ეკონომიკური ზრდა გვაქვს. და სხვა შემთხვევაში ესეთი პროცენტული მაჩვენებლები და მერე შედარება თქვა განვითარებულ ქვეყნების მაჩვენებლებთან ჩვენი ეკონომიკური ზრდა რამდენჯერმე აღემატება, თქვა, გერმანიის თუ სხვა ეკონომიკურ ზრდებს, ეს უბრალოდ რიცხვები არის, ან პროცენტული მაჩვენებელი. ხო, ცვლილებია, ცვლილებაა და წარმოგიდგენთ, რომ ესაც ხელისუფლება აკეთებს ხოლმე ხშირად. ხო, ანუ ძალიან მარტივი მაგალითია ესო, პირობითად 100 ლარი გაქვს და 100 ლარი გაგიხდა, 10%-ით გაგეზარდა. 10%-იანი ზრდა კი მაღალი მაჩვენებელია პროცენტულად, მაგრამ 100 ლარიდან 100 ლარამდე გაზრდა დიდი შემოსავალი არ არის. და ამ შემთხვევაში განვითარებული ქვეყნები ვერ აღწევენ მაღალ ეკონომიკურ ზრდას, მცირე ეკონომიკურ ზრდას პროცენტებში, მაგრამ ერთ მოსახლეზე მთლიანში და პროდუქტით ხედავთ, რომ ასე ვთქვათ, კვეთრად გვისწრებენ. და შესაბამისად, ყველა განვითარებად ქვეყანას აქვს მაღალი ეკონომიკური ზრდა და აქვს პოტენციალი ქონდეს მაღალი ეკონომიკური ზრდა, იგივე ორნიშნე ეკონომიკური ზრდა, იმიტომ რომ ეს პოტენციალი გამოსაყენებელია და პოტენციალის გამოყენების დროს მცირე ეკონომიკური ცვლილებებიც კი იწვევს მერე მაღალ ზრდას. ჩვენ შემთხვევაში რა არის მთავარი ფაქტორი წელს გაზრდილი რიცხვებისა? წინა წლებში ეს იყო მიგრაციული ეფექტი, ომის დაწყება, რომელიც ჩვენს ეკონომიკაზე პოზიტიურად აისახა მოლოდინების საწინააღმდეგოდ. დღეს რა არის მთავარი ფაქტორი მიმდინარე წლებში? მთავარ ფაქტორებზე შეგვიძლია ვისაუბროთ, თუმცა მანამდე ეს დაზუსტებული მაჩვენებლები არ არის, ასე ვთქვათ. მეორე არის ის, რომ აბსოლუტური მაჩვენებლები არ გვაქვს და მხოლოდ პროცენტული ზრდები გვაქვს და ამ პროცენტული ზრდების, ასე ვთქვათ, შესაბამისად უნდა ვიმსჯელოთ. მთავარი რაცა ეს ვთქვათ, ეგ არის მშენებლობის სექტორი, თქვენაც ჩამოთვალეთ, ერთ-ერთი არის მშენებლობის სექტორი. მშენებლობის სექტორს ისიც განაპირობებს, რომ მკვეთრად, ასე ვთქვათ, მზარდი არის იგივე 2024 წლის აი პირველი იანვრიდან მოყოლებული დღემდე მკვეთრი ზრდა არის. და იგივე ვთქვათ, თუ შევადარებთ 2023 წლის პირველი კვარტლის მაჩვენებელს, 2024 წლის პირველ კვარტალში მშენებლობა 10.3%-ით გაიზარდა. საკმაოდ მაღალი ზრდაა და შესაბამისად თავისი ეფექტი იქონია კიდევაც ეკონომიკურ ზრდაზე. ამავე დროს ისიც უნდა გავითვალისწინოთ, ამ პროცენტული მაჩვენებლებს თუ გადავხედავთ 2023 წელს, აპრილი, მაისი, ივნისი ჰქონდა, ასე ვთქვათ, 7-ზე მაღალი პროცენტული ზრდა, ივლისში ჰქონდა 5.5%-ული ზრდა.
ეს ნიშნავს იმას, რომ ივლისში დაბალი ეკონომიკური აქტივობა შესაბამისად იმის ვარაუდის საშუალებასაც გვაძლევს, რომ ანუ ივლისში დაბალი ეკონომიკური მაჩვენებლიდან 2023 წელთან შედარებით, ანუ საბაზისო დაბალი მთლიანში და პროდუქტი იყო და მასთან შედარებით კვეთრის დაგვაქვს, ასე ვთქვათ, 2024 წლის ივლისში. ანუ მცირესთან შედარებით გაიზარდა და ეს პროცენტ მაღალი პროცენტული ეფექტი ამანაც მოგცა. და ერთი კიდევ მნიშვნელოვანი ისაც არის, რომ სახელმწიფო ბიუჯეტის მაჩვენებლებში ივლისში ხარჯება გადააჭარბა შემოსავლებს, რაც თქვათ იანვრიდან მოყოლებული არ ყოფილა და ესეც მნიშვნელოვანია თქვათ სამთავრობო სექტორში რამდენად მოხდა აი ამ ხარჯების წილის და რამდენად იქონია მერე ამ მთლიანში და პროდუქტის დაზე. ამას უკვე დაზუსტებული მაჩვენებლები, როცა გამოქვეყნება და კვარტალური მაჩვენებლები, აბსოლუტური მაჩვენებლები, როცა გამოქვეყნებს საქსტატი, უფრო დეტალურად შეგვეძლება ამაზე მსჯელო. რა მოლოდინები გაქვთ შემოდგომისთვის წინასა მეოთხე კვარტალში რა შეიძლება იყოს და რა მიმართულებით შეიძლება დაკორექტირდეს? ხო, მოლოდინებს არ ვიტყოდი, უფრო შეიძლება ვისაუბროთ ფაქტორებზე, რა ფაქტორებით შესაძლებელია გქონდეს, ასე ვთქვათ, მომდენო პერიოდი უკვე გვაქვს, ასე ვთქვათ, საარჩევნო პერიოდი და ეს საარჩევნო პერიოდი ეკონომიკური აქტივობის ის კუთხით ყოველთვის მცირდება, იგივე საინვესტიციო მიმართულებით ყოველთვის, როცა მნიშვნელოვანი საარჩევნო პერიოდი, როცა ხელისუფლების ცვლილებასთან დაკავშირებული არჩევნებია, მაგ შემთხვევაში ინვესტორები ყოველთვის იკავებენ თავს ინვესტიციებისგან, ინვესტიციების კლება გვაქვს. შესაბამისად, აკორდებიან რა თქვა რა სამთავრობო, ასე ვთქვათ, წრე დახვდებათ და ვისთან მოუწევთ მოლაპარაკება. ამიტომ შეხო რეალურად ჩვენს ეკონომიკა არის პოლიტიზირებული და პოლიტიკოსებთან და მთავრობასთან უწევს მსხვილ ინვესტორებს საუბარი და არა კერძო სექტორთან. შესაბამისად ყოველთვის თავს იკავებენ ასეთ შემთხვევაში, რომ ასე ვთქვათ, ინვესტიციები განახორციელონ. შესაბამისად ეკონომიკურ აქტივობაზეც შესაბამისად შეიძლება რომ აისახოს ეს ყოველი, რომ ასე ვთქვათ, მოლოდინის რეჟიმში გადაინაცვლოს, დაელოდონ მიმდინარე პროცესებს და შემდეგ უკვე გააგრძელონ ასე ვთქვათ ოპერირება და შესაბამისად აი ამ მომდენო კვარტალში უკვე შედარებით დაბალი ეკონომიკური აქტივობას უნდა ველოდოთ. ლართან მიმართებით რა არის თქვენი პროგნოზები ამასაც? ლართან მიმართებაში უბრალოდ ტენდენციას განვიხილავ იმას, რომ ლარის კურსი ყველაზე ბოლო წლების ასე ვთქვათ ტენდენციას თუ გადავხედავთ, იანვარი-თებერვალი გვაქვს ყველაზე ასე ვთქვათ გამყარების პერიოდი წინა დეკემბერ ნოემბერთან შედარებით. ამის თავარი მიზეზი, ბევრი მიზეზია, ეს მნიშვნელოვანი მიზეზებია ის, რომ ეკონომიკური აქტივობა ასე ვთქვათ შემცირებულია, ის რომ მარაგები შევსებული არის და მნიშვნელოვანი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ეს არის, რომ ეროვნული ბანკიდან ხდება ფულის სავალუტო ბაზრიდან ფულის ამოღება და ეს მოქმედებს კიდევაც კურსზე. შემდგომ პერიოდში უკვე გვაქვს ასე ვთქვათ კურსის ცვლილებები, ასე ვთქვათ გაუფასურების მიმართულებით. ყველაზე პიკური მომენტი როგორც წესი გვაქვს ეს ნოემბრის მეორე ნახევარი, დეკემბრის პირველი ნახევარი. აქ არის ასე ვთქვათ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი გაუფასურების კუთხით. სავარაუდოდ ამ ტენდენციას გავყვებით და პლუს ამას დამოკიდებული იქნებით არჩევნებზე, რას ვთქვათ, რა პროცესები, რა პოლიტიკური პროცესები წავა და ამავე დროს თარობის ხარჯვითი სისტემა როგორ იქნება, რაც უფრო მეც დახარჯავენ და მეტი ლარი გამოვა, ასე ვთქვათ, ბაზარზე და მეტ ლარს დახარჯავენ, შესაბამისად ეს იქონებს კიდევაც გაცვლის კურსზე, ნუ ინფლაციაზე და შემდეგ უკვე გაცვლის კურსზეც გავლენას. დიდი მადლობა ირაკლი თქვენი დროისთვის. ირაკლი მაგალათია ეკონომისტ უსმენდით საქმენდილის პირდაპირ ეთერში. რა შედეგებით დასრულდა იმერეთში ზაფხულის ტურისტული სეზონი? რეკლამის შემდეგ მონაცემებს ლაშა ბერეკაშვილთან, Travel to Georgia-ს დირექტორთან ერთად დავითვლით. World Travel and Tourism Council-ის კვლევის შედეგად დადგინდა, რომ 2024 წელს გლობალურად დახარჯული ყოველი 10 დოლარიდან 1 დოლარი მოგზაურობის ხარჯზე მოდის. გლობალურ ეკონომიკაში მოგზაურობის კონტრიბუცია წელს 11 ტრილიონ დოლარს შეადგენს, რაც რეკორდული მაჩვენებელია. ანგარიშის თანახმად, ადამიანებმა საკუთარი ბიუჯეტის დაგეგმვისას სულ უფრო მეტად დაიწყეს მოგზაურობის ხარჯების გათვალისწინება. მათი პროგნოზით, მიმდინარე წლის ბოლოსთვის ტურიზმის ინდუსტრიის გლობალურ მშპ-ში კონტრიბუცია წინა წელთან შედარებით დაახლოებით 14.1%-ით გაიზარდება და გლობალური ეკონომიკის დაახლოებით 10%-ს გაუტოლდება. ეს მაჩვენებელი კი თავის მხრივ 7.5%-ით აღემატება 2019 წელს დაფიქსირებულ რეკორდულ მონაცემს. კვლევაში აღნიშნულია, რომ გლობალურ ეკონომიკაში ყველაზე დიდი კონტრიბუცია ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჩინეთსა და გერმანიაში გაწეულ სამოგზაურო ხარჯებზე მოვა. 2024 წელს სექტორში დასაქმებულთა რიცხვი 358 მილიონ ადამიანს შეადგენს, რაც 2019 წლის მაჩვენებელს 13.6 მილიონით აღემატება.
წარმატება. საერთაშორისო მოგზაურობის წილის ასეთი მასშტაბურია და თუმცა მზარდი მონაცემები აქვს. საქართველოსაც ამჯერად იმერეთის ტურისტულ სეზონს მიმოვიხილავთ და პირდაპირ ხაზზე Travel to Georgia-ს დირექტორი ლაშა ბერეკაშვილი შემოგვერდება. ლაშა, დილო მშვიდობისა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას დატვირთული მოგზაურობის შემდეგ. მინდა რომ გკითხოთ, როგორი იყო ზაფხულის სეზონი იმერეთისთვის, ჩვენ მიმდინარეობისას შევაჯამებთ და საუბრობთ მოლოდინებზე, გამართლდა თუ არა სექტორის მოლოდინები და გათვლები რაც იყო. მოგესალმებით, მიესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს, მადლობა მოწვევისთვის. ნაწილობრივ გამართლდა ჩვენი მოლოდინები და ეს მოლოდინები დაკავშირებული იყო პოზიტიურ მოლოდინებთან. გამომდინარე კიდე რომ ზაფხული ზოგადად ხასიათდება მაინც დიდი აქტივობით, როგორც შიდა ისე შემოყვანი ტურიზმის კუთხითაც. ჩვენ გადავხედეთ სტატისტიკას, მოუშველიეთ ძირითადად რაცაც ვენდობით და სექტორი, ასე ვთქვათ, სტატისტიკებს ხედავთ, ეს არის Booking.com-ის მონაცემები, Airbnb-ის მონაცემები და Booking.com-ის მონაცემები. მაგალითად, ქუთაისს თუ ავიღებდით საზომეთველად, ტოპ 5 ქვეყანას შორის, ანუ პირველ სამეულს იკავებს, ეს არის გალფის ქვეყნებიდან ჩამოსული ტურისტები, შემდეგ ეს იყო გერმანიიდან ჩამოსული ტურისტები და პოლონეთიდან ჩამოსული ვიზიტორები. პროცენტულად შევადაროთ, უცხოელი ვიზიტორების და ადგილობრივი ვიზიტორების რაოდენობა თანაფარდობა იყო ესეთი, 30% იყო ადგილობრივი ვიზიტორების წილი ამ საფულის მიმდინარეობისას და 70% იყო აბსოლუტურად უცხოელი ვიზიტორების წილი. ეს Booking.com-ის მონაცემებით, ალბათ ოფიციალურ სტატისტიკას დაიდება, თუმცა იქ გარკვეულად ასე ვთქვათ, ცნობილებები არის და არაზუსტი არის და სამწუხარო არის, რომ მაგალითად რეგიონის მასშტაბით სისტემატურად არიდება სტატისტიკები, ვთქვათ, იმერეთის დანიშნულების ორგანიზაციის მიხედვით, ვინ სტუმრობდა იმერეთს, ან ქუთაისს, ან წყალტუბოს და ასე შემდეგ, რაც მოუხსენდა ბიზნეს სწრაფი ოპერირების და ასე ვთქვათ, გეგმების გადაწყვეტის შესაძლებლობას. თუმცა ახლა სექტორი ამას თვითონ ვახერხებს ნაწილობრივ, თვითონ გადაჭერა ექნებოდა მნიშვნელოვანი. ლაშა, ტრანზიტი იყო ძირითადი მიზეზი ქუთაისში დარჩენის სტუმრების, იმიტომ რომ ქუთაისს იყენებენ, თქვათ, რაღაც სხვადასხვა მიმართულებებზე გადასასვლელად, თუ თავად ქუთაისისადმი და იმერეთისადმი ინტერესი რამდენად იზრდება და რამდენ ხანს ყონდებიან სტუმრები რეგიონში? თუ ავიღებთ ადგილობრივ ვიზიტორებს შიდა ტურიზმის კუთხით, ზუსტად ეს მიზეზი არის, ეს არის ტრანზიტული ფრენებიდან გამომდინარე, ან მაგალითად, როცა უნდათ რომ გაფრინდნენ ქუთაის აეროპორტიდან წინამდებარე ჩამოდიან ხოლმე, იცი თქვენ პრობლემური სიტუაცია, ეს ეხება რიკოთის გზატკეცილს და იქ შიში იმისა რომ დააგვიანონ რეისზე, მათ აიძულებ წინადგით დაჯავშნონ მაგალითად ქუთაისში სასტუმრო და წინადგით დაჯავშნენ და მერე უსაფრთხოდ გაფრინდნენ მეორე დღით უკვე სხვადასხვა მიმართულებით, ისე როგორც თქვა, როცა ჩამოფრინდებიან ირჩევენ ქუთაის ღამისთევის შესაძლებლობა და შემდეგ უკვე მეორე დღით გადაადგილებიან ბათუმსა და თბილისის მიმართულებით, რაც რა თქმა უნდა ჩვენთვის არის პოზიტიური, ასე ვთქვათ, ნიშა, ქუთაისს უჭირავს ეს საკმაოდ მკვეთრად. ასევე რაც შეეხება უცხოელ ვიზიტორებს, ისინი რა თქმა უნდა იყენებენ ქუთაისს როგორც ტრანზიტად, თუ ისინი მიდიან მაგალითად სვანეთში, თუ ისინი მიდიან ყაზბეგში, ან თბილისის კახეთსა და ბათუმში, და ერთ-ერთ ღამისთევად მაინც იყენებენ ქუთაისს. ასევე რაც პოზიტიური მაჩვენებელია, იგივენაირად დავესესხები Booking.com-ის მონაცემებს, თუ 1.5 იყო თქვა ღამისთევის საშუალო მაჩვენებელი ქუთაისში, ის 9% არის გაზრდილი და უკვე 2%-ზე შეგვიძლია თქვა, რომ არის 2% არის გამხდარი, ვინც გადაწყვიტა რომ ქუთაისზე ყოფილიყო მისი ღამისთევის შესაძლებლად ადგილად, მაგრამ ჩვენ გვაქვს გარკვეული გამოწვევები და ეს გამოწვევები თქვენისნებათ თუ იქნება შესაძლებლობა ვიტყოდი, ეს არაერთხელ გაჟღერდა თქვენი ეთერის საშუალებით, ეს არის ჩვენთვის პირველ რიგში ქუთაისის როგორც სატრანსპორტო კვანძის ასე ვთქვათ მოუწესრიგებელი მდგომარეობა. თემა ეხება მაგალითად ერთი ფაჯის პრინციპით, ჩვენ ვიტყოდ რომ იყოს სატრანსპორტო ბაზა, ესე იგი ავტოსადგური განახლებული, რომელიც დააკავშირებს აეროპორტს, რკინიგზას და ყველა საავტობუსო ასე ვთქვათ მიმართულებებს ერთმანეთთან, ანუ ერთი ფაჯის პრინციპი, ტურისტი რომ მივიდეს და გაემგზავროს რკინიგზით ბათუმში, თბილისში, ან ტრანსპორტით სვანეთში, გურიაში, რაჭაში, ლეჩხუმში, იმერეთში. რა სჭირდება ლაშა ამ გადაწყვეტას, რაზეც უკვე დიდი ხანია ლაპარაკობთ მე და თქვენ მეტშორისეთ? ბატონო, ამას სჭირდება ადგილობრივი ასე ვთქვათ ხელისუფლების კეთილინება და ესე როგორც ცენტრალური ხელისუფლების მაღალი შენანები და მხარდაჭერა იმისათვის, რომ ეს საკითხი ერთხელაც ამოდავთ გადაიჭრეს. ამას ასე ვთქვათ სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილების გაზიარება ჭირდება,
გადმოტანა ჭირდება ქუთაისის სლიანდულაში და ეს ასე ვთქვათ დაანახევრებდა დროს ტურისტისთვის რომ სწრაფად გადაადგილდნენ ამა თუ იმ მიმართულებით ქუთაისიდან გაუზრდიდა ქუთაისს უფრო მიმზიდველს გახდიდა უფრო მეტ ტურისტს მოიზიდავდა ქუთაისის შემთხვევაში და ასევე ადგილობრივ და შიდა ტურისტს განავითარებდა ბევრად მეტად ვიდრე ახლა არის განვითარებული იგივენაირად გულისხმობ მაგალითად ქუთაისსა და თბილისს შორის რომელიც მოძრაობს სარკინიგზო შემადგენლობა ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს ეს არის უძველესი შემადგენლობა შეიძლება ითქვას თანამედროვე ასე ვთქვათ გამოწვევებს ვერ პასუხობს არის კლიმატის პრობლემა არის მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პრობლემები ამ ქუთაისსა და თბილისის შემადგენლობაზე მაქვს საუბარი კონკრეტულად თუ ეს შემადგენლობა არ უნდა არსებობდეს მაშინ გავაუქმოთ ეს არის უბრალოდ მოტყუება როგორც ადგილობრივი ისე საერთაშორისო ვიზიტორის როცა 5 საათის განმავლობაში ფაქტობრივად უწევთ გზავრობა არაკომფორტული ასე ვთქვათ სარკინიგზო შემადგენლობით ამ ორ ქალაქს შორის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის არაკომფორტულ დროს ანუ ფაქტობრივად 12 საათზე მაგათი რომ ჩავშალოთ თვითონ ამ შესაძლებლობა 12 საათიდან გადის ქუთაისიდან თბილისის მიმართულებით და თელ დღეს ატარებს ასე ვთქვათ ვაგონში, ტრალებში, როცა ის შესაძლებელი კარგი იქნებოდა თუ ის იქნებოდა ვთქვათ დილის ადრიან საათებში და დილის და დღის დაკარგვა არ მოუწიოს სტუმრებს. არ მოუწიოს სტუმრებს, ხო, ანუ ეგეთ რაღაცებზე უნდა ფიქრობდეს შესაბამისი ტურიზმის სამსახურები და უბრალოდ გულიწყება იმაზე რომ ეგეც მნიშვნელოვანი ესეთ მნიშვნელოვან საკითხებზე ისინი არ პოზიციირებენ შესაბამის უწყებებთან, არ აწუხებენ, არ ეთხოვენ ასე ვთქვათ ცვლილებებს ისეთ ლოგისტიკურ საკითხებში, რომელიც ტურისტ საერთაშორისოს და ადგილობრივ ტურისტ დაუადგილებდა ქუთაისში ჩამოსვლას და ქუთაისიდან შემდეგ გაშლას სხვადასხვა რეგიონების მიმართულებით. ლაშა, საუბრობდით რომ გაიზარდა ღამეების რაოდენობა, თუმცა სულ ვამბობთ რომ მგონი საშუალოდ 2 ღამეა დაახლოებით, როცა რა პერიოდით ჩერდებიან ქუთაისში. რა შეიძლება იყოს გადაწყვეტა ან გამოსავალი ან ნაბიჯები, რომელიც შეიძლება უფრო გაზარდოს ღამეების რაოდენობა, რეგიონის შემოსავლები გაზარდოს შესაბამისად და აი ამ ნაწილში რა შეიძლება სტუმრობდნენ ტურისტები, რაზე კეთდება უფრო მეტად პოპულარიზება, რის პოპულარიზება ხდება და აი წელს რა აჩვენა ამ ნაწილში გათვლება სად იყვნენ ქუთაისში ში ძირითადად, არ ვიცი წყალტუბოში თუ კიდევ რომელიმე სხვა ადგილებსაც სტუმრობდნენ ჩვენი ვიზიტორები. კეთილი, ანუ ბოლო წლების სტატისტიკას რო გადავალოთ თვალი, ტურისტების უდიდესი ნაწილი, ვინც სტუმრობს იმერეთსა და ქუთაისს, მაინც ასე რომ ვთქვათ, ტოპ პირველ ორ მიმართულებად მაინც არჩეულეს კანიონები და მღვიმეები. კანიონები და მღვიმეები, რომელიც კიდა წლამდე არ იცვლება და არ ახდება ახალი ტურისტული ინფრასტრუქტურები იმერეთის 12-ვე მუნიციპალიტეტში. ანუ არის ასე ვთქვათ 2-3 მუნიციპალიტეტი მეტნაკლებად დატვირთული, დანარჩენი მუნიციპალიტეტები არის მოკლებული ტურისტების აი ამ დიდ ნაკადს, რომელიც დღესდღეობით სტუმრობს იმერეთსა და ქუთაისს. ანუ არ ხდება ახალი ტურისტული ადგილების შექმნა, რომელიც მიიზიდავდა და ასე ვთქვათ განარიდებდა იმ ძირითად ლოკაციებს, სადაც ახლა არის ძალიან დიდი ასე ვთქვათ ნაკადები და შესაძლებელი იქნებოდა იმერეთის 12-ვე მუნიციპალიტეტში ასე ვთქვათ მათი გადანაწილება. არ ძალიან კარგი ინფრასტრუქტურას გაშლა შეიძლება. ბუნებრივი პირობები ხელს გვიწყობს. კულტურა ჩვენი, ასე ვთქვათ, როგორც გასტრონომია და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი უნდა იყოს ერთ საერთო ჯაჭში და თითოეულ მუნიციპალიტეტს შეუძლია ინიცირება გაუკეთოს თავის მუნიციპალიტეტში 2-3 მნიშვნელოვან ან სწრაფი ინფრასტრუქტურული პროექტი, ან შედარებით სწრაფი ინფრასტრუქტურული პროექტი. რომ შევაჯამოთ, რაზეც დაიწყეთ საუბარი, რამდენით გაიზარდა წელს იმერეთში ტურისტების რიცხვი და მაჩვენებლები და უნდა დაგეფშვიდოთ. იმ კეთილი. ჩვენის დაკვირვებით ალბათ 30%-ით არის გაზრდილი ეს მაჩვენებელი, გამომდინარე კიდევ რომ ჩვენი გაზაფხულის პერიოდი საკმაოდ ჩავარდნა ხოლმე საკმაოდ დიდი, მაგრამ ივლისის მეორე ნახევრიდან ივლისი აგვისტო სექტემბრის ამ პერიოდზე ხედავთ რა არის დატვირთულობა, ვერ ვიტყვით რომ არ არის აქტიობა ამ კუთხით, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ რომ იმერეთის 12-ვე მუნიციპალიტეტში უნდა იყოს თანაბარი აქტიობა და ამის იმედად ასე ვთქვათ ჩვენს გემშვიდობებით თუ ეს გადაცენტროთი მეც ხარბაძლებს, მაგრამ იმედი გვაქვს რომ სხვა ეთერებში აუცილებლად ვისაუბრებთ და მათ შორის იმედი მაქვს რომ გადავწყვიტავთ რიგ საკითხებს როგორც რამდენიმე შემთხვევაში ეს გამოგვივიდა. მადლობა თქვენი დროისთვის. ლაშა ბერეკაშვილი Travel to Georgia-ს დირექტორი იყო ჩვენთან ერთად. ასეთი იყო შაბათის BMG-ს დილატევე პირველზე თქვენ ხვალამდე გემშვიდობებით. BMG-ს მაყურებლებისთვის კი საქმიანი ამბების მოყოლას 11 საათიდან უკვე BMG TV-ზე გავაგრძელებთ. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.
დაბრუნდეს პირდაპირ ეთერში დღეს 9 სექტემბერია ორშაბათი და ტრადიციულად ახალი კვირის პირველი სამუშაო დღის გეგმებს BMG-ს ნიუსრუმიდან საქმის კურსის დღევანდელი წამყვანი გიგა ბენია გაგვაცნობს. გიგა, დილო მშვიდობისა. რას ნახავს დღეს BMG-ს მედია არხებზე ჩვენი მკითხველი და მაყურებელი და ერთ-ერთი თემა ალბათ იქნება პრემიერის რამდენიმე წუთის წინ გაკეთებული განცხადება არასამთავრობო სექტორზე და ბიუჯეტიდან დაფინანსების ნაწილზე. დილამშვიდობისა თათია, დილამშვიდობისა მაყურებელს. ბუნებრივია, BMG აქტიურად აშუქებს, ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს და დღესაც შევეხებით ამ თემას. გარდა ამისა, სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა უცხოური ინვესტიციების სტატისტიკა. BMG-ის ვებგვერდი ამ წუთებში ამუშავებს ამ მონაცემებს და სულ ცოტა ხანში BM.gz-ზე მკითხველს შეეძლება ამ მონაცემების ნახვა. მანამდე კი მაყურებელს ვეტყვი, რომ 6 თვეში 34%-იანი კლება, ხოლო მეორე კვარტალში 10.3%-იანი ზრდა. ყველაზე მეტი ინვესტიცია მეორე კვარტალში გაერთიანებული სამეფოდან, იაპონიიდან და მალტიდან შემოვიდა. დღეს ვისაუბრებთ სტუმართან ერთად ზოგადად საქართველოს საინვესტიციო გარემოზე, მოლოდინებზე და გიგა ბედინეიშვილი ფინანსისტი იქნება 4-ის ნახევარზე ჩვენი სტუმარი. გარდა ამისა 13:40-ზე ელენე გოგბერაშვილი შემოგვიერთდება საქსტატის მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით. დღეს ასევე ვისაუბრებთ კლავ რუსული კანონიდან გამომდინარე დასავლურ დახმარებებზე, როგორც სატრანსპორტო დერეფნის კვლევითი ცენტრი ამბობს, შესაძლოა შეჩერდეს დასავლური დაფინანსებები ურბანულ მობილურ ინფრასტრუქტურაზე, შეექმნება თუ არა საფრთხე სხვადასხვა სატრანსპორტო მიმართულებით არსებულ პროექტებს. ანუკა ჯოხაძე ცდილობს გაარკვიოს ეს თემა და მათ შორის დასვას კითხვები თბილისის მერთან, ის შემოგვიერთდება საქმის კურსის შემდეგ გამოშვებებში დეტალებით. ასევე როგორ მუშაობს ჰოსპიტალური სერვისების რეფორმა, შედეგებსა და გამოწვევებზე დღეს პარლამენტში 12 საათზე ისაუბრებენ. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ზაზა ლომინაძე წარადგენს ამ შედეგებს და დღეს კანონმდებლებისა და კერძო სექტორის პოზიციებს ნუცაშუბაშვილი გაგვაცნობს. გარდა ამისა ვისაუბრებთ სხვა მნიშვნელოვან თემებზე საქმის კურსის 4 გამოშვებაში. ასევე რა თქმა უნდა დარჩეთ BMG TV-ზე და იკითხოთ BM.gr. მადლობა, გიგა ბენია საუბრობდა საქმენი დილის პირდაპირ ეთერში. კუშიმზეურის პარკში ვივიან ფლიარის ოფიციალური გახსნის ღონისძიება გაიმართა. ვივიან ფლიარზე BMG გასული სეზონის ბოლოს გიყვებოდა. ეს არის სტარტაპი, რომელიც საქართველოსა და მის რეგიონში მცხოვრების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის მათ საჭიროებებსა და მოთხოვნებზე მორგებულ ტანის ამოსკმის. სტარტაპის მიზანს შეშმო პირების აქტიურ ცხოვრებაში ჩართვა და საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლება წარმოადგენს. როგორც ჩაიარა ოფიციალურმა ღონისძიებამ და რა სამოსვით წარდგნენ მომხმარებლის წინაშე, დეტალებზე სასაუბროდ კომპანიის მარკეტინგის ხელმძღვანელი ნანა ჩარკვიანი გვერდით და სტუდიაში დილმშვიდობისა ნინა, მადლობა თქვენი დროისთვის. ჩვენი ერთი სამოსეთ ხართ წარმოდგენილი და მინდა რომ მოუყვეთ და ვანახოთ ჩვენს მაყურებელს, რას თავაზობს სტარტაპი მომხმარებლებს. დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. ჩვენ ძალიან წარმატებით ჩავატარეთ გუშინდელის საღამო. ხალხს ვანახოთ ჩვენი პირველი კოლექცია, რომელიც არის ბიზნეს კეჟუალი, შეიძლება ითქვას. წარმოდგინეთ რამოდენიმე ფერის მაისური, შარვალი და ჟაკეტი. პირველი კოლექციისთვის ზან კმაყოფილები ვართ, როგორც გამოვიდა ყველაფერი. დეტალებზე რომ მოგიყვეთ, ეს მაიკა იმით არის განსაკუთრებული, რომ გვერდებში მხრიდან ბოლომდე იდაყვამდე იხსნება და შეიძლება დაწოლილ და დამჭდარ მდგომარეობაში ამის ჩაცმა და არ არის საჭირო ხელები მაღლაძევისაც არ შეუძლია ამის გაკეთება. ასევე მაისური ბოლომდე იხსნება იღლიამდე. შარვალი არის ჩემი საყვარელი პირადად, იმიტომ რომ მთლიანად შეიძლება რომ ესე გაიხსნას, რაც ძალიან ძალიან უმარტივებს თუნდაც ეტლით მოსარგებლე ადამიანის ცხოვრებას, იმიტომ რომ რეალურად დამოუკიდებლად შეუძლია რომ ჩაიცვას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი ადამიანებისთვის, ვისაც აწუხებს პარკინსონი, თუნდაც რომ იყოს ეს ყველაფერი ადვილად შესაკრავი და გასახსნელი, შესაბამისად აქ გვაქვს დამაგრებული პატარა ხრიწები, როგორც ეძახიან, რომელიც თან ამასობაში ძლიერია და თან ამარტივებს შეკრის და გახსნის პროცესს. შარვალი არის დამჭდარ სხეულზე კერლი და არის ყველანაირად რეგულირებადი, რომ ზომებზე არ იყოს საჭირო ესეთ ზომები არ თამაშობს, მოკლედ და ყველანაირად ინდივიდუალურად შეიძლება მოარგოს. და ერთ-ერთი ჩემი საყვარელი თვისება რაც არის ის, რომ აქვს ჯიბე განლაგებული საინტერესო ადგილას ქვემოთ, იმიტომ რომ ბევრი ადამიანისთვის აქ ძალიან შემაწუხებელია და არამოსახერხებელი და ასევე გვაქვს სამშაროში ჯიბე გაკეთებული შინით. ეს ჯიბე შეიძლება მოიხმაროს ადამიანს, ვისაც კათეტერი სჭირდება ან ზოგადად რაღაც პირადი ნივთის შესანახად საფული იქნება თუ რა. ჟაკეტი არის ასევე ძალიან საინტერესო მოდელი, იმიტომ რომ ცდილობთ რა ახალი ტექნოლოგია დავამკვიდროთ სავით და ვიხმარეთ მაგნიტები, რომელიც აი აქ სრულებით იკრება მაგნიტებით და
მეორე კოლექციის და დაბატებას როდის გეგმავთ და ასევე საინტერესოა სად არის ხელმისაწვდომი ამ ყოლაფრის შეცენა, ვინც ახლა გვიყურებს და ის შეიძლება ძალიან მოსახერხებელი იყოს, სად შეიძლება რა ჩვენ მეორე კოლექციას წესით უკვე ზაფხული გაზაფხული სეზონისთვის გვექნება, ზუსტად არ გეტყვით რა გვექნება, იმიტომ რომ ძალიან გვიხარია ამის დადროფა, მაგრამ შეცენა უკვე შეგიძლიათ ჩვენს ვებსაიტზე, რომელიც ჩვენ Instagram page-ებზე Rewind Flares-ზე შეგიძლიათ ლინკზე გადახვიდეთ და შეიძინოთ на Shopify-ის ლინკია. ძალიან მარტივად. საიდან გაჩნდა იდეა, რომ ამ ტიპის სტარტაპი მოგეფიქრებინათ და აქამდე როგორ ხდებოდა ამ სამოსით მომარაგება, არ ვიცი, არის თუ არა უცხოური ანალოგები, საიდანაც გამოწერა ხდება და ასე შემდეგ და თქვენი იდეა რას ემყარებოდა, რომ რატო რატომ უნდა გავაკეთოთ და რატო შეიძლება იყოს ეს საინტერესო ადამიანებისთვის? ჩვენ დასამწუხაროდ რეგიონში და რეალურად აი სხვა შტატებში ძალიან ცოტა კომპანიას აქვს ამაზე ნაზრუნი. დიდი კომპანიები, როგორც არის Nike და Tommy Hilfiger, აქვთ 1-2 კოლექცია იმასე გაკეთებული და მე სამწუხაროდ მიგდებული. ჩვენ ეს ძალიან ჩვენ და სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ძალიან ბევრი ინფორმაციის მოპოვება გვიწევს ჩვენით, იმიტომ რომ ამაზე არც საკმარისი კვლევა არ გვაქვს, არც საკმარისი გამოცდილება, შესაბამისად ყოველი იდეა არის ჩვენი გუნდის მოფიქრებული და შესაბამისად ნელ-ნელა ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ იქნებით ის ადამიანი, რომელიც აკადემიურადაც ამ კვლევებს წინ წაიყვანს და მართლა შეიძლება რაღაც შედეგამდე მივიდეთ, იმიტომ რომ კი ხე ჩვენ მაინც სტუდენტები ვართ თავიდან. ვერ რაღაცას გვიწევს რომ დავიპყროთ, მაგრამ ნელ-ნელა ამის იმედით ვარ ხოლმე. თქვენ თვითონ კეროთ, თქვენ თვითონ იფიქრებთ დიზაინს და ყველაფერი გაკეთდება საქართველოში, არის ჩვენი რამოდენიმე სტუდენტის მოფიქრებული და იმედი გვაქვს რომ ესეც დარჩება, იმიტომ რომ სხვა არ წარმოგედგენია მის შეუძლია ამას გაუწყოს. წინანოსინან დღემდე არის თუ არა ინტერესი და ვისი მხრიდან კომპანიები ინტერესებიან უფრო მეტად იურიდიული პირები თუ ფიზიკური პირები? იურიდიული პირებიც ახლა გვაქვს ურთიერთობა არაერთ NGO-სთან და იმედი გვაქვს ეს მოლაპარაკებები წინ წავა, იმიტომ რომ მაინც საჭიროა რომ დისტრიბუციის ცენტრები ქონდეს უფრო ხელმისაწვდომი და ეს მარკეტინგული თვალსაზრისითაც არ არის ადვილი ამაზე ინტერაქციის შემოყვანა, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი როგორც ამბობ მოდური თემები, რომელიც აინტერესებს ხოლმე საზოგადოებას, მაინც ჭირდება უკან დამდგომი გვერდში, ამიტომაც ჩვენ ყოველთვის ღია ვართ კოლაბორაციაზეც და ნონელა ვცდილობთ რომ ამ კუთხითაც წინ წავიდეთ. მთელი საქართველოს მასშტაბით არის დღესდღეობით შესაძლებელი შეძენა და თქვენი მხრიდან მიწოდება. აუცილებლად და მალე worldwide-ით. წარმატებები ნანა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო პროდუქციის ილუსტრაციისთვის. ნანა ჩარკვიანი Vivian Flair-ის მარკეტინგის ხელმძღვანელი პასუხობდა საქმიანი დილის კითხვებს. ესეთი იყო ორშაბათის გამოშვება BMG TV-ზე. ჩვენ ყოველდღე გემშვიდობებით ნახვამდის.